მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ დღეს კონგრესის მესამე დღეს ვმასპინძლობთ. როგორც მოგეხსენებათ, 2 დღის განმავლობაში აქტიურად ყრუ-სინათლოთა კავშირი და სხვადასხვა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები ვმასპინძლობთ დიდ კონგრესს. ძალიან საინტერესო პანელები და საინტერესო დისკუსია. გუშინ იყო განსაკუთრებული დღე, რადგან ჩვენს კონგრესში მონაწილეობას იღებდნენ საერთაშორისო ექსპერტები ბულგარეთიდან, ინდოეთი, ჩეხეთი, პოლონეთი, უნგრეთი, ესპანეთი და მათ გაგვიზიარეს საკუთარი გამოცდილება უშუალოდ ყრუ-სინათლო პირთა სისტემის შექმნის მიმართულებით. ძალიან საინტერესო დისკუსია იყო, მათ შორის ჩვენი ექსპერტები ელენე ხაჭაპურიძე და მაცაცო ესწრებოდნენ, რომლებმაც გააზიარეს ქართული გამოცდილება და მე მიმაჩნია, რომ ჩვენი კონგრესი ძალიან საინტერესო იყო და გუშინ იმედია, რომ ჩვენს მსმენელებსაც კმაყოფილები დარჩნენ და მოეწონათ. რაც შეეხება დღევანდელ პროგრამას, თეონას ვთხოვ, რომ დღევანდელი პროგრამა გაგვაცნოს. ბატონო, მეც დიდ მადლობას გიხდით, რომ დღესაც ჩვენთან ერთად ხართ და დღეს დასკვნით დღეს ჩვენი კონგრესის ასევე საინტერესო თემები გველოდება. პირველ რიგში ჩვენი ყრუ-სინათლო პირთა მხარდამჭერი კლუბების წარმომადგენლები საქართველოს 4 ქალაქიდან და წარმომადგენლობა ქუთაისიდან გაგაცნობთ საქმიანობებს, რომლებიც ყრუ-სინათლო პირთა სოციალიზაციის და მათი ცხოვრების ხარისხის ამაღლებისკენ არის მიმართული. ამის შემდეგ ჩვენ თარჯიმან მეგზურები გაგაცნობთ ძალიან საინტერესო თემას, თარჯიმან მეგზურის მომსახურების მნიშვნელობის შესახებ ყრუ-სინათლო პირებისთვის. ერთ-ერთი საკვანძო სერვისი არის ამ ყრუ-სინათლო პირთა მხარდამჭერ სისტემაში და მესამე ბლოკი ჩვენი დღევანდელი კონგრესის არის ასევე ძალიან საინტერესო. ჩვენი კანადელი სტუმარი გესაუბრებად ჩატარებს ვორქშოპს მისაწვდომობის სახელმძღვანელოზე სენსორული დარღვევისთვის. მე მინდა ძალიან დიდი სიხარულით და სიამაყით გაცნობოთ, რომ ჩვენ ეს სახელმძღვანელო გვაქვს ქართულად ნათარგმნი, როგორ გავხადოთ მისაწვდომი სახლის სივრცე ყრუ-სინათლო პირებისთვის და უახლოეს დღეებში ყრუ-სინათლო პირებისთვის, სენსორული სირთულეების მქონე პირებისთვის ხელმისაწვდომ ფორმატში ჩვენს ვებგვერდზე განთავსდება deafblind.g და შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ, წაიკითხოთ, გაეცნოთ და იქ არის ასევე ძალიან საინტერესო რჩევები, თავად როგორ შეგიძლიათ უზრუნველყოთ მისაწვდომობა. მოკლედ, ერთი სიტყვით ძალიან საინტერესო დღე გველოდება დღეს. სანამ უშუალოდ მეგობრებო ჩვენ გადავალთ შინაარსობრივ მხარეზე, მე კიდევ ერთხელ მინდა რამდენიმე ტექნიკურ საკითხზე ყურადღება გავამახვილო. დღეს განსაკუთრებით მეორე ბლოკში, როდესაც ჩვენ კანადელი სტუმარი გვეყოლება და ინგლისურ ენაზე წარიმართება ეს ბლოკი, თქვენ მოგიწევთ ფუნქციების მართვა, ენების ფუნქციების მართვა. ამისთვის თქვენი Zoom-ის მენიუში ქვედა ზოლში უკიდურეს მარჯვენა მხარეს გამოსახული არის პატარა გლობუსი, რომელთანაც მიიტანთ კურსორს, დააჭერთ ამ კურსორს და დაინახავთ ენას, ქართულს და ინგლისურს. აირჩევთ ქართულ ენას, ეს იმისთვის, რომ მთელ ბლოკს მოусმინოთ ქართულად. ასევე თუ კი ეს ფუნქცია არ გამოგიჩნდებათ, ეს ნიშნავს იმას, რომ არ სარგებლობთ Zoom პლატფორმის უახლესი ვერსიით და გადმოწერეთ გთხოვთ ეს უახლესი ვერსია. ლინკები დევს ჩვენთან ჩატში, კამილამ გამოგზავნეთ და რამდენიმე წუთში მეც კიდევ ერთხელ ჩავაგდებ ამ ლინკებს ჩატში. ჩატიც ასევე ქვედა Zoom-ის ქვედა მენიუში, ქვედა ზოლზე შეგიძლიათ ნახოთ. თუ გსურთ, რომ ჟესტური ენის თარჯიმანი მუდმივად და გადიდებულად ჩანდეს თქვენს ეკრანებზე, უნდა მიიტანოთ მის ფანჯარასთან ჟესტური ენის თარჯიმნის გამოსახულებასთან კურსორი. ზედა მარჯვენა კუთხეში გამოვა 3 წერტილი, ამ 3 წერტილს კურსორს მიუახლოვებთ და ჩამოთვლილ ფუნქციებში აირჩევთ pin video. ამ ინსტრუქციასაც რა თქმა უნდა ჩატში კიდევ ერთხელ მოგაწვდით. ახლა კი მინდა უკვე დავიწყოთ უშუალოდ ჩვენი კონგრესი და პირველ გამომსვლელებს მოვუსმინოთ.
მანა პროგრამაზე გადავიდოდით, მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მსმენელებს, მადლობა ვუთხრა, რომ დღეს ჩვენ გვერდით არიან და მოვახსენო, რომ დღევანდელი ჩვენი კონგრესი ტარდება ფონდი ხუმანდოგის მხარდაჭერით, რომელიც ახორციელებს უკვე საქართველოში 3 წელია ყრუ-სინათლო პირთა სისტემის მხარდაჭერის პროექტს. და აღნიშნული პროექტი დაფინანსებულია პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. პროექტის ფარგლებში ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ შევქმნით კონკრეტული პროგრამები, გადავამზადეთ სპეციალისტები და რა თქმა უნდა ჩამოყალიბდა ყრუ-სინათლო პირთა კლუბები, რომლებზეც უშუალოდ დღეს კლუბის ლიდერები ისაუბრებენ. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მადლობა. მადლობა მეგი, ეს მართლაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია. მოგვაწოდე, ახლა გახსნათ ვაცხადეთ პირველ პანელს და მოვუსმენთ ქალბატონ მაია მეტონიძეს, ყრუ-სინათლო პირთა მხარდამჭერი თბილისის კლუბის წარმომადგენელს. ვთხოვთ. მოგესალმებით, მე წარმოგიდგენთ თბილისის ყრუ-სინათლოთა კლუბის შესახებ ინფორმაციას. თბილისის კლუბი, ყრუ-სინათლოთა კლუბი შეიქმნა პროექტის ფარგლებში 2018 წელს. ბენეფიციარები დღეს დღევანდელი მონაცემებით რეგისტრირებულები არიან 68 პირი. აქედან უმეტესობა არის ასაკობრივი ჯგუფი, მაგრამ ვინაიდან ყრუ-სინათლოთა კლუბი შეიქმნა და მიიღეს ინფორმაცია ამის შესახებ, რეგისტრირდება ასევე ბავშვებიც, 18 წლამდე ბავშვებიც. აქამდე ჩვენ არ გვქონდა შესაძლებლობა იდენტიფიცირება გაგვეკეთებია ამ ადამიანებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ამისათვის კლუბების არსებობა და ოჯახის წევრებისთვის ინფორმაციის მიწოდება. ზოგადად კლუბების შექმნის მიზანი გახდათ რეგისტრირება, მათი იდენტიფიცირება, საჭიროებების კვლევა, ეს იქნებოდა სამედიცინო და სოციალური და ინტეგრაცია სტრუქტურებში, სახელმწიფო სტრუქტურებში, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებას და მათ მიერ შექმნილ და დაგეგმილ ბიუჯეტში მეტნაკლებად ასახული იყო მათი საჭიროებებიც. კლუბების მუშაობის ფარგლებში და პროექტის ფარგლებში უმნიშვნელოვანესი აქტივობები განხორციელდა. ეს გახდათ არაერთი ღონისძიება, კულტურული ღონისძიება, ეს იყო კონცერტები, რომლებიც ადაპტირებული იყო მათთვის ეს გარემო, ასევე დამხმარე ტექნიკური საშუალებების მიწოდება, იყო ექსკურსიები, იყო გამაჯანსაღებელი საგზურის გადაცემა, როგორც თბილისის კლუბის წევრისათვის, ასევე კახეთიდან, ასევე კლუბის წევრისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, კლუბებს შორის ხდება კომუნიკაცია, გაზიარება გამოცდილების და შესაბამისად ლობირება სახელმწიფო სტრუქტურებთან. ასევე მინდა აღვნიშნო COVID-თან დაკავშირებული პრობლემები. COVID-ის დროს ცხადია მეტად გახდნენ იზოლირებულები და ჩაკეტილები. ამ შემთხვევაში მოხდა მოლაპარაკებები საზოგადოებრივ არხთან, დონორებთან, რათა ჟესტურ ენაზე მოხდარიყო ინფორმაციის მიწოდება, ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასევე პროექტის ფარგლებში გარდა თბილისის კლუბისა, ყველა კლუბმა მიიღო ჰუმანიტარული დახმარება, ჰუმანდოგიდან ეს იყო უმნიშვნელოვანესი დახმარება, პირველმა განახორციელა სანჰიგიენური საშუალებები და ასევე იყო ძალიან მნიშვნელოვანი აღჭურვა სამედიცინო კლუბებისთვის შედიოდა სადეზინფექციო ხსნარი და ასევე ეს ხალათი, ხელთათმანი, პირბადე და ასე შემდეგ. ეს იყო მნიშვნელოვანი კლუბებისთვის მხარდაჭერა და ასევე სახელმწიფოს მხრიდან
იდენტიფიცირება ამ კლუბების მუშაობის. გარდა მაგისა, ეს იყო მობილური ტელეფონებით, ვიდეო ზარი, აუდიო ზარებით, მათთან კომუნიკაცია და გამხნევება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ თბილისის კლუბისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებთან კონტაქტი მუდმივი, ასევე მათი მნიშვნელოვანი ნაწილისთვის სამედიცინო დახმარებები, ეს იქნება ქირურგიული ოპერაცია თუ თერაპიული მომსახურება. კოვიდის დროს მართვა ასევე თარჯმანთა მომსახურება, სამედიცინო დაწესებულებებში მათი ვიზიტი და კოორდინაცია შესაბამისი სპეციალისტების მიერ. უსურვებ კლუბებს წარმატებებს და მადლობა ყურადღებისთვის. დიდ მადლობას ვუხდით ქალბატონ მაიას თბილისის კლუბის საქმიანობების საინტერესო გაშუქებისთვის. მე კიდევ დავამატებდი თეონა, ძალიან მნიშვნელოვანი არის მხარდაჭერა ყრუთა კავშირის საქართველოში ჩვენი პროგრამის და მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და ყრუთა კავშირს მადლობა გადავუხადო იმისთვის რომ 3 წლის განმავლობაში ყველაფერი გააკეთეს რომ ეს პროგრამა შემდგარიყო და ერთობლივი ძალებით მუშაობთ იმისათვის რომ ყრუსინათლო პირთა მხარდაჭერა მოხდეს საქართველოში. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კიდევ ერთხელ. მადლობა. ახლა კი მგონია რომ ბათუმის კლუბს მოვუსმინოთ და მათ მიერ განხორციელებულ ძალიან საინტერესო აქტივობებზე ბათუმის კლუბის კოორდინატორი ნინო ჩხაიძე გვიანს. მოგესალმებით, მე ვარ ნინო ჩხაიძე. მაქვს პატივი ამ კონგრესზე წარმოვადგინო ბათუმის ყრუსინათლოთა კლუბი. ჩემი მიზანია, რომ შეგიქმნათ წარმოდგენა თუ როგორ დაარსდა, როდის დაარსდა ეს კლუბი და ძირითადად რა მიმართულებით მუშაობს, რა ღონისძიებები განახორციელა დაფუძნებიდან დღემდე და რა არის მისი სამომავლო გეგმები. მოკლედ, უშუალოდ კლუბის დაფუძნება დაკავშირებულია 2018 წელთან, როდესაც ამ კლუბის ერთგვარი კოორდინატორები ჩვენ გახდით პოლონეთში, ადგილზე შევისწავლეთ და ანუ სასწავლო ვიზიტის ფარგლებში გავეცანით როგორ ფუნქციონირებს პოლონური ყრუსინათლოთა კლუბები, იქ მყოფ ბენეფიციარებს რა შესაძლებლობები აქვს და შესაბამისად ჩვენი სურვილიც იყო, რომ ბათუმის სინამდვილეშიც მსგავსი შესაძლებლობები აღნიშნული თემისთვის გადმოგვეტანა და მიგვეცა სხვადასხვა საზოგადოებრივ აქტივობებში სრულფასოვანი მონაწილეობის შესაძლებლობა. როგორც უკვე ვთქვი, კლუბი დაფუძნდა 2018 წელს და მისი მასპინძელი არის სოციალური საწარმო თავისუფალი სივრცე, რომელიც ძვირად გამსახურდიას 6 ნომერში მდებარეობს. თავისი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აღნიშნული კაფე უთმობს სივრცეს ამ პროექტს და ამ კლუბს, ასევე ორგანიზებას უწევს სხვადასხვა ღონისძიებებს და ეხმარება უშუალოდ კლუბს და მის წარმომადგენლობას ადგილობრივ თემთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან და ყველა დაინტერესებულ პირთან კომუნიკაციაში და გარკვეული თანამშრომლობითი ურთიერთობების დამყარებაში. ეხლა უშუალოდ რო ვისაუბროთ ბენეფიციარებთან და ზოგადად რა ტიპის ღონისძიებები იგეგმება ჩვენს კლუბში, მოკლედ რო დავიწყო, ასე ვთქვათ, ბენეფიციართა მოძიებით დაიწყო ბუნებრივია ბათუმის ყრუსინათლოთა კლუბის ჩამოყალიბება. დასაწყისისთვის გამოყენებული იქნა პირადი კონტაქტები მოძიებისთვის, შემდეგ უკვე უშუალოდ ჩატარდა პოტენციალური ბენეფიციარების კვლევა
რომელიც გულისხმობდა სმენისა და მხედველობის დიაგნოსტიკას. ამ ყველაფრის საფუძველზე დღის მდგომარეობით ბათუმის კლუბს ყავს 23 ბენეფიციარი, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სმენისა და მხედველობის დარღვევა. უნდა ითქვას ისიც, რომ ტოტალურად უსინათლო პირი ჩვენს კლუბს არ ყავს და აქაც საინტერესო არის გადანაწილება იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტად სმენის დაზიანების მქონე ადამიანები დაახლოებით 60%-ს შეადგენს ჩვენი კლუბის, ხოლო უფრო მეტად მხედველობის დაზიანების მქონე არის დაახლოებით 40%. რაც შეეხება ბენეფიციართა მონაწილეობას სხვადასხვა აქტივობებში, ბუნებრივია ჩვენი ამოცანა პირველ რიგში იყო, რომ გაგვეცნო მათთვის კლუბის საქმიანობა, შესაბამისად საინფორმაციო შეხვედრებით დაიწყო მათთან თანამშრომლობა, შემდეგ მოუყევით და გავაცანით თუ რა ხდება ზოგადად ამ კუთხით მსოფლიო მასშტაბით, სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება გავუზიარეთ, მათთან ერთად ვუზრუნველყავით ისეთი შეხვედრების ჩატარება, სადაც მათი ინტერესების გამოკვეთა მოხდებოდა. ასევე იმისათვის, რომ სამომავლოდ უფრო შედეგზე ორიენტირებული ყოფილიყო ჩვენი თანამშრომლობა ბენეფიციარებთან და მათი მდგომარეობის გაუმჯობესება პროექტის და ზოგადად კლუბის საქმიანობის ფარგლებში ყოფილიყო უფრო ეფექტიანი, მოხდა თითეული ბენეფიციარის მდგომარეობის შესწავლა, რაც ერთგვარი ანკეტირების პროცესს გულისხმობდა და შესაბამისად მათი ინტერესებიდან და საჭიროებებიდან გამომდინარე ხდებოდა მათთან შეხვედრები. აუცილებელია აღვნიშნოთ ღონისძიებების ადაპტირება უშუალოდ იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ეს კლუბი ფუნქციონირებს. ამ ყველაფერში იგულისხმება არა მხოლოდ ის, რომ თქვათ, ჟესტურ ენაზე არის თითქმის ყველა ღონისძიება მათთვის ხელმისაწვდომი და ყველა ის დამხმარე საშუალება, რაც მათთან კომუნიკაციას აადვილებს, კლუბს გააჩნია. ასევე მინდა ვთქვა ისიც, რომ პერიოდულად ხდება ადგილობრივ ხელისუფლებასთან ლობირება ამ საკითხებთან დაკავშირებით. უშუალოდ ღონისძიებებზე რო ვთქვათ რამდენიმე სიტყვით, მინიმუმ 2 ღონისძიება ტარდება, ოღონდ ეს არის რა თქმა უნდა მინიმუმ იქედან გამომდინარე, რომ კლუბი პანდემიამდე 2-ზე მეტ ღონისძიებასაც ახორციელებდა თვის განმავლობაში. რეალურად კლუბის საქმიანობის ასე ვთქვათ შედეგიანობა არის განპირობებული ბენეფიციართა აქტიურობით და მათი ჩართულობით. ამიტომ დღეს მდგომარეობით ბათუმის კლუბის საქმიანობა 70-მდე ღონისძიებას ითვლის, რომელიც როგორც დასაწყისში აღვნიშნე, თავისი შინაარსიდან გამომდინარე იყო როგორც საინფორმაციო, ისე პრაქტიკული. პრაქტიკულში გულისხმობ იმას, რომ ბენეფიციართა მონაწილეობა ხდებოდა არა ვთქვათ როგორც ტიპიური მონაწილის კუთხით, არამედ უშუალოდ მათი პირადი ჩართულობით და ასევე გარკვეულწილად ორგანიზების თვალსაზრისითაც. ჩვენი ერთგვარი ამოცანა არის, რომ ღონისძიებების ფარგლებში ამ ადამიანებს გავუმყაროთ თვითრწმენა, ასევე ის გამჯდარი სტერეოტიპი, რაც სამწუხაროდ დღეს საზოგადოებაში არსებობს და განსაკუთრებით ამ ტიპის ბენეფიციარებს აქვთ, რომ ჩემთვის ხელმისაწვდომი არაფერი არ არის, იმ დამხმარე საშუალებებით, რომლის რესურსიც კლუბს აღნიშნული პროექტის ფარგლებში გააჩნია, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეტწილად დავამსხვრიეთ, იმიტომ რომ კლუბს, რომელიც ბათუმში მართლა ერთადერთი აქვს FM სისტემის ყურსასმენები, მიკროფონი, რომელიც ამ სივრცეში არსებულ ყველა ღონისძიებას მაქსიმალურად ხელმისაწვდომს ხდის ჩვენი ბენეფიციარებისთვის. ასევე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ არა მხოლოდ საინფორმაციო შეხვედრებით, არამედ
უშუალოდ სხვადასხვა ადგილობრივი ტელევიზიები, ადგილობრივი სხვადასხვა ორგანიზაციები უკვე ეცნობიან თემს, ყრუნსინათლო პირთა თემს, რომელიც აქამდე ვერც წარმოედგინათ, რომ არსებობდა და მათთან იწყებენ გარკვეულ თანამშრომლობას. აქ მინდა აღვნიშნო ბოლო პერიოდში არსებული ასე ვთქვათ ღონისძიება, რომელიც ითვალისწინებდა ერთგვარ სატელევიზიო დისკუსიას, მასში ჩვენი ბენეფიციარებიც ღებულობდნენ მონაწილეობას და ეს იყო ასე ვთქვათ პირველი პრეცედენტი, როდესაც ყრუნსინათლო პირმა მიიღო მონაწილეობა დისკუსიაში და მისი ჩართულობა ასე ვთქვათ მხოლოდ კლუბის საქმიანობაში არ იყო გამოხატული, არამედ საკმაოდ აქტუალური და აქტუალურ საკითხზე საუბრობდა ასე ვთქვათ ჩვენი ბენეფიციარი. რაც შეეხება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს, მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კლუბი თანამშრომლობს სხვადასხვა ორგანიზაციებთან და არა მხოლოდ ორგანიზაციებთან, ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვიცვათ ყველა სექტორი, აქ იგულისხმება კერძო სექტორი, არასამთავრობო სექტორი, სამთავრობო სექტორი, რომლებსაც ასე თუ ისე პირდაპირ თუ ირიბად გარკვეული შემხებლობა აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ ის, რომ ბოლო პერიოდში მქონდა მოლაპარაკება ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელთან ბატონ არჩილ ჩიქოვანთან, რომელსაც გავაცანით უშუალოდ კლუბის საქმიანობა, ვესაუბრეთ თარჯიმან მეგზურების მნიშვნელობაზე და მქონდა ასე ვთქვათ ერთგვარი დაპირება იმისა, რომ მომდევნო წლის ბიუჯეტში რაღაც კუთხით მაინც გაითვალისწინებს პროგრამულ ჭრილში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ამ კატეგორიისთვის გარკვეული რესურსების გამოყოფას და შესაბამისად ბათუმის მერია იქნება ერთგვარი მხარდამჭერი ჩვენი კლუბის საქმიანობის. ასევე აქტიურად თანამშრომლობთ სმენის არქონეთა ორგანიზაციებთან, თანამშრომლობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სხვადასხვა სერვისის თუ ინფორმაციის მიმწოდებელ ორგანიზაციებთან და ყველაზე საინტერესო შეიძლება ჩვენი კლუბის საქმიანობაში გამოვყოთ და ვთქვათ არის ის, რომ ჩვენი ამოცანა არის ბენეფიციარების დამოუკიდებლობის გაზრდა და ხვალდაზეგ ამ ადამიანების მხრიდან წამოსული ის სამოტივაციო მესიჯები შექმნა, რომელსაც აუცილებლად ჯერ კიდევ აღმოუჩენელი ბენეფიციარები, ასე ვთქვათ, მიიღებენ, გააქტიურდებიან და უფრო ხშირად დავინახავთ სხვადასხვა საზოგადოებრივ სივრცეებსა და სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმიანობებში. მოკლედ, მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კლუბის საქმიანობა მართალია ძალიან ასე ვთქვათ, უფრო მრავალფეროვანი არის და უფრო მეტად და უფრო ბევრი საუბარი შეიძლება, მაგრამ რადგანაც მკაცრად გვაქვს დროის მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, გვიწევს რომ დავიცვათ ამ კონგრესზე, ამ ეტაპზე შემოვიფარგლები მხოლოდ ამ ინფორმაციით და მზად ვარ ვუპასუხო დასმულ კითხვებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობას ვუხდით ნინოს საინტერესო გაშუქებისთვის ბათუმის კლუბის საქმიანობების და სანამ შემდეგ მონაწილეებზე გადავალთ, პრეზენტატორებზე გადავალთ უკაცრავად, მე ძალიან მინდა დამწრე საზოგადოებას ვთხოვო, რომ მოამზადონ შეკითხვები, რომელსაც დისკუსიის ფარგლებში კლუბის წარმომადგენლებთან ერთად განვიხილავთ. მე გიხომ არ გსურს რამის დამატება? ხანო მე ხედავ რომ აქ შემოგვიერთდნენ ასევე არა მხოლოდ ბათუმიდან, არამედ რაჭა-ლეჩხუმი არის, აჭარიდან თქვი უკვე არის გორი, თელავი, ქუთაისი და მიხარია რომ საქართველოს მასშტაბით ყავს სმენელები, რომლებიც დაინტერესებულები არიან აღნიშნული მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გააკეთა ნინომ ადვოკატირების კუთხით და ვიცი რომ კლუბები აქტიურად მუშაობენ ადგილობრივ თვითმმართველობებთან და ცდილობენ
მათი ბენეფიციარების პრობლემების ადვოკატირებას და ლობირებას და იმედი მაქვს, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამის ფარგლებში და ინიციატივების ფარგლებში მოხდება მათი მხარდაჭერა. მეც ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა იქნებოდა კლუბებისთვის და ზოგადად ყრუსნათლობირთა თემებისთვის. კიდევ ერთხელ მადლობა ნინოს. ახლა დროა რომ ჩვენი პლატფორმა დავუთმოთ თელავის კლუბის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური კლუბის წარმომადგენლებს, რომლებიც გაგვაცნობენ მათ საქმიანობებს ბენეფიციარებთან, საზოგადოებასთან, სპეციალისტებთან და ასე შემდეგ. ვთხოვთ სოფონი ჟარაძეს და ნინო ხუციშვილს, თელავის კლუბის თარჯიმან მეგზურებს და თარჯიმან მეგზურების ინსტრუქტორებს. მოგესალმებით, მე ვარ სოფიკონი ჟარაძე, ნინო ხუციშვილი, ასევე ჩვენ წარმოგიდგენთ თელავის ყრუსნათლობირთა კლუბს და მის საქმიანობას. თელავის ყრუსნათლობირთა კლუბი უკვე 2018 წლიდან მუშაობს. იგი მდებარეობს თელავში, თუმცა მოიცავს მთელ კახეთს და ჩვენ დახმარებას მთელი კახეთის მასშტაბით უწევთ ბენეფიციარებს. კლუბი ემსახურება 30 ბენეფიციარს და მათ ოჯახის წევრებს. და ეს 30 ბენეფიციარი ოჯახის წევრების ჩათვლით არის საკმაოდ დიდი რიცხვი. მათ ვეხმარებთ ყოველდღიურ საქმიანობაში, ასევე ფუნქციონირებაში და სხვა. კლუბში ჩართული არის 3 თარჯიმან-მეგზური, ჟესტური ენის თარჯიმანი და კლუბის კოორდინატორი. კლუბის დაარსების მიზანი გახლდათ შემდეგი, ჩვენ გვინდოდა რომ ყრუსნათლობირებს ჰქონოდათ სოციალიზაციის ხელშეწყობა, ასევე მათი გაძლიერება და თემში ცნობიერების ამაღლება, როგორც თემში, ასევე საზოგადოებაში, მათი საჭიროებების გაცნობა, მათი ყოველდღიური ყოფის დაბრკოლებების თუ პრობლემების წარდგენა, რაც სჭირდებოდათ და რასაც ისინი აწყდებოდნენ, როგორც ყოველდღიურ ფუნქციონირებაში, ასევე ზოგადად ინფორმაციულობასა და ასე შემდეგ სხვადასხვა საქმიანობაში. კლუბი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. ერთ-ერთი არის სოციალიზაცია და სოციალიზაციაში ხელშეწყობა ბენეფიციარების. ეს გულისხმობს იმას, რომ ბენეფიციარები მოდიან კლუბში, ესაუბრებიან ერთმანეთს, ეცნობიან ერთმანეთს, უზიარებენ თავიანთ შეხედულებებს, დამოკიდებულებებს, პრობლემებს. გარდა ამისა, კლუბი მუშაობს, რომ საზოგადოების და გადაწყვეტილებების მიმღებ პირებს შორის მოხდეს ცნობიერების ამაღლება ზოგადად ყრუსნათლობის შესახებ. ასევე ადვოკატირებას უწევს როგორც ბენეფიციარებს, ასევე მათ ოჯახის წევრებს. ბენეფიციარების იდენტიფიცირებაც ხდება და ეს ხდება როგორც სხვადასხვა ორგანოების მიხედვით, სხვადასხვა დაწესებულებების მიხედვით, ასევე კარდაკარის პრინციპით. სპეციალისტების მომზადება ხდება და ამის ფარგლებში გადამზადდა ათეულობით თარჯიმან-მეგზური. და ასევე ყრუსნათლო პირების და შესაბამისი უწყებების შორის ლობირებას უწევთ ხელშეწყობას და ვემსახურებით მათ. ჩვენს კლუბში ბენეფიციარებს თავაზობთ სხვადასხვა მომსახურებას, ისეთი როგორიც არის თარჯიმან-მეგზურის მომსახურება, კომუნიკაციაში დახმარება, გადაადგილებისას თანხლება, ასევე მომსახურებების მოძიება და მათთან დაკავშირება. ასევე საგანმანათლებლო შეხვედრები, პერიოდული შეხვედრები კლუბში სოციალიზაციის მიზნით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჰუმანიტარული დახმარებები, რომლებიც იყო და ასევე დახმარებები თეთრი ხელჯოხის და სოციალური დახმარებები, რომლებიც იყო ერთჯერადი სახის და მუშაობთ იმაზე, რომ ეს ერთჯერადი სახის არ იყოს და რაღაც ფორმით მიიღოს მრავალჯერადი სახე. ახლა წარმოგიდგენთ, ახლა პრეზენტაციას გააგრძელებს ნინო ხუციშვილი. გთხოვთ ნინო. კლუბში ჩატარებული ღონისძიებების სია ძალიან დიდია, თუმცა რამოდენიმე მთავარ საკითხს გამოვარჩევდი. ეს საკითხებია პერიოდული შეკრებების სოციალიზაციის მიზნით, სემინარები, ანტიდისკრიმინაციული პრაქტიკა ყრუსნათლო პირებთან, თარჯიმან-მეგზურების მოსამზადებელი თეორიულ-პრაქტიკული ტრენინგები, უფასო სამედიცინო გამოკვლევების სხვადასხვა მიმართულებით ვიწრო პროფილის სპეციალისტებთან კონსულტაციები, ექსკურსიები, რათა უკეთ გაეცნონ გარემოს, იცოდნენ სად ცხოვრობენ.
ძალიან ბევრ ღონისძიებებს აკეთებს კლუბი შესაძლებლობებიდან გამომდინარე. რაც შეეხება უწყებებთან თანამშრომლობას, კლუბი აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა სამსახურებთან, გამოვარჩევდის სოციალურ სამსახურს, სადაც თითქმის ყოველდღიური შეხება გვიწევს ბენეფიციარების ადვოკატირების მიზნით, სხვადასხვა ადგილობრივი თუ მუნიციპალური სერვისების მიღების კუთხით. აქტიურად თანამშრომლობთ მერიასთან, სამედიცინო ცენტრებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ვცდილობთ, რომ მაქსიმალური ჩართულობით ხელი შეუწყოთ მათი ცხოვრებისეული პრობლემების მოგვარებას. რაც შეეხება საკითხს, თუ როგორ მართავთ შემთხვევებს, აქ ძალიან დიდი სიფრთხილით ვეკიდებით თითოეული ბენეფიციარის პრობლემას. ბენეფიციარებთან უწყვეტი კონტაქტი გვეხმარება მათი საჭიროებების იდენტიფიცირებაში, ბენეფიციარებთან ერთად განსაზღვრავს საჭიროებას, რომელზეც უნდა ვიმუშაოთ. მათი ჩართულობით გვეგმავთ ჩარევას, განსაზღვრავთ ჩვენს ხელს არსებულ რესურსებს და საჭიროების შემთხვევაში ვიძიებთ სხვა რესურსებს კლუბის გარეთ. აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა უწყებებთან. ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ ჩვენი კლუბისთვის წარმატებული ისტორია შეიძლება დავარქვათ ამ საკითხს, რომ ჩვენ ვიპოვეთ სამი შვილის მამა, მარტოხელა მამა, რომელიც 33 წლის იყო, ორივე სენსორის დარღვევის გარდა იგი სხვა თანხლებ დაავადებებსაც, კერძოდ ეპილეფსიას ებრძოდა. ჩვენი ჩარევის შედეგად და აქტიური კომუნიკაციის შედეგად მოხდა ძალიან ბევრ უწყებასთან თანამშრომლობა, ძლიერი ადვოკატირება დაგჭირდა, რომ მიგვეღო 100%-იანი დაფინანსება მის გამოკვლევებზე, შემდეგ აღმოჩნდა, რომ მას ოპერაცია სჭირდებოდა, იყო პირველი პანდემიის პერიოდი, პირველი ჩაკეტილი ქალაქი, მოგვიწია ჩაკეტილ ქალაქში ბიჭისთვის საშვის აღება, ექიმთან ხშირი კონსულტაცია, მართალია ეს შემთხვევა არ დასრულდა კარგად, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევის დასასრულმა არ მოგვიხსნა ამ ბიჭის ოჯახზე ზრუნვის მექანიზმი, რადგან მისი ობლად დარჩენილი სამი ბავშვის მეურვეობა ავიღეთ თითქოს ჩვენს თავზე, ვამარაგებთ ოჯახს საკვები პროდუქტებით, ტანსაცვლით, ზრუნავთ იმაზე, რომ მის დედას, რომელიც ძალიან ძიმეთ იყო დაავადებული ფილტვების პრობლემით, დროულად მიეღო სტატუსი, რომ ოჯახს სხვა შემოსავალიც ჰქონოდათ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ადამიანებს ვასწავლოთ დამოუკიდებელი ცხოვრება, თუმცა მათთვის ჩვენს გარეშე ეს სერვისი იმდენად ხელმიუწვდომელია, რომ ხშირად საარსებოდ კი არა სიცოცხლისთვის საჭირო მექანიზმია თარჯიმან მეგზურის ყოლა ბენეფიციარისთვის. ამიტომ ჩვენი ეს მუდმივი კომუნიკაცია და აი ეს ძლიერი ადვოკატირება მუდმივად მათი მხარდამჭერის მექანიზმად რჩება. ვცდილობთ, რომ ყველა ბენეფიციარს ვედგეთ მხარში არსებული პრობლემების გადასაჭრელად. მადლობას მოგიხდით ყურადღებისათვის. ბევრი საინტერესო ისტორია გვაქვს, თუმცა შემოვიფარგლებით მხოლოდ ამ ეტაპზე მხოლოდ ამ ისტორიით. ძალიან დიდ მადლობას მადლობა მაია. დიდ მადლობას ვუხდით ნინოს და სოფოს. იმიტომ არის საინტერესო ამ სახის პრეზენტაციები, რომ ისინი რეალურ ადამიანებს საუბრობენ, რეალურ შემთხვევებზე საუბრობენ და ნინო მართალია დღეს მხოლოდ ერთი ბენეფიციარის შემთხვევა წარმოადგენია, თუმცა ყოველდღიურ კონტაქტში არიან ისინი თავიანთ ბენეფიციარებთან და მათი ოჯახის წევრებთან, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ცოცხალი და საინტერესო ეს ბლოკი გამოგვივა, მე კი ხო არ დაამატებდი. ანუ არ შემიძლია არ აღვნიშნო ის მომენტი, რომ უშუალოდ კლუბის გუნდი და ეს ადამიანები, ვინც კლუბებში მუშაობენ, ფაქტიურად წლებია მუშაობენ როგორც უსინაცვლო, ასევე ყრუ ადამიანებთან და აქვთ დიდი გამოცდილება. თუმცა კლუბის ფარგლებში და ჩვენი პროგრამის ფარგლებში შეიძინეს დამატებითი სხვადასხვა ტექნიკები, უნარები და დღეს უკვე როგორც ერთიანი ძლიერი გუნდი
კლუბებს შორის ხდება გამოცდილების გაზიარება, кейსების გაზიარება და თითოეული მათგანი ნამდვილად ცდილობს, რომ როგორც საკუთარი ოჯახის წევრს ასე მიუდგეს ბენეფიციარებს, რისთვისაც კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ თქვენ გოგოებო, უმაგრესი საქმეს აკეთებთ და მე ვიცი, რომ ის მიზანი, რომელიც დასახული გაქვთ, აუცილებლად გამოვა და აუცილებლად ერთობლივად მივაღწევთ და მინდა რომ მოგილოცოთ დღევანდელი კონგრესი და მოგილოცოთ ის დიდი საქმე, რომელიც ფაქტიურად თქვენ გააკეთეთ. არის შეკითხვები, როგორც ჩანს, თუმცა შეკითხვებთან დაკავშირებით ქალბატონი ნინო სოხაძე იწერება, რომ კითხვა გვაქვსო. ჩვენ პანელის შემდეგ დისკუსია გვექნება და ამ დისკუსიაზე, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა იქნება, რომ კითხვები დასვათ. პანელში გვეყოლებიან ჩვენი კლუბის ლიდერები და ჩვენი გუნდის წევრები, რომლებიც უშუალოდ პირდაპირ გაგცემენ კითხვებზე პასუხს. ბატონო, სანამ გადავალთ შემდეგ მონაწილეზე, მეგობრებო, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი კონგრესი შეძლების დაგვარად არის მისაწვდომი, ჟესტური ენის თარჯიმანს ხედავთ თქვენ და ასევე ჩვენ სუბტიტრებიც გვაქვს, ლაივ სუბტიტრებიც და ამ სუბტიტრების ჩასართავად Zoom-ის მენიუში ქვედა ზოლში უნდა მოძებნოთ ფანჯარა CC და აჭიროთ ამ ფანჯარას. კურსორი მიიტანოთ და აჭიროთ ამოვა რამდენიმე ფუნქცია, მათ შორის პირველ ფუნქციას show subtitle დააჭერთ და ამოვა სუბტიტრები. თუ გინდათ გაზრდა სუბტიტრების ფონტის, მესამე ფუნქცია subtitle settings დააჭერთ და შეცვლით თქვენი სურვილის შესაბამისად ამ ფუნქციას. ეხლა გადავინაცვლოთ ისევ დასავლეთ საქართველოში და ზუგდიდის კლუბი შემოგვიერთდება ჩვენ ქალბატონი ირუზა კაკავა. ზუგდიდის კლუბის თარჯიმან მეგზური და ინსტრუქტორი, გარდა ამისა ადგილობრივ ხელისუფლებასაც წარმოადგენს ქალბატონი ირუზა და ძალიან საინტერესო პრეზენტაცია აქვს ჩვენთვის მომზადებული. მოусმენთ ქალბატონი ირუზას. მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ირუზა კაკავა. წარმოადგენს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გამყოფი ზოლის თემების კოკიხურჩის მაჟორიტარი დეპუტატი გახლავართ და 2018 წლიდან ჩართული ვარ ყრუ-უსინათლო პირების მხარდაჭერის პროგრამაში და დღეს გახლავართ აი ამ პროექტის ფარგლებში ინსტრუქტორი. მე მინდა დღეს ვისაუბრო ზუგდიდის ყრუ-უსინათლო პირთა კლუბის საქმიანობაზე. ზუგდიდის ყრუ-უსინათლო პირთა კლუბი დაარსდა და მუშაობა დაიწყო 2018 წლიდან, როდესაც პოლონურმა ორგანიზაციამ ჰუმან დოგმა და პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაიწყო ეს პროექტი ამიერკავკასიაში. ჩვენს კლუბში არის 20 ბენეფიციარი და კლუბში ყავს 8 თარჯიმან მეგზური. ჩვენი კლუბის ზუგდიდის კლუბის შექმნის მიზანი იყო ყრუ-უსინათლო პირების იდენტიფიცირება, მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში, ცნობიერების ამაღლება, ბენეფიციარების ერთმანეთთან დაახლოება, მათი გამოცდილებისა და პრობლემების გაზიარება, აგრეთვე გადაწყვეტილების მიმღებ სტრუქტურებთან შეხვედრა, აი ამ თემაზე საუბარი და სხვადასხვა შეხვედრების მოწყობა ყრუ-უსინათლო პირების მხარდასაჭერად. ჩვენი კლუბის მუშაობის მიმართულებები არის ბენეფიციარების იდენტიფიცირება, სპეციალისტების მომზადება, საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან და შესაბამის უწყებებში თემის ლობირება და მედიასთან შეხვედრები. რაც შეეხება ბენეფიციარების იდენტიფიცირებას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო. მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში არ იყო, ესე იგი, ინფორმაცია თუ რამდენი ყრუ-უსინათლო ადამიანი, ანუ სტატისტიკა არ არსებობდა ფაქტიურად. და ჩვენ დავიწყეთ კლუბში, ზუგდიდის კლუბში, მე და ქალბატონი ნონა კვარაცხელია. ჩვენ დავიწყეთ შეხვედრები მერიასთან, საკრებულოში, აგრეთვე დავიწყეთ შეხვედრები სოფლებში
და მაჟორიტარ დეპუტატებთან, მერის წარმომადგენლებთან შეხვედრები, აგრეთვე ქონდა შეხვედრები საჯარო სკოლებში, რომ ეს ინფორმაცია გაგვევრცელებინა და ქონოდა აი ამ ყრუსინათლო ბენეფიციარებზე ინფორმაცია და მოგვეპოვებინა ეს ბენეფიციარები. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო სპეციალისტების მომზადება. ანუ ჩვენ, მე და ქალბატონი ნონა, ჩვენ ვიყავით ის ორი ადამიანი, რომელიც აი ამ პროექტის ფარგლებში უნდა ესე იგი გადამზადებული უნდა ყოფილიყავით. ჩვენ ჯერ ვიყავით პოლონეთში, იქ მივიღეთ ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკაში და ჩვენი პოლონელი ექსპერტები და ადგილობრივი ექსპერტები საქართველოშიც ჩამოვიდნენ ჩვენი ექსპერტები და აქაც მივიღეთ ძალიან დიდი გამოცდილება. ჩავაბარეთ გამოცდები, ძალიან დიდი შრომა დაგჭირდა, რა თქმა უნდა. ეს იყო ჩვენთვის პირველი, ჩვენ ვიყავით პიონერები და ყველანაირად ვცდილობდით როგორმე გვესწავლა და რომ შემდეგში ესე იგი ჩვენი ბენეფიციარებისთვის გამოგვეყენებინა ეს. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ეს ყველაფერი, რაც ჩვენ მივიღეთ, რაც ვისწავლეთ, რაც გამოცდილება მივიღეთ, ეს ყველაფერი, ესე იგი, უნდა გაგვევრცელებინა საზოგადოებაში და ჩვენს მუნიციპალიტეტში და უნდა აგვემაღლებინა საზოგადოების ცნობიერების დონე, თუ რა იყო ეს პროექტი, რას ემსახურებოდა, ვინ იყო ყრუსინათლო პირები და ასე შემდეგ. აგრეთვე შეხვედრები ჰქონდა გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ასეთი პროექტების განხორციელება და დანერგვა და ამისთვის ჩართული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილების მიმღები პირები. ქალბატონი ნონა წარმოადგენს ზუგდიდის მერიას, მე როგორც მოგახსენეთ, ზუგდიდის საკრებულოს დეპუტატი გახლავარ და შესაბამისად ჩვენ შეხვედრები მოვაწყვეთ, როგორც მერიის თანამშრომლებთან, გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან, პირადად მერთან ქონდა შეხვედრა, მერის მოადგილეებთან ქონდა შეხვედრა, ქონდა შეხვედრა სოციალური და ჯანდაცვის სამსახურის უფროსებთან, საკრებულოს თავმჯდომარესთან და ესე იგი ვისაუბრებთ ამ თემის თაობაზე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დაინტერესება მოყვა ამას მათი მხრივ და ისინი ყველანაირად დაგვირდნენ და მომავალშიც გვირდებიან, რომ ყველანაირად შეგვიწყონ ხელი. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მედიასთან შეხვედრა. ჩვენ ქონდა მედიასთან შეხვედრა, როგორც გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან შეხვედრის დროს, აგრეთვე კლუბში ქონდა შეხვედრა. კლუბში ქონდა შეხვედრა, ანუ მოწვეული ვყავდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტში გადაწყვეტილების მიმღები პირები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და მედიის წარმომადგენლები და მედიის დახმარებით მოხდა აი ამ ინფორმაციის და აი ამ პროექტის შესახებ გაშუქება და ამის დახმარებით მოსახლეობამ მიიღო ინფორმაცია. ჩვენ აქ მოცემული გვაქვს ამსახველი ფოტოსურათები, სადაც ჩვენ დავდივართ სოფელ-სოფელ, სადაც გვაქვს შეხვედრები მოსახლეობასთან, ახალგაზრდებთან, საჯარო სკოლებთან და ვართ კლუბში, სადაც ვატარებთ ტრენინგებს და სემინარებს. ჩვენი კლუბის მომსახურება არის და როგორც გითხარით, ჩვენ გავხდით გადამზადებული სპეციალისტები, მე და ნონა, გავხდით თარჯიმან-მეგზურები და თარჯიმან-მეგზურების შემდეგ ჩვენ ძალიან დიდი შრომის შედეგად ესე იგი ჩავაბარეთ გამოცდები და გავხდით ინსტრუქტორები და ჩვენი მოვალეობა იყო ამ პროექტის ფარგლებში, რომ გადაგვემზადებინა თარჯიმან-მეგზურები ზუგდიდის მუნიციპალიტეტისთვის, რომელიც მოემსახურებოდა ჩვენს ბენეფიციარებს. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კლუბის მომსახურება, რომ საგანმანათლებლო შეხვედრებს ვატარებთ. პერიოდული შეხვედრები გვაქვს კლუბში სოციალიზაციის მიზნით. ჩვენ კვირაში ერთხელ და საჭიროების შემთხვევაში ვატარებთ შეხვედრებს, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ გასულ დროებზე თუ როგორი მდგომარეობა იყო ჩვენს მუნიციპალიტეტში, როგორი მდგომარეობა ჰქონდათ ჩვენს ბენეფიციარებს, აი ამ რომ იყვნენ ინფორმაციის ვაკუუმში და ესე იგი შედარებებს ვუკეთებდით ახლანდელ, ესე იგი კლუბის გახსნის შემდეგ პერიოდში თუ რამდენად ამაღლდა მათი ცნობიერების დონე.
და სხვადასხვა თემებზე საუბრობდით, პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც დგას ჩვენი ბენეფიციარები. ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ აი ამ კოვიდის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ბენეფიციარების დახმარება. მინდა გითხრათ, რომ ჰუმანდოგის დახმარებით ჰუმანიტარული დახმარება გაეწია ჩვენს ბენეფიციარებს. და აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია დაეხმარა ჩვენს ბენეფიციარებს და მათ სხვადასხვა, ასე რომ ვთქვათ, ჰუმანიტარული დახმარებები გაეწიათ. აგრეთვე დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფა ჩვენი ბენეფიციარების, მაგალითად, თეთრი ჯოხით და სხვადასხვა აღჭურვილობით, რაც მათ სჭირდებოდათ. აქ არის მოცემული კლუბის მომსახურეობის ამსახველი ფოტოსურათები, სადაც ჩვენ შეხვედრა გვაქვს ჩვენს ბენეფიციარებთან. მინდა გითხრათ, რომ ეს ჩვენი კლუბი შეიქმნა ყრუთა კავშირის ორგანიზაციაში და ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაქვს აგრეთვე უსინათლოთა კავშირის ბენეფიციარებთან და ჩვენ ხშირი შეხვედრები გვაქვს, მეგობრობთ ერთმანეთთან და რა თქმა უნდა ჩვენ ყავს 20 ბენეფიციარებიდან, აქედან არის აგრეთვე უსინათლოთა კავშირის წარმომადგენლებიც, როგორც ადგილობრივები, ასევე დევნილები. და მინდა აქ გავაკეთოთ ჩართვა, რომ აი ახლა ვიცით, რომ პანდემიის შედეგად ჩაიკეტა გზები და ბევრი ჩვენი ბენეფიციარი არის აფხაზეთის ტერიტორიაზე და ვერ ახერხებენ ისინი ამჟამად გადმოსვლას. ეს ის ფოტოსურათებია, როდესაც კოვიდის პერიოდში მე და ქალბატონი ნონა დავდიოდით და ჰუმანიტარულ აქციებს ვატარებდით. ეს არის ჰუმანდოგის მიერ ჩატარებული აქციები და ჩვენ ვართ აქ ჩვენს ბენეფიციარებთან. კლუბში ძალიან ბევრი ღონისძიებები ჩატარდა. პერიოდულად ვატარებდით შეკრებებს, აქ ჩვენ ვასწავლიდით ბენეფიციარებს კომუნიკაციის ენას, დააქტილს ვასწავლიდით, ლორმის ენას ვასწავლიდით და ესე იგი ყოველდღიურ ცხოვრებაში რო გამოეყენებინათ ესენი და თუ როგორ უნდა გადაადგილებოდნენ ესენი აქტიურად. აქ არის ტრენინგებისა და სემინარების ამსახველი ფოტოები. აქ არის კიდევ კლუბში ჩატარებული ღონისძიებები, ესე იგი ეს ჩემი ინიციატივით მოხდა, ჩემი ამერიკელი მეგობრები დამეხმარნენ და კლუბში ჩავატარე საქველმოქმედო აქცია, სადაც ჩემს ბენეფიციარებს სხვადასხვა, ასე რომ ვთქვათ, საჭირო ნივთები მოუტანე საჩუქრად. ესეც არის ტრენინგები და სემინარები, სადაც ჩვენ, ესე იგი, ვაბზადებთ თარჯიმან მეგზურებს. აქ არის როგორც თეორიული გადამზადების ფოტოები, ასევე პრაქტიკის ამსახველი ფოტოები არის, თქვენ ხედავთ ამას კადრში. კლუბი თანამშრომლობს, როგორც გითხარით, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიასთან, საკრებულოსთან, არასამთავრობო სექტორთან და მედიასთან. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ შშმ-პირთა, ესე იგი, დღესასწაულები, ღონისძიებები ტარდება წელიწადში ორჯერ და აქ არის მოცემული ჩვენი ბენეფიციარები, რომლებმაც მერიის მიერ ესე იგი ღონისძიებაზე, გაკეთებულ ღონისძიებაზე მიიღეს მონაწილეობა. ისინი სპორტულ ღონისძიებებში იღებენ მონაწილეობას. ამ კადრში, ესე იგი, ყველა ჩვენი ბენეფიციარია. და მეორე ფოტოზე ასახული არის შეხვედრა, სადაც საკრებულოსთან არის შეხვედრა, ჩვენს ბენეფიციარებთან შეხვედრა და აქ საუბრობენ იმ პრობლემებზე და იმ, ასე რომ ვთქვათ, გამოწვევებზე, რომელიც აწუხებს ჩვენს ბენეფიციარებს დღესდღეობით. ესე იგი, როგორ მართოთ შემთხვევები? აქ მე შემიძლია მოვყვე რამოდენიმე მაგალითი ჩვენი ბენეფიციარების იდენტიფიცირებისა. ერთ-ერთი არის, როგორც გითხარით, ჩვენ რომ მოგვეხდინა იდენტიფიცირება მე და ქალბატონ ნონას, ჩვენ ურთიერთობა გქონდა, როგორც გითხარით, მერიასთან, საკრებულოსთან, არასამთავრობოებთან და აგრეთვე დავდიოდით სოფელ-სოფელ გავავრცელეთ ინფორმაცია ნათესავებთან, ამბულატორიასთან და მომივიდა ერთ-ერთი, ესე იგი, მირეკავენ და მეუბნებიან, რომ ქალაქში არის ერთ-ერთი ქალბატონი, სადღაც 38-მდე წლის, რომელიც არის ტოტალურად უსინათლო და მას აქვს აგრეთვე სმენის დარღვევა.
სანამ მე ამ ბენეფიციართან მივიდოდი, მანამდე ნათესავებში, სამეზობლოში მოვიკითხე ამ ოჯახის შესახებ, თუ ვინ იყო ეს ოჯახი, რამდენი ოჯახის წევრი იყო, ვინ იყო თვითონ ეს ბენეფიციარი, რა განათლება ჰქონდა მიღებული და ზოგადად ერთი სიტყვით მისი, ასე რომ ვთქვათ, ისტორია შევისწავლე. როდესაც მივედი ამ ბენეფიციართან, მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ რაღაცნაირად არ ესიამოვნათ, ასე რომ ვთქვათ, ჩემი შეხვედრა, იმიტომ რომ მათ ეტყობოდათ, რომ იფიქრეს რაღაც პროექტი არის, ყველა თავის სარგებელს ხედავს და რა იქნება ახლა ეს ჩვენი ბენეფიციარისთვის და ჩვენი ოჯახისთვისო. მინდა გითხრათ, რომ ვესაუბრე მე ამ ოჯახს ამ პროექტის შესახებ, თუ რა შედეგი მოყვებოდა ამას და დავითანხმე ეს ოჯახი, რომ ესე იგი მესამე დღეს მოვსულიყავი ისევე და დავლაპარაკებოდი ცალკე ოჯახის წევრებს და ცალკე ბენეფიციარს. როდესაც ბენეფიციართან მოვედი, ეს გოგონა აღმოჩნდა აქტიური და მას ძალიან გაუხარდა, რომ მეორეჯერ მივედი და ამ გასაუბრების შედეგად აღმოჩნდა, რომ ეს გოგონა იყო გათხოვილი, მას ჰქონდა ის დაავადებული იყო შაქრის დიაბეტით გათხოვებამდე, გათხოვების შემდეგ ამ გოგონას ესე იგი სხვადასხვა დაავადებებიც დაემატა, იყო ორსულად და სამწუხაროდ მოეშალა მუცელი და სადღაც 1 წლის შემდეგ ამ გოგონამ ესე იგი უცბად დაკარგა თვალის სინათლე. და რამოდენიმე თვის შემდეგ მოხდა ისე, რომ ამ გოგონას ესე იგი ყველაფერი უვარდებოდა ხელიდან, ეჯახებოდა საგნებს და ერთი სიტყვით, 1 წლის თავზე ქმრის ოჯახმა ეს გოგონა გამოუშვა სახლში. რძალი დედა და ესე იგი მისთვის ძალიან რთული იყო ამ სიტუაციასთან შეგუება, ის იყო სტრესის ქვეშ, ნერვიულობდა, არავის დანახვა არ უნდოდა და გახდა ჩაკეტილი. ერთ ოთახში იჯდა და ერთადერთი ვისთანაც გასაუბრება მოუნდებოდა, ეს იყო დედა, როდესაც მას რაღაცა ესე იგი დახმარება დასჭირდებოდა. მინდა გითხრათ, რომ ოჯახის წევრებმაც ხელი ჩაიქნიეს და ერთი სიტყვით გოგონა იყო სტრესის ქვეშ და საზოგადოებასთან მას ურთიერთობა არ ჰქონდა. მე ოჯახში თანდათანობით ამას მოყვა უკმაყოფილება რძალთან, ძმისშვილებთან, იმიტომ რომ როგორც თქვი, აქაც მას უნდოდა რაღაცის გაკეთება, ეჯახებოდა საგნებს, ხელიდან უვარდებოდა ყველაფერი და ამის გამო მათ შორის დაიწყო უკმაყოფილება. და ზუსტად მინდა გითხრათ, რომ დროული იყო აი ამ პროექტის განხორციელება და ჩვენი ჩართვა აი ამ ქალბატონის ცხოვრებაში. მოხდა ისე, რომ დავითანხმე ოჯახის წევრებიც ეს გოგონა აქტიურად მას იმედი მიეცა, რომ ვიღაცა გამოჩნდა, ვინც საზოგადოებაში გაიყვანდა, ვინც კლუბში წაიყვანდა, ანუ მას არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა. აი მაგალითად მერიას აქვს სხვადასხვა პროექტები და პროგრამები ამის თაობაზე, არც მისი მშობლები, არც მისი ოჯახის წევრები იყვნენ ინფორმირებული. მას ერთჯერადი დახმარებებიც არ ჰქონდა აღებული. პენსია კი, როგორც ასეთი პენსია ჰქონდა გაკეთებული. მაგრამ სხვადასხვა დღესასწაულებზე, სხვადასხვა საჩუქრები არის, სხვადასხვა დახმარებები არის. გარდა ამისა, ის არ იყო ყრუთა კავშირისა და უსინათლოთა კავშირში გაწევრიანებული. ერთი სიტყვით, როდესაც ჩვენი კლუბი იხსნებოდა, ეს გოგონა მოვიყვანეთ ჩვენ ამ კლუბში, მან გაიცნო მეგობრები, ის არის ძალიან აქტიური გოგონა. დღეს მინდა გითხრათ, რომ ეს გოგონა ძალიან აქტიურია მეგობრებთან. თუ ვინმეს დაბადების დღე აქვს, თუ რამე ღონისძიება არის ჩვენს კლუბში, ყველა ღონისძიებას ესწრებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ მივდიოდით და ჩვენ მოვყავდა. მე ოჯახის წევრებმა რო ნახეს, რამდენად მნიშვნელოვანი გახდა მისი ოჯახის წევრისთვის ამ კლუბში ჩართვა, ამ პროექტში ჩართვა, თვითონ ძმამ დაიწყო თავისი მანქანით ჩვენს კლუბში ამ გოგონას მოყვანა და მინდა გითხრათ, რომ ის სახელმწიფოსგან, ჩვენი დახმარებით, სოციალური სამსახურისგან, მერიისგან
რა თქმა უნდა, აი კოვიდის პერიოდში ჰუმანდოგის დახმარება ყველაფერს იღებს, ყველაფერი მიღებული აქვს და დღეს ის არის ერთ-ერთი აქტიური ბენეფიციარი, რომელიც თუ ჩვენ თვითონ იქით არ დავუკავშირდებით, აუცილებლად დაგვიკავშირდება აქეთ და ეს არის რა თქმა უნდა აი ამ პროექტის დამსახურება, ჩემო კარგებო. მეორე ბენეფიციარი ეს არის მამაკაცი, რომელიც არის ჩემს თემში. ის არის 40 წლის მამაკაცი, მას ყავს 3 მცირეწლოვანი შვილი და მეუღლე. მას ბავშვობიდან ჰქონდა თვალის პრობლემები და გაუკეთდა დრო და დრო ასაკთან შესაბამისობაში ორჯერ ოპერაცია, მაგრამ საბოლოოდ მაინც არ დაადგა საშუალება და დღეს ის არის, ანუ მას აქვს ვიწრო თვალსაწიერი, ანუ გვირაბისებური ხედვა, აგრეთვე ქათმის სიბრმავეც და ყველა სიმპტომი არის ერთდროულად ჩართული ამ ბენეფიციარის, ასე რომ ვთქვათ, პრობლემაში და ერთ-ერთი მთავარი ის არის, რომ ის რა თქმა უნდა კლუბში გავაწევრიანეთ, მისი ოჯახის წევრებიც იყვნენ ჩვენთან შეხვედრაზე. მინდა გითხრათ, რომ მერიამ დაუფინანსა ყრუთა კავშირისა და ზოგადად ჩვენი ყრუუსინათლო კლუბს დასვენება შარშან ქობულეთში, სადაც იმყოფებოდა 20 ადამიანი და მინდა გითხრათ, რომ ამ ბატონს მოყვებოდა თავისი მეუღლე. ეს ამ მეუღლემ გაიარა ჩვენთან თავის მეუღლესთან ერთად ტრენინგები, სემინარები და ის არის ერთ-ერთი ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, თარჯიმან მეგზური, რომელიც დაყვება თავის მეუღლეს და ყველანაირად ხელს უწყობს, რომ თავისმა მეუღლემ ესე იგი არ ჩავარდეს სტრესში და გააგრძელოს ცხოვრება და რა თქმა უნდა თავისი შვილების მომავლით გაიხაროს. მინდა გითხრათ, რომ აი ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭიროა. ჩვენ მე და ქალბატონი ნონა მერიასთან, საკრებულოსთან, არასამთავრობო სექტორთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენი ექსპერტებისა და აი ამ ორგანიზაციის ყველა თანამშრომელთან ერთად მზად ვართ, რომ ჩვენს ბენეფიციარებს დავეხმაროთ და ხელი შეუწყოთ, რომ მათ გააგრძელონ გადაადგილება, რომ მოხდეს მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია და მთავარი, მე როგორც საკრებულოს წარმომადგენელი და ქალბატონი ნონა, შემიძლია მისი სახელითაც ვთქვა, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ თარჯიმან მეგზურების მომსახურება დაინერგოს ჩვენს მუნიციპალიტეტში და პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, სანამ ეს დაინერგება და ბიუჯეტში ჩაისმება ეს როგორც ერთ-ერთი მუხლი, ერთ-ერთი კოდი, ჩვენ მზად ვართ მოხალისეობრივად მოვემსახუროთ ჩვენს ბენეფიციარებს და გავახანგრძლივოთ სიცოცხლე. მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდი პოლონურ ორგანიზაციას ჰუმანდოგს და პოლონეთის საგარეო სამინისტროს და ყველა წარმომადგენელს, ყველა საერთაშორისო ექსპერტს აი ამ პროექტში ჩართვისთვის. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის, ჩემი სახელით, ჩემი მუნიციპალიტეტის სახელით, ჩემი კლუბის სახელით და უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობები, მე ვფიქრობ, რომ აქეთ ჩვენ გვაქვს გადასახდელი, იმიტომ რომ რეალურად უდიდეს საქმეს აკეთებთ და თქვენს გარეშე ჩვენი კლუბები ვერ იმუშავებდნენ. შესანიშნავი პრეზენტაციის შემდეგ გადავინაცვლოთ ახლა ქუთაისში. მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისში კლუბი როგორც ასეთი არ გქონდა დაგეგმილი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ იქ არიან საკმაოდ ბევრი ბენეფიციარები და რა თქმა უნდა, ყავს ძალიან აქტიური ჩვენი გუნდის წევრი, რომელიც დღეს ისაუბრებს იმ აქტივობებზე, რაც ქუთაისში განხორციელდა ჩვენი პროგრამის ფარგლებში. მარიამ, გესმის ჩვენი თუ შეიძლება ვიდეო რომ ჩართო? და ეს რა ვქო, მიკროფონიც ასევე. დიახ, მიკროფონი უკვე ჩართული არის. მოგესალმები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ესეთი საინტერესო შეხვედრებისთვის და ყველა პრეზენტაციისთვის, რაც მოვისმინეთ.
მე ვისაუბრებ დღეს ქუთაისზე, წარმოვადგენ იმდენად, რამდენადაც წარმოვადგენ ქუთაისს. გახლავართ მენტალური ჯანმრთელობისა და აკადემიური განვითარების საერთაშორისო ცენტრის დამფუძნებელი, მეორე საჯარო სკოლის სპეციალური მასწავლებელი, ჟურნალ მასწავლებლის ავტორი და ასევე ჩართული ვარ სხვა მოხალისეობრივ პროექტებში და ვაკეთებ ძალიან კარგ საქმეებს. აი ამ პროექტში, რომელიც სმენამხედველობის ერთდროული დაზიანების მქონე ადამიანების დახმარებას ემსახურებოდა, ჩავერთე სადღაც 2017 წლის მიწურულს. ერთ-ერთ ფორუმზე მთხოვეს მიმეღო მონაწილეობა და წარმომედგინა რაღაც ქუთაისი, ამ ხრივ გამეაქტიურებინა და მე სიამოვნებით დავთანხმდი. პირველ ეტაპზე ვიფიქრე, რომ ეს იყო ჩემთვის ძალიან კარგი, იმდენად, რამდენადაც მე მუშაობდი სკოლაში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებთან და ის ცოდნა, რომელსაც ამ ტრენინგებზე მივიღებდი, ძალიან გამომადგებოდა მათთან მუშაობის პროცესში. და ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ეს ბევრად მასშტაბური საქმე გახლდათ და ცოდნა, რომელსაც პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო და ორგანიზაციები, ჰუმანდოკი და მაშინ კიპიჯი ჩვენ გვთავაზობდნენ, ბევრად აღემატებოდა ერთი საგანმანათლებლო ჯგუფის თვის გაწეულ საქმეს, გაწეულ შრომას და ბევრად უფრო დიდი მიზნები იყო წინ. პირველი სინათლე კავშირის ისტორიას მიმართე, იმისა რამდენიმე არის არსებობდა ქუთაისში უსინათლო და თუმად და რაიმე ინფორმაცია იმის შესახებ, რაც ის დარღვევები გააჩნდათ აღნიშნულ ბენეფიციარებს. აღმოჩნდა, რომ მათ ჰქონდათ მსგავსი საკითხებზე ცოდნა, მათ თუ სინდრომი შეიძლებოდა საერთოდ არსებულიყო და ასეთი ერთობლივი დარღვევა რაღაცა, რასაც სმენამხედველობის დაკარგვა და თანაარსებობა ჰქვია, შეიძლებოდა არსებულიყო სადმე რომელიმე ქვეყანაში განსაკუთრებული მხარდაჭერის ტიპად. და ისინი დაპირდნენ დახმარებას იმდენად, რამდენადაც მათთვის საინტერესო აღმოჩნდა ეს პროექტი, გადამამისამართეს თბილისის უსინათლოთა კავშირის ოფისთან და ბატონმა რეზომ მაისურაძემ მე მომცა ციფრობრივი მონაცემები, თუ რამდენი უსინათლო ადამიანი ცხოვრობდა ქუთაისსა და მის შემდგარ ქალაქებსა და რაიონებში, ასევე სოფლებში და ჩვენ გვქონდა რაღაც გზაზე შეიძლებოდა დამდგარიყავით უკვე. მოგვიანებით მათ 12 ტოტალურად უსინათლო ადამიანის საკონტაქტო ინფორმაცია, მე მათთან უკვე დავედი პირდაპირ და აღმოჩნდა ისინი არა მხოლოდ უსინათლოები იყვნენ, არამედ სმენის დარღვევაც გააჩნდათ. გარდა ამისა, მე დავდიოდი სხვადასხვა სოციალურ სამსახურებში, მერიის სოციალურ სამსახურებში, სამედიცინო დაწესებულებებში, ბაღებისა და სკოლების, ასევე საოჯახო ტიპის დაწესებულებებში და ვცდილობდი გამერკვია შემესწავლეს უსინათლოთა თემი, რომელიც ჩვენს ქალაქში ცხოვრობდა. და ის სია, რომელიც მე თავიდან უსინათლოთა კავშირმა გადმომცა და ამ უსინათლოთა კავშირის გზით დავდექი რაღაც გზაზე, უფრო და უფრო ფართოვდებოდა დრო და დრო. აღმოჩნდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც არც ერთ ორგანიზაციაში არ იყვნენ რეგისტრირებულები, არც უსინათლოთა კავშირში, არც ბრუთა კავშირში და არც არსად საერთოდ. და უნდა ითქვას ის, რომ ეს ძალიან ნიჭიერი ადამიანები არიან. ზოგიერთი ბავშვობიდანვე ტოტალურად უსინათლო, ზოგიერთი შემდეგ რაღაცა ავარიების ან კატასტროფების შედეგად აღმოჩნდნენ უსინათლობის და სმენის დაკარგვის მდგომარეობაში და ყველა მათგანს ერთნაირად ესაჭიროებოდა მხარდაჭერა. თავდაპირველად ყველას აუხსენით, რომ ჩვენ ახლა ვიწყებდით
აი ამ მხარდაჭერის შექმნას პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად შევისწავლეთ რა მათი საჭიროებები ჩვენ უკვე შემდგომი ნაბიჯების გადასატკმელად მოვემზადეთ და დავგეგმეთ, უკვე აქტიურად ჩავრთეთ ტელევიზიები, იმისათვის რათა ასეთი პროექტის შესახებ უფრო ფართო მასებს გაეგოთ და უფრო მეტი ინფორმაცია შეგვეგროვებინა საზოგადოების მხრიდან. ჩვენ ასევე აქტიურად მიმართავდით ქალაქის მერიას, რომლის მაშინდელი ვიცე-მერი ქალბატონი ნინო თვალთვაძე აქტიური მხარდაჭერი გახლდათ, მხარდამჭერი ჩვენი ყველა თითოეული ნაბიჯისა. ქალბატონი ნინო მაშინვე დაგვრთანხმდა ქუთაისის მერიაში ჩაერთო გამცილებლის პროგრამა. ეს გამცილებლის პროგრამა მოიცავდა უსინათლო, ყრუუსინათლო ადამიანთან საჭიროების კავშირებას და მის გაყოლას სახელმწიფო დაწესებულებებში. სამწუხაროდ ჯერჯერობით ქალაქში მხოლოდ ერთი გამცილებელია, ეგრეთ წოდებული თარჯიმან მეგზური, რომელიც ჩვენ გადავამზადეთ და ვასწავლეთ ის ტექნიკები, ის სწორი აქტივობები და სწორი სტრატეგიები, რაც ყრუუსინათლო ან უსინათლო ადამიანთან კომუნიკაციისას შეიძლებოდა გამოეყენებინა. პარალელურად აქტიურად მონაწილეობდი იმავე პოლონურ პროექტებში, ტრენინგებში, რომელსაც დროდადრო გვიტარებდა ჩვენ პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო და ორგანიზაციები ჰუმანდოკი და ტიპიჭი. ფასდაუდებელი და განუზომელია ის ცოდნა, რა ცოდნაც ჩვენ მათგან მივიღეთ. ის აქტივობები წარმოუდგენლად ხალისიანი, ძალიან დიდი მოცულობითი, შრომატევადი და ძალიან დიდი ცოდნის მომცემი აქტივობები, რომლებშიც ისინი გურთავდნენ და დავალებები, რომლებიც აი ამ აქტივობებს ახლდა ხოლმე. უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც აი ამ პროგრამას და ტრენინგებს მოჰყვა, გახდათ ქართული ლორმის ანბანის შექმნა. ჩვენ გამოვეცით პუბლიკაციები, რომელზეც უკვე ვისაუბრე ჩვენი კონგრესის პირველ დღეს. ამ პუბლიკაციებით ძალიან ბევრ ადამიანს ჩვენი ბენეფიციარი, ჩვენი ყრუუსინათლო თემის ბევრ ადამიანს უკვე სხვა გზა გაეხსნა და ისინი უფრო იმედიანები გახდნენ, რომ რაც შეიძლება მალე შეძლებდნენ კომუნიკაციას ერთმანეთთან და საზოგადოების დანარჩენ წევრებთან. ჩვენ ასევე ამ ლორმის ანბანის პოპულარიზებისთვის დავდიოდით სკოლებში, ბიბლიოთეკებში, სხვადასხვა ქალაქის საქალაქო თუ საუნივერსიტეტო ბიბლიოთეკებში, საჯარო ბიბლიოთეკას გადავეცით ეგზემპლარები, პოსტერები და ასე შემდეგ. ასევე ვატარებდით სემინარებს, ანტიდისკრიმინაციულ სემინარებს, რომლებიც ჩავატარეთ არაერთხელ ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე ქუთაისის საჯარო სკოლა აქტიურად გვიჭერდა ჩვენ მხარს და მისი დირექცია ზოგადად. მოხალისეობრივი იყო ეს ყველაფერი და სწორედ ასეთი მოხალისეებით შემოვიკრიბეთ ირგვლივ ჩვენ მოსწავლეებისა თუ მხარდამჭერი მასწავლებლების ან დირექციის წარმომადგენლების მხრივ, რომლებიც გვეხმარებოდნენ მოგვეძია ასეთი ადამიანები და ასევე შეძლებისდაგვარად დავხმარებოდით მათ და ჩაგვერთო იმ ჩვენს აქტივობებში, რა აქტივობებსაც მათთვის ჩვენ გეგმავდით. უნდა ითქვას, რომ სოციალურ ქსელშიც აქტიურად ვაკეთებდით განცხადებებს. არსებობს ესეთი ქუთაისელ ქალბატონთა ჯგუფი Facebook-ში და იქ ხშირად ვაქვეყნებდი აი ასეთი ადამიანების შესახებ და გოგონები, ქალბატონები ქუთაისიდან ძალიან აქტიურად მეხმიანებოდნენ. მათ მე შემაქნევინე საკმაოდ ფართოსია იმ ადამიანებისა, რომლებსაც არა აქვთ მენამხედველობა ან ნაწილობრივი კარგვა აქვს ორივე სენსორის და ამავდროულად ისინი
ცხოვრობენ როგორც ქუთაისში, ასევე ქალაქის გარეთ ახლომდებარე რეგიონებში. ჩვენ ბევრ მათგანის საჭიროება მოვიკვლიეთ. ყველაზე მთავარი რაც იყო გახდა ის, რომ მათ არ გააჩნდათ თეთრი ხელჯოხები და არც კი იცოდნენ აი ამ თეთრი ხელჯოხის გამოყენების მნიშვნელობა და აუცილებლობა, თუმცა ზოგი მათგანი ოცნებობდა, რომ ოდესმე შეეძინა ეს თეთრი ხელჯოხი. ჩვენ მოვახერხეთ ის, აი ჩვენ მოხალისეობრივი ჩართულობით კიდევ და კიდევ ვიტყვი, რომ მათთვის მოგვეძიებინა ეს თეთრი ხელჯოხები. ამაში ძალიან დაგვეხმარა თბილისში მომუშავე ორგანიზაცია მარიენი, მისი დამფუძნებელი მარიამ მიქიაშვილი, ასევე ანა მიქიაშვილიც. და თბილისიდან ჩამოვიტანეთ ჩვენ თეთრი ხელჯოხები და გადავეცით ქუთაისელ უსინათლო ადამიანებს, რომლებსაც ასევე ესმენის დაკარგვა გააჩნდათ. ყველაზე დიდი მხარდაჭერა ამ საზოგადოების ყველაზე უფრო მოწყვლად ჯგუფს დასჭირდა პანდემიის პერიოდში. პირველივე დღეებიდანვე პანდემიის ორგანიზაცია ჰუმანდოკმა დაიწყო ზრუნვა ამ ადამიანებისთვის და მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისში კლუბი ჯერ კიდევ არ არსებობდა, ჩვენც გამოგვიგზავნა დამცავი ნიღბები, ფარები, ასევე სადეზინფექციო სითხეები და 21 ოჯახს ქუთაისში ჩვენ გადავეცით მათი ხელჩანთები. ძალიან დიდი მადლიერებით გამოირჩეოდნენ ქუთაისელი ადამიანები. გარდა ამისა, ჰუმანდოკმა მოახერხა ის, რომ ქუთაისში მცხოვრებ ყრუუსინათლო ყველაზე შეჭირვებულ წარმომადგენელთა ოჯახებს გადასცა ჰუმანიტარული ტვირთები. ეს გახლდათ პროდუქტები, საკვები პროდუქტები, ასევე სხვადასხვა საყოფაცხოვრებო საშუალებები და ეს ადამიანები უხმესი მადლიერები, ასევე უხმეს მადლიერებას გამოხატავდნენ ჰუმანდოკის მიმართ. დაახლოებით 7 ოჯახი ჩაისვა ამ პროგრამაში, ბოდიში დაახლოებით არა 7 ოჯახი და გარდა იმისა, რაც ჰუმანდოკმა ჩვენ თანხა გამოგვიგზავნა, ჩვენც დავამატეთ ქუთაისელი გოგონები დაგვეხმარა ასევე ქუთაისის მერიასთან არსებული ახალგაზრდული ორგანიზაცია, მათაც 300 ლარი გადმოგვირიცხეს, რომლითაც შევიძინეთ ძვირადღირებული წამლები და გადავეცით აი ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. პირველ რიგში ასევე მინდა რომ აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება იმ მიმართულებაზე, რომლითაც თქვენ ქუთაისში იმუშავეთ, ეს იყო ცნობიერების ამაღლება. ხო, საზოგადოებაში და უშუალოდ ყრუუსინათლო პირთა შესახებ ინფორმაციის მიწოდება სხვადასხვა ინსტიტუციებში და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ასევე. დიახ. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, ჩვენ ამ მხრივ ბევრი ვიმუშავეთ. ჩვენ ჩავწერეთ არაერთი სატელევიზიო გადაცემა და ჰქონდა ასევე გადაცემები რადიოში. გარდა ამისა, ჩვენ მუდმივად გვიწევდა გასვლები ჩემი სხვადასხვა სამსახურებიდან და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მომუშავე ადამიანებმა სხვადასხვა სფეროების, ზოგი განათლების, სოციალურ, ფსიქოლოგიურ დარგში ყველა იღებდა ჩემგან აი ამ ინფორმაციას, ლორმის ანბანის შესახებ იყო თუ სხვადასხვა საქმიანობის შესახებ, რასაც ჩვენ ვაკეთებდით, მე როგორც თქვენი გუნდი ამ შემთხვევაში, ერთი სიტყვით ყველა ძალიან მადლიერი და კმაყოფილია და ჩვენ გვაქვს უკვე მოლაპარაკებები ამ კლუბის ფართან დაკავშირებით და დიდი იმედი გვაქვს, რომ 2021 წელს უკვე გვექნება ქუთაისში კლუბი
კლუბი, ამ ადამიანებს უნდათ შეისწავლონ კომპიუტერი, აქვს სხვადასხვა დიდი მიზნები, ნიჭიერი ადამიანები არიან, რამდენიმე მუსიკოსი ყავს მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან ტოტალურად უსინათლოები და ცოტა სმენის დაქვეითება აქვს, ზოგს უფრო ღრმა დაქვეითება აქვს. მაგალითად ერთი ქალბატონი ყოფილი მუსიკის მასწავლებელია, რომელსაც არც ესმის და არც ვერც ხედავს, უკვე ნაწილობრივ ხედავს, მათემატიკოსი ყავს, ყველა ამ ადამიანებს უკვე აქვთ იმედი, რომ მათ პოტენციალს სხვაგვარად გამოიყენებენ და ხალხის სამსახურში ჩააყენებენ თავს, საზოგადოების სამსახურში. არა თუ საკუთარი თვითმოვლის წესებს შეიმუშავებენ ტოტალურად დაკარგვის შემთხვევაში ორივე სენსორისა. დიდი მადლობა. ჩვენ 2021 წელს გავაგრძელოთ აქტიურად. მადლობას ვუხდით მარიამს. მეც მადლობას გიხდით, ყველაზე მთავარი რაც არის ამ დროს უკვე დავიწყეთ მუშაობა ჟურნალ მასწავლებლების ადაპტირების საკითხზე. გატანილი ქონდა ეს თვალსაზრისი უკვე თბილისის ბიუჯეტის დაგეგმარების შესახებ მოწყობილ სხდომაზე და თბილისის მერია ჩავაყენეთ საქმეს კურსში, ასევე განათლების სამინისტრო პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ეგიდით და გვინდა რომ ეს ჩვენი ჟურნალი მასწავლებელი ასევე მისი ინტერნეტ ჟურნალიც იყოს ადაპტირებული უსინათლო და ყრუ უსინათლო ადამიანებზე. ჩვენ არაერთ პუბლიკაციას ვაქვეყნებთ, მეთოდოლოგიურ გზებს ვთავაზობთ მასწავლებლებს, სამინისტროს თანამშრომლებს, იმისათვის, რათა საქართველოში დაიგეგმოს ამ მიმართულებით უკეთესი ხელმისაწვდომობა განათლებაზე და საქართველოში მცხოვრები ყველა ყრუ უსინათლო პირი იყოს სავსებით ადაპტირებული და შრომის საკუთარი აქტიური ცხოვრებით შეძლოს მან ცხოვრება. დიდი მადლობა მარიამ. პრინციპში ჩვენი ყველა კლუბი და წარმომადგენლობა უკვე საინტერესო პრეზენტაციით გამოვიდა ჩვენ წინაშე. მადლობას ვუხდით მათ ამისთვის და ახლა გვინდა რომ ყველა პანელისტი მოვიწვიოთ და გავმართოთ დისკუსია. ჩვენ შეკითხვებს ვიღებთ როგორც აქ ჩატში ჩვენთან, ასევე Facebook-ზე შემოდის live-ში კითხვები, Messenger-ში შემოდის კითხვები და ყველას მიემართება ყველა პანელისტს ეს კითხვა და თუ შეიძლება ვთხოვთ ქალბატონ მაიას მეტონიძეს, ქალბატონ სოფოს ნიჟარაძეს და ნინო ხუციშვილს. ქალბატონ ვიდეო ჩართონ და მიკროფონი. ჩართეთ თქვენი ვიდეო და მიკროფონი და შემოგვიერთდით პანელზე თუ შეიძლება. მიკროფონს ნინოს და ზუგდიდს ირუზას უკვე ვხედავ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მეგი წარმატებებს გისურვებთ. თუ არის შესაძლებელი რომ კამერა ჩაგვირთოთ? მე რა აპარატით ვარ შემოსული, ახლა პრობლემა მაქვს კამერაზე. ანუ ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ კამერა ჩართოს, უფრო ვიზუალურად კარგი იქნებოდა. გვაქვს რამოდენიმე კითხვა, რომელიც ჩვენი მასმენელებმა გამოგვიგზავნეს. ანუ არის ასევე რამოდენიმე კომენტარი. სოფოს ვხედავთ, სოფო გამარჯობა, ნინო. მოგესალმებით. გესალმებით. როგორ ხართ? პირველ რიგში ჯანმრთელობა არის ახლა მთავარი. ამ პერიოდში ნამდვილად. ქალბატონ მაიას ვთხოვთ მეტონიძეს ასევე რომ შემობრძანდეს პანელზე. და მანამდე კითხვა რო დავსვათ, ანუ არის ნინო სოხაძეს კითხვა, თუ შეიძლება მაქვს შეკითხვა, მე მყავს ერთი ბენეფიციარი, რომელიც არის სმენა დაქვეითებული და ასევე მხედველობა დაქვეითებული. იმის გამო რომ რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთის რეგიონში გარდა ჩემი დღის საგანმანათლებლო ცენტრის არ არსებობს არანაირი მომსახურება შშმ პირებისათვის, არ არსებობს რეგიონში როგორ შეიძლება ეს ბავშვები ჩავთოთ პროგრამებშიო. თუ გაქვს რაიმე კომენტარი, ანუ რაჭა-ლეჩხუმი
შეიძლება მე ვუპასუხებ ამ კითხვაზე ქალბატონ ნინოს, მადლობა შეკითხვისთვის. ჩვენ ეს კლუბები, რაც დღეს საქართველოს მასშტაბით არის შექმნილი, ჩვენი რესურსებით და ძალებით შევქმნით და გარდა იმისა, რომ რეალურად ეს ადამიანები აკეთებენ საქმეს, ასევე სამოდელო კლუბებიც არის და ჩვენ ვაპირებთ ზუსტად ამის ლობირებას ხელისუფლებასთან, იქნება ეს ადგილობრივი თუ ცენტრალური, რომ ასეთი კლუბები შეიქმნას საქართველოს ყველა რეგიონში, რომ ყველასთვის იყოს მისაწვდომი ის მხარდაჭერა, რომელსაც ვთავაზობთ. ჩვენ 3 წლის წინ დავიწყეთ ეს პროექტი, მოგეხსენებათ, რომ სისტემის შენება ნულიდან ფაქტობრივად შეიძლება ითქვას არ არის მარტივი, გარკვეულ დროს მოითხოვს. ჩვენ გვესმის, ვხედავთ, რომ არის საჭიროება ასეთი მხარდაჭერის არსებობის და ამისთვის ვიბრძვით. ნამდვილად ეს არის ჩვენი ამოსავალი წერტილი. გრძელვადიანი შედეგებისთვის მუშაობა და ბრძოლა. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ამას მივიღებთ მხედველობაში, გავითვალისწინებთ და იმედი გვაქვს, რომ შემდეგი კლუბები, რომლებიც გაიხსნება საქართველოს მასშტაბით, რაჭა-ლეჩხუმსაც მოიცავს. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ კიდევ გვაქვს ერთი კომენტარი, უბრალოდ თხოვნას დავარქმევდი უფრო, რომ ქალბატონი ანა გვწერს ხიჩაკაძე, რომ ძალიან კარგი იქნებოდა სერტიფიკატები, რომ მიგვეღო კონფერენციის დასრულების შემდეგო და მე ვიცი, რომ ჩვენ გვაქვს ეს გეგმაში და ერთი კვირის განმავლობაში ელექტრონული სერტიფიკატები მონაწილეებს აუცილებლად მიეწოდებათ. ჩვენ გავაკეთებთ იდენტიფიცირებას, ანუ ვინ ესწრებოდა აქტიურად და მეილისზე დაგეგზავნებათ ელექტრონული სერტიფიკატები. რამოდენიმე კითხვა იყო ასევე თეონა მონიშნული ქონდა თუ შეიძლება? მონიშნული მაქვს, კი ბატონო, მონიშნული მაქვს რამდენიმე შეკითხვა, რომელსაც Facebook-ზე ვიღებდით. პირველი შეკითხვა, რომელიც მიემართება ქალბატონ მარიამს, რა ტიპის გამოწვევებს აწყდებით თქვენი საქმიანობის პროცესში ქუთაისში და რა მომსახურების არსებობას ისურვებდით პროფესიონალ პირებისთვის, თქვენი ბენეფიციარებისთვის? შეიძლება ვუპასუხო? დიახ, მარიამ, თქვენთან არის ეს. კარგი, დიდი მადლობა შეკითხვის ავტორს, რომელიც არ ვიცი ვინ არის. უპირველეს ყოვლისა, ძალიან ახალია ეს დარგი ქუთაისისთვის და საერთოდ საშური საქმეა და დიდი გამოწვევების წინაშე ვდგავართ. ჩვენ გადავამზადეთ ქუთაისში თარჯიმან მეგზურები და ჩავატარეთ 2 ტრენინგი, 2 ჯგუფს ჩავატარეთ ტრენინგი. ჩვენ გვინდა რომ უპირველეს ყოვლისა დავგეგმოთ ამ ისეთი სისტემა და მერიას დავეხმაროთ ისეთი სერვისის მიწოდებაში, როგორიც არის პროფესიონალ პირებისთვის თარჯიმან მეგზურების სერვისის შეთავაზება. ამჯერად ერთი გამცილებელი ჰყავს, ეგრეთ წოდებული გამცილებელი ქუთაისის მერიამ ჩვენ გასულ წელს ნინო თვალთვაძემ დაგვეხმარა იმაში, რომ 150 დახმარების პაკეტი ორჯერ გადასცეს ჩვენს ბენეფიციარებს. ეს იყო ერთჯერ დახმარება, ასეთი პაკეტები ამ ადამიანებს თითქმის ყოველთვიურად ჭირდებათ, ბევრად მეტი ჭირდებათ წამლები ყოველთვიურად, ერთი $100 დახმარებაა. თუმცა რასინი ჩვენ გვიკეთებენ ამისთვის მადლობას ვთქვით, რა თქმა უნდა და ძალიან დიდ მადლიერებას გამოხატავენ ბენეფიციარებით. ისა რომ ჩვენ გადავამზადეთ ეს ადამიანები და ჩაუტარეთ ტრენინგები, ჩვენ გვინდა რომ შეიქმნას ისეთი კლუბი ქუთაისში, რომელიც საგანმანათლებლო კუთხით ძალიან დაეხმარება ჩვენს ბენეფიციარებს, რომლებსაც სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორია გააჩნიათ. არიან ბავშვებიც, არიან ზრდასრული ადამიანებიც, რომლებსაც სრულფასოვანი ცხოვრების ჭირდებათ, მაგალითად, დაეუფლონ კომპიუტერულ უნარებს, ჩაერთონ სხვადასხვა ცხოვრებისეულ ღონისძიებებში, იყვნენ აქტიური მოქალაქეები და მათ შეძლონ თავიანთი პოტენციალი სრულად
კიდევ რა გამოწვევების წინაშე დგა? ჩვენთან არ არის გზები მოწესრიგებული. მე 2018 წელსვე შევქმნი პეტიცია იმის მოთხოვნით საქართველოს მთავრობის მიმართ, რომ საქართველოს რეგიონებში, დედაქალაქსა და რეგიონებში იყოს ადაპტირებული ქუჩები და ტაქტილური ბილიკები იმისთვის, რომ უსინათლო პირებმა და უსინათლო ადამიანებმა მით უფრო შეძლონ უსაფრთხოდ გადაადგილება. თუმცა ეს ჯერ კიდევ პრობლემაა, არა მარტო ჩვენს ქალაქში, არამედ მთლიანად საქართველოში. მე გაოცებული დავჭი, როცა თბილისის ბიუჯეტის დაგეგმარების განხილვაში მივიღე მონაწილეობა, რომ თურმე თბილისსაც მსგავსი პრობლემები აქვს და თურმე თბილისშიც მხოლოდ ორადორი გამცილებელი არსებობს. თბილისში ბევრად მეტი უსინათლოა, ტოტალურად 900-ზე მეტია ეს ციფრი და ქუთაისშიც სადღაც 492 არის ჩვენი ინფორმაციით და წარმოიდგინეთ, როცა ამდენი უსინათლო ყავს ქალაქს, როგორ ესაჭიროება მას ზრუნვა თავისი მოქალაქეების უსაფრთხოებაზე. გარდა ამისა, ჩვენ ასევე შევთავაზეთ ამ ქალაქის მერიებს ის, რომ მანქანების არასწორი პარკირება არსებობს დღესდღეობით. მოგეხსენებათ, მიდის ადამიანი და უცებ მანქანა ხვდება წინ და როცა უსინათლოა, ეს ადამიანი ვერც კი ხედავს, რა დაბრკოლება შეიძლება შეექმნას და რომ დაგეგმონ ეს არასწორი პარკირების დარეგულირების სფერო, ისე რომ არავის შეექმნას საფრთხე და განსაკუთრებით ჩვენს ბენეფიციარებს. გარდა ამისა, ეს განათლების საკითხები, წიგნების ადაპტირების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ჩვენი რესურსის მასწავლებლის ადაპტირება, ამიტომ წარმოვიდგინეთ უპირველეს ყოვლისა, რომ ის როგორც ქუთაისის, ასევე საქართველოს რეგიონების სხვა ბევრ სტუდენტს, ბევრ მოქალაქეს ეხმარება, ვისაც არ აქვს მხედველობა და სმენის დეფიციტიც გააჩნია. ასევე ის კონკურსები, რომლებიც ცხადდება, საბავშვო კონკურსებიც კი ჟურნალი მასწავლებლის ეგიდით ყველასთვის ხელმისაწვდომი ქუთაისის მოსწავლე იქნება ის თუ თბილისის 202 საჯარო სკოლის მოსწავლეები, რომლებიც რაღაც სერვისებს ჩვენგან განსხვავებით იღებენ. ბავშვებს უფრო მეტი ხელმისაწვდომობა აქვთ ბრაილის შრიფტით დაბეჭდილ მასალებზე. ქუთაისში კი საერთოდ არანაირი ბიბლიოთეკა არ არსებობს, რომელიც ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი წიგნებით იქნება უზრუნველყოფილი და ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკასთან ჩვენ გვაქვს უკვე აქტიური მოლაპარაკებები და ისინი ძალიან მხარს გვიჭერენ იმაში, რომ მოვიძიოთ ესეთი წიგნები და შეივსოს ფონდი. ჩვენ უკვე გადავდგით გარკვეული ნაბიჯები, ჩვენი ბენეფიციარი ერთ-ერთი, რომელიც ამ კოვიდის დროს დაიღუპა, ძალიან განათლებული გოგონა იყო და მისთვის მოვიძიებდით ხოლმე აი ამ ბრაილის წიგნით დაბეჭდილ სახელმძღვანელოებს და დღეს უკვე გვაქვს რაღაც პატარა ფონდი, რომელიც იმედი გვაქვს, რომ დაეხმარება დანარჩენ საზოგადოებას. რაც მადლობა. მადლობა. თხოვნა მექნება გამოსვლელებთან, რომ ასე ვთქვათ, ცოტა დროის ფარგლებში რომ ყველას გადავანაწილოთ, რომ ყველას ქონდეს შესაძლებლობა რომ ისაუბროს, ძალიან საინტერესო აქცენტები გააკეთე მარიამ და თხოვნა მაქვს რომ თეო კიდევ რამოდენიმე შეკითხვა გაჟღერდა რო გითხრა. კი, გვაქვს ასეთი შეკითხვები, აი ზუგდიდის კლუბთან არის შეკითხვა, როგორ ახერხებენ თანამშრომლობას მაგალითად და დაკავშირებას ყრუთა კავშირის და უსინათლოთა კავშირის და რა საუკეთესო პრაქტიკა აქვს ამ მხრივ მაგალითად ზუგდიდის კლუბს. მიკროფონი რო ჩავრთოთ, კაპიტანო ირუზა. დიდი მადლობა, დიახ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, როგორც გითხარით ჩვენს კლუბში, კვირაში ორჯერ და თუ საჭიროება მოითხოვს, ჩვენ გვაქვს შეხვედრები და აქ შეხვედრა ხდება როგორც ყრუთა კავშირის წარმომადგენლებთან, ასევე უსინათლო კავშირთა წარმომადგენლებს შორის. ჩვენ, როდესაც 2018 წელს გაიხსნა ჩვენი კლუბი,
როგორც გითხარით, 20 ბენეფიციარი გვყავს და მათ შორის არის უსინათლოთა კავშირის წარმომადგენლები და სწორედ აქედან დაიწყო მათი ერთმანეთთან გაცნობა, მათ გაუზიარეს ერთმანეთს თავიანთი პრობლემები, გამოწვევები, გაიცნეს ერთმანეთი, რა თქმა უნდა, მათ გაუცვალეს ერთმანეთს თავიანთი ტელეფონის ნომრები, Facebook-ზე დამეგობრდნენ, ყველამ ჩაიწერა ერთმანეთის დაბადების დღეები და როგორც გითხარით, ისინი ერთმანეთს არ ტოვებდნენ და ყველა შეხვედრაზე, ყველა სემინარზე, ყველა ტრენინგზე ეს ადამიანები ერთად ესწრებიან ჩვენს კლუბში და როგორც წინათ გამოსვლაზე ვახსენე, მერიამ დააფინანსა ეს იყო ქობულეთში დასვენება და ამ შემთხვევაში ორივე კლუბის, ანუ ასე რომ ვთქვათ, წარმომადგენლები იყვნენ და ისვენებდნენ ქობულეთში და ის სწორედ მაშინ უფრო გაღრმავდა მათი ურთიერთობა, უფრო უკეთესად გაიცნეს ერთმანეთი, უფრო უკეთესად გააზიარეს მათ თავიანთი ორებისული პრობლემები და ასე რომ ვთქვათ, დღემდე თქვი ეხმიანებიან და არ ტოვებენ თუ ვინმეს დაბადების დღე აქვს, თუ რაღაცა ღონისძიება არის, სულ ერთმანეთს ეკონტაქტებიან და ასე რომ აი ასეთი ურთიერთობა აქვს აი ამ ბენეფიციარებს ერთმანეთთან. ძალიან დიდი მადლობა იროზა. ახლა კიდევ ერთი კითხვა ჩვენ ბათუმის კლუბს გვინდა რომ დავუსვათ ნინო. მე მგონი რაღაც ტექნიკური სირთულე არის კამერა თუ შეიძლება რომ ჩართო და ანუ რაიმე სახის აქტივობების დამატებას ხომ არ ფიქრობთ ბათუმის კლუბში ვთქვათ ან სპორტული ან ხელოვნების მიმართულებით უშუალოდ ყრუსნათლო პირებისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენი პანელის მონაწილეებს. რაც შეეხება ღონისძიებების გამრავალფეროვნებას, იდეაში ვქონდა ჩვენ ეს ყველაფერი დაგეგმილი, უბრალოდ რომ არა ეს პანდემიის გამო არსებული შეზღუდვები, სიმართლე გითხრათ, ძალიან აქტიური კლუბის წევრები გვყავს და მათთან უშუალოდ მათი ინიციატივითაც ვქონდა სურვილი, რომ სხვადასხვა გარე აქტივობები გაგვეკეთებინა. განსაკუთრებით ხელოვნების მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ასე ყოველ გამოცდილება გვაქვს ადაპტირებული სპექტაკლების წარმოდგენის, ასევე სხვადასხვა კატეგორიის შეზღუდვებთა მონაწილეობის. ამ მიმართულებით უახლოეს მომავალში გვექნება სიახლეებიც, იმიტომ რომ ასევე ბათუმში ტარდება სხვადასხვა ფესტივალები, რომელშიც შესაძლებელია, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ ადამიანებმა, ასევე გვინდა, რომ ხანდაზმულთა წრე გავაფართოვოთ, ჩვენი ინიციატივების ნაწილიც შეუერთოთ მათ. თავია დავძლიოთ COVID-19 და უნდა ჩვენ ცხოვრებას. მადლობა. ნამდვილად ეს საფიქრალად და ბევრ აქტივობას სამხაროდ უშალა ხელი. თუმცა დავვნებთ, რომ ახლო მომავალში ისევ აქტიურად შევდგებით უკვე ოფლაინ რეჟიმში ჩვენ საქმიანობებს. ძალიან დიდი მადლობა ნინო. მე არ ვიცი, ქალბატონი სოფო ნიჟარაძე და ნინო ხუციშვილი არიან პანელში თუ არა და ვთხოვ რომ ძალიან კარგი უბრალოდ კამერის ჩართვა ვერ ხერხდება როგორც ჩანს არაუშავს. ქალბატონი ნინო, ესეთი კითხვა არის, როგორ უზრუნველყოფთ ჩართვას ბენეფიციარების კლუბებში, ანუ დადიან ის ჩართულობა კლუბების შეხვედრებზე და ასე შემდეგ და როგორ უზრუნველყოფთ ამას? ანუ მე ჩემს გამოსვლაშიც აღვნიშნე, რომ ჩვენ ძალიან ხშირი კომუნიკაცია გვაქვს ბენეფიციარებთან. უნდა ითქვას, რომ დღეში რამოდენიმეჯერაც კი ზოგიერთ მათგანს ხან. აი ეს აქტიური და ხშირი კომუნიკაცია არის გარანტი იმისა, რომ გვენატრება კიდეც ერთმანეთი და ყოველი ორშაბათიცა კლუბის დღეა და რაც არ უნდა ხდებოდეს. COVID-მა კი შეგვიშალა ხელი, ამ ეტაპზე ქარიშ იმას იცივე და სხვა არაფერი არ გვიშლიდა ხელს სხვა დროისთვის. და ყოველთვის ორშაბათი დღე იყო კლუბზე და ისინი იქ თავს იყრიდნენ ჩვენთან ერთად და განვიხილავდით სხვადასხვა საკითხებს. ეს უკვე ჩვეულებაც და წესად იქცა, თუმცა COVID-მა უფრო მეტი შესაძლებლობები მოგცა იმისა, რომ ჩვენ თავში მეტი ძალა გვეპოვნა მათ გვერდში დასადგომად.
ამიტომ არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს მათი ჩართულობა არანაირ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა, ნინო. კიდევ ერთი შეკითხვა შემოვიდა ქალბატონი იასგან, მუნდილაშვილისგან. მაინტერესებს ყრუსინათლოს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების ჩართულობა როგორ ხდება სკოლაში და საგაკვეთილო პროცესში და თუ ხდება ამის მონიტორინგი კლუბის ხელმძღვანელობის მიერ. ქალბატონ მარიამს ვთხოვ მე რომ გვიპასუხოს ამ კითხვაზე, რადგან მარიამს აქვს სკოლაში მუშაობის გამოცდილება. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. სწორედ ჩემი მიზანიც ეს გახლდათ, რომ ჩვენ ყოფილიყავით მზად პირადად მე და შემდეგ გამეზიარებინა დიდი სიხარული თქვა ჩემი კოლეგებისათვის იმისთვის, რაც ჰქონდა აბსოლუტური მზაობა ყრუსინათლო ბავშვთან სამუშაოდ. უნდა ითქვას, რომ ძალიან ძნელია ჩვენს რეალობაში უპირველეს ყოვლისა მშობლების დარწმუნება იმაში, რომ მის შვილს ყველაფერი გამოუვა. ის რაც ჰელენ კელერმა გამოიარა და ეს ისტორია 30-იანი წლებიდან მოდის გასული საუკუნის და ჩვენ ვიცით, რომ გასულ საუკუნეშიც კი აღმოაჩნდათ ევროპასა და ამერიკაში ოჯახებს მზაობა იმისათვის, რომ ერწმუნებინათ თავიანთი ყრუსინათლო შვილების შესაძლებლობებისა, დღეს საქართველოში უჭირთ ცოტა მშობლებს ამისი გათავისება. ჩვენ ისეთი ბავშვები ვიყავს, რომლებიც ოჯახებში იზრდებიან, ეგრეთ წოდებული ოჯახის ტიპის დაწესებულებებში, მშობლებისგან იზოლირებულად, სეგრეგირებულად და დიდი ეჭვი აქვთ მედიცინის წარმომადგენლებს ხშირად, რომ ეს ყრუსინათლობა კი არ არის, არამედ ინტელექტუალური ჩამორჩენა აქვთ ასეთ ბავშვებს და ეს კიდე დიდი პრობლემაა, რომ არ არსებობს მექანიზმი, რომლითაც საქართველოში იდენტიფიცირდება ყრუსინათლო ბავშვი. თუ ადამიანს არ ესმის და ვერ მეტყველებს შესაბამისად, მისი რეაქცია ჩვენს აქტებზე, ხო? მათი რეაქტები არ იქნება ადეკვატური, ისინი ვერ გაიგებენ რა უნდა გააკეთონ, რა მოიმოქმედონ, რა არის ჩვენგან მოთხოვნა, ამიტომ ისინი იქნებიან მუდმივად მდუმარე მდგომარეობაში და ეს აძლევს ბევრს იმის ფიქრის საშუალებას, რომ ესენი ძალიან ჩამორჩენილი გონებრივად ადამიანები არიან, ღრმა ინტელექტუალური ჩამორჩენა აქვთ. და ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, შევთავაზოთ რესურსები, აი ამ ბავშვებს, ჩვენ შევქმნით ლორმისა და დაქტილოგრაფიით ანბანით შესრულებული სამუშაოები. მე გამოვაქვეყნე რამდენიმე წერილი ჟურნალ მასწავლებელში. ერთი სიტყვით ეხლა გვინდა რომ წიგნების ადაპტირება მოხდეს და დიდი სურვილი გვექნება იმისა, რომ სამინისტრო ამაში დაგვიჭერს მხარს და ყრუსინათლო ბავშვებთან საურთიერთოდ უფრო მომზადებულები ვიქნებით, თუ კი გვექნება ლორმისა და დაქტილით დამუშავებული წიგნები და სპეციალურ მასწავლებელს ეცოდინება ეს ორივე ანბანის ტექნიკა, რომელიც შეხებაზეა, ტაქტილზეა ორიენტირებული, ისინი უფრო მზად დახვდებიან ყრუსინათლო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს. მადლობა. დიდი მადლობა, მარიამ. დიდი მადლობა, მარიამ. შეკითხვები თუ არის და ასევე ჩვენს პანელისტებს ვთხოვთ, თუ გაქვთ სურვილი, რომ თქვენი აზრი დააფიქსიროთ, ან ასე ვთქვათ, გაგვიზიაროთ კიდევ გამოცდილება, შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, მაგალითად თელავი არის აქ, ასევე ერთი-ორ სიტყვას დავამატებ, მეგი თუ შეიძლება. ანუ მიუხედავად იმისა, რომ თელავს არ ყავს სპეციალური საჭიროების ბავშვი, რომელსაც ორი სენსორის დარღვევა აქვს, ჩვენ ვიცით ტექნიკები და მეთოდები, როგორ უნდა მოიქცეთ, თუ კი ასეთი ბავშვი გამოჩნდება. მაგალითად, ვიცი, რომ აუცილებლად ასეთი ბავშვისთვის ინდივიდუალურ ასისტენტს მოვითხოვ სკოლაში, აუცილებლად მშობელთან ძალიან ბევრს ვიმუშავებ და აუცილებლად მე როგორც ვთქვათ, მეორე სამსახური მშობელთა მხარდამჭერი ცენტრი მაქვს, აუცილებლად მონიტორინგს პირადად მე გავუწევ ამ კონკრეტულ შემთხვევას, რომ არ მოხდეს ბავშვის ჩამორჩენა ინდივიდუალურ სასწავლო გეგმასთან. ანუ მე მინდა დავამატო, რომ იმ მეთოდების ცოდნა რა შემთხვევაშიც ვთქვათ, ხელმისაწვდომობა განათლებასთან დაკავშირებით არის საჭირო და აუცილებელი სპეციალისტების მხრიდან, ხო, რომლებიც ჩართულები არიან ბავშვის საგანმანათლებლო პროცესში.
ეს ყველაფერი ვიცით ჩვენ ტრენინგებიდან, შეხვედრებიდან და ჩვენი мотиваციაც ეს არის, რომ თუ კი ვინმეს დასჭირდება ზუსტად აი ეს მიდგომა და მეთოდი, სადღაც დახმარებისათვის და ზუსტადაც მშობელთან მუშაობაშიც, რომ მშობელმა ერთხელ და სამუდამოდ ბავშვს მისცეს თავისუფლად განათლების და გადაადგილების უფლება. თუ შეიძლება მე ერთ კომენტარს გავაკეთებ მეც, როგორც ინკლუზიური განათლების სპეციალისტი. ნინომ აღნიშნა, რომ არ ყავს მოსწავლე, სკოლის მოსწავლე მართალია, მაგრამ მე ვმუშაობ კოლეჯში და სწორედ თქვენი და აქ მიღებული ცოდნა თქვენ ტრენინგები დამეხმარა იმაში, რომ შემთხვევით მოვიდა ორი მოსწავლე, სტუდენტი კოლეჯში, რომელსაც ორივე სენსორის დარღვევა ჰქონდა და საკმაოდ დიდი გამოცდილება დამიგროვდა ამ ტრენინგების თუ შეხვედრების თუ სემინარების წყალობით და ახლა ჩართული არიან სრულყოფილად, იღებენ პროფესიას, სწავლობენ მაქსიმალურად და რაც ყველაზე მთავარია, არიან ინტეგრირებული ეს ბავშვები და არ არიან ყურადღების მიღმა დარჩენილები. მადლობა. მადლობა. მე მინდა გთხოვოთ ასევე კლუბის წევრებს, რომ მაგალითად ახლა აქ Facebook-ზე მწერენ, რომ სად უნდა მიუმართოთო და როგორ დავუკავშირდეთ კლუბებსო. თვითონ კლუბს ვთხოვ, რომ გააჟღეროს ინფორმაცია, როდესაც ბენეფიციარი ვერიფიცირებს. დიდი ახლა. თქვენ მიროები მეშლება რა. რაღაცა დაჭედი. თუ შეიძლება, რომ ბათუმიდან დავიწყოთ. მოკეთ თუ მომცემთ უფლებას, გეტყვით, რომ ბათუმში შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ძველი ბათუმის ტერიტორიაზე არსებულ სოციალურ საწარმო კაფე თავისუფალ სივრცეში, ეს არის ზვიად გამსახურდიას 6 ნომერში მდებარეობს. ასევე ჩვენი საკონტაქტო ნომერი არის მითითებული, იმიტომ რომ კონგრესის ერთგვარი პარტნიორები ვართ. შეგიძლიათ რომ დაგვიკავშირდეთ როგორც პირად ნომერზე, ასევე მოგწეროთ მეილზე და დაგვიკავშირდეთ Facebook გვერდზე. დიდი მადლობა. გამორთე ხმას მაინც. დიდი მადლობა. თელავიდან თბილისიდან კაპიტანი მაია შემოგვიერთდა. გამარჯობათ კაპიტანი მაია. მიკროფონი შეგიძლიათ რომ უკვე ჩართოთ. თქვენი ხდია. მოგესალმებით. მოგესალმებით. რაღაც ტექნიკური პრობლემა იყო, ბოდიშს გიხდით. თავარია რომ ჩვენ ხართ. დასმული კითხვებიდან ალბათ თუ აღმოჩნდება ასეთი ვინმე, ვის უნდა მიმართოთ, როგორც სწორად გავიგე, ხო, მესია? დიახ, ანუ როგორ დაგიკავშირდნენ თბილისის კლუბს? კი ბატონო, საქართველოს კლუბთა კავშირი აქვს ფილიალები მთელ საქართველოს ტერიტორიაზე. ნებისმიერი რაიონში, რეგიონში მცხოვრები ყრუდასმენად დაქვეითებულ ადამიანს შეუძლია ამ ფილიალებში მიბრძანდნენ. ჩვენი ყველა მონაცემები არის ყრუსინათლოთა კავშირის ორგანიზაციაში დაფიქსირებული. ეხლა შემიძლია დავწერო ჩატში და ასევე გითხრათ, ჩვენი ცენტრალური ოფისი მდებარეობს დიდუბეში. ეს არის ყიფიანის ქუჩა 2-ა, სადაც განთავსებულია ყრუსინათლოთა კლუბი და სადაც მიმდინარეობს რეგისტრაცია. ჩემი პირადი მობილურის ნომერი გახლავთ 577456615, რომ გამეორდები, ამას დავწერ ჩატში, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და შესაბამის რეგიონალურ კლუბებში გადამისამართებ ამ შემთხვევაში და ნებისმიერ კონსულტაციაზე მზადვართ მოგემსახუროთ. ანუ შეკითხვა არის, რა ჭარში გაქვთ ქალბატონო მაია, თუ გაქვთ რაჭელი? მოგესალმებით რაჭელებს, მე რაჭელი ვარ, ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. სამწუხაროდ რაჭაში ბენეფიციარები არ ყავს, ვინაიდან სპეცსკოლები არის ქუთაისში და თბილისში, აქედან გამომდინარე ეს ნაწილი როგორც უსინათლოთა სკოლა, ასევე ყრუთა სკოლა არის ქუთაისში მხოლოდ და თბილისში. ისინი როცა ჩამოდიოდნენ სკოლაში სასწავლებლად, შემდეგ გამთავრებდნენ და უმეტესი ნაწილი რჩებოდა, ასე ვთქვათ, დედაქალაქში. აქედან გამომდინარე რაჭაში ჩვენ არ გვაქვს არც ქონია არასდროს ყრუთა კავშირს.
მაგრამ რაჭაში ჩვენ სხვადასხვა აქტივობებს ვახორციელებთ ხოლმე და მაქვს კონტაქტები, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი სუძო პედაგოგი იყო, ჟესტური ენა ისწავლა, მართალია რაჭაში სხვა სპეციალობას ჭოხუნელიძე ასეთი ვერ იყო, თუ იცნობთ, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და ჩვენ გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია ნებისმიერ ასეთ შემთხვევებზე. დიდი მადლობა. ირუზას ვთხოვ ზუგდიდთან დაკავშირებით ასევე. მიკროფონი რო ჩართოთ, ქალბატონო ირუზა. დიახ. გისმენთ. ესე იგი, რაც შეეხება ზუგდიდის კლუბს, ეს არის ზუგდიდის ყრუთა კავშირში. ყველა იცნობს ზუგდიდში ქალბატონ ნონა კვარაცხელიას, რომელიც გახლავთ აი ამ კლუბის ლიდერი და შეუძლიათ დაგვეკონტაქტონ პირად ნომერზე, შემიძლია უკარნახო 591 44 75 30 და ნებისმიერ დროს ჩვენი კლუბი მზად არის მიიღოს ნებისმიერი ბენეფიციარი, ვისაც სურვილი ექნება მიიღოს და გაწევრიანდეს ზუგდიდის უსინათლოთა კლუბში. მადლობა. დიდი მადლობა. ასევე მე შევხსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ გვაქვს ძალიან აქტიური Facebook გვერდი, სადაც ყოველდღიურად ჩვენი სიახლეები იდება და მათ შორის არის კლუბების საკონტაქტო ინფორმაცია. შეგიძლიათ ასევე მესენჯერში მოგწეროთ Facebook ჯგუფზე და როგორც უკვე თეონამ აღნიშნა, არის საიტი ყრუ-უსინათლო პირთა კავშირის, სადაც არის მოცემული ყველა რესურსი, მათ შორის საკონტაქტო ინფორმაცია. მე ვფიქრობ, რომ კლუბების პანელი ფაქტიურად დასასრულს მიუახლოვდა. თუ რაიმე კომენტარის გაკეთება ან დამატება უნდათ ჩვენს კლუბის ლიდერებს, ვთხოვ, რომ 2 წუთი გვაქვს კიდევ. დავდივართ ასევე შემდეგ პანელზე. მანამდე თეოდას უდოდა რაღაც დამატება, მე მგონი. შემდეგ პანელთან დაკავშირებით მინდოდა მეც, მაგრამ კომენტარი არის აქ ქალბატონ დარეჯან გელაძის და მადლობას გვიხდის გრანდიოზული კონგრესისთვის, ჩვენთვის მართლა ძალიან სასიხარულო არის ასეთი შეფასება თქვენგან. პრინციპში თუ სხვა კომენტარი არ არის, ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ პანელს. მაიას ქონდა მე მგონი სურვილი რომ რაღაცა დაემატებინა მეტოდიკას. დიახ, ყველა მსმენელს მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო ასევე კონგრესის ორგანიზატორებს, რომელმაც უდიდესი, ასე ვთქვათ, შრომა გაწია აი ამ ღონისძიების ჩასატარებლად. პერსონალურად არ ვიტყოდი არავიზე, ყველას ერთიანად, ყველა გუნდის წევრს, რომელმაც მართლა დიდი შრომა ჩადო, მეგის ბიბილურს მინდა მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ ამ თემით დაინტერესდა ცხადია და მე პირადად ეს არ არის ჩემთვის სამუშაო პროცესი, ეს არის ჩვენი ცხოვრება ფაქტიურად, ჩვენ ამ ცხოვრებით ვცხოვრობთ, მინდა გითხრათ ყველა კლუბის წარმომადგენელზე, რომელსაც ყავს ოჯახის წევრები და ჩართულები ვართ, ასე ვთქვათ, ჩვენ სადაც არ უნდა ვიყოთ, მაინც მუშაობთ ამ საკითხებზე. მინდა ყველას თითოეულ მათგანს მადლობა გადაგიხადოთ და ვისარგებლო აი ამ შეხვედრით და ერთი მოკლე კომენტარი მინდა გავაკეთო. არის ხოლმე დისკუსია ტერმინზე ყრუ და სმენა დაქვეითებული. ყრუ არ შეიძლება და არის პოლემიკა ხოლმე და ნუ ფაქტიურად ხანდახან არის ხოლმე რომ ისეთი შეურაცხყოფელი და არასასიამოვნო სიტუაცია დგება. მე ყველას მინდა გითხრათ თამამად შეგიძლიათ იხმაროთ ტერმინი სმენა დაქვეითებულიც, როდესაც შიდა საუბრები გაქვთ, მაგრამ ჩავხედოთ ყველა საკანონმდებლო ცვლილებებში, სადაც ხაზგასმით წერია ყრუ და სმენა დაქვეითებული. ეს არის მთელი მსოფლიოს საკანონმდებლო აქტებში, კანონმდებლობის აი ამ ინფორმაციულ გვერდებზე ყველგან არის ყრუ და სმენა დაქვეითებული. არა იმიტომ, რომ ყველგან რო ამიტომ უნდა იყოს ჩვენთან. არა, უბრალოდ ეს არის ადამიანების მდგომარეობა, რომელიც განპირობებულია
მათი სენსორული შეზღუდვის ხარისხებზე. ამიტომ ეს არის განსხვავება. აქედან გამომდინარე, თემი თავად არის, ასე ვთქვათ, ამ ტერმინზე შეთანხმებული, არა მარტო საქართველოში მცხოვრები ყრუდასმენა დაქვეითებული, არამედ მთელ მსოფლიოში და ნუ ვიქნებით ხოლმე ისეთი, რომ თქვენ მაგალითად გარეშე პირს, რომელმაც საერთოდ ურთიერთობა არ ქონია არასდროს, ამ ტერმინის მოსმენის დროს დისკომფორტს თუ იგრძნობ, გავიაროთ კონსულტაცია იმ ადამიანებთან, რომელ ადამიანებსაც ეს ეხება. მე ამ წმენის არ მქონე და ასე შემდეგ. დავამკვიდროთ ერთი ტერმინი, იმიტომ რომ ტერმინების აღრევაც იწვევს შემდეგ პრობლემებს სერვისების განხორციელების პროცესში ან დაგეგმვის პროცესში, როდესაც სახელმწიფო იხილავს ამა თუ იმ სერვისს, რომ იყოს შესაბამისი ბიუჯეტი. აი ეს მინდოდა მეთქვა და დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე ზუსტად ამ ტერმინებთან კომენტარები ჩვენ Facebook გვერდზეც მოგდის და განსაკუთრებით ყრუსინათლო პირთა კავშირი რატომ ქვია ცოტა, ანუ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო და გეთანხმებით ვიზიარებ ამას და ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ ყველანი. რაც შეეხება თვითონ პროცესს, მე იმედი მაქვს, რომ ერთობლივი ძალებით მთელი გუნდი კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებთ ამ თემს და ვიმუშავებთ აღნიშნული მიმართულებით. აქ ერთი კითხვა არის, გორში ვის შეიძლება მიმართოთო, შეგიძლიათ მე მომმართოთ გორში და მომწეროთ პირადში, თუმცა ასევე მეგობრობის ხიდი ქართლოსი ორგანიზაცია არის ჩართული და როგორც ქალბატონმა მაიამ თქვა, ასევე არის ყრუთა კავშირის წარმომადგენელი. ასე რომ ბევრი საკონტაქტო გვაქვს გორში, თუ რამეა მოიწერეთ. დიდი მადლობა. მადლობა ყველას. მადლობა პანელისტებს განსაკუთრებული და მე მგონი უკვე არის დრო რომ ჩვენს კიდევ ერთაზე გადავერთოთ დღევანდელი დღის, რომელსაც ქალბატონი მზია მელაძე წარმოგვიდგენს, ბათუმის კლუბის კოორდინატორი, თარჯიმან მეგზური და ინსტრუქტორი. თემაზე ერთად იმუშავეს ასევე ინგა ლომთათიძემ და მზია მელაძემ, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო დღეს მხოლოდ მზია წარმოგიდგენთ. საინტერესო თემაა, ძალიან ეხება თარჯიმან მეგზურის მომსახურებას და მის მნიშვნელობას ყრუსინათლო პირებისთვის. ჩვენი კონგრესის 2 დღის მანძილზე არაერთხელ გავუსვით ხაზი ამ სერვისის მნიშვნელობას და კიდევ ერთხელ მზია ამას გააკეთებს უფრო დეტალურად. მოусმინოთ მზიას და ძალიან გთხოვთ პროცესში მოამზადოთ შეკითხვები. აუცილებლად. დროებით. მოგესალმებით, მე გეხავართ ბათუმის კლუბის ყრუსინათლო პირთა თარჯიმანი და ასევე ტრენერი ინსტრუქტორი. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს მომეცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემის წარმოდგენა. შესახებ საუბარს დავიწყებდეთ, ჩვენ გვერდს ვერავულით კიდევ ერთხელ განვიხილოთ თუ ვინ არის ყრუსინათლო პირი და ჩვენ ვის უწევთ თარჯიმან მომსახურებას, ვისი თარჯიმან მეგზურები ვართ. იმისთვის რომ ჩვენ ვიმუშაოთ როგორც თარჯიმან მეგზურებმა, უნდა ვიცოდეთ და ძალიან კარგად ზედმიწევნით უნდა შევისწავლოთ თითოეული მათგანის საჭიროებები, გამოწვევები, ძლიერი და სუსტი მხარეები, რათა შევძლოთ ზუსტი და უსაფრთხო მომსახურების გაწევა მისი სურვილისამებრ, რა თქმა უნდა. და აუცილებელია გავითვალისწინოთ ყველა ის დეტალი, რაც მოგვეთხოვება მასთან თუნდაც გადაადგილების დროს, თუნდაც აი კომუნიკაციის დროს და ასე შემდეგ. ეხლა უფრო დავკონკრეტდეთ უფრო მეტად თუ ვინ არის ყრუსინათლო პირი. როდესაც ჩვენ ვამბობთ ყრუსინათლო პირს, აი ხშირ შემთხვევაში საზოგადოების დიდი ნაწილი მას აზრდებულობს როგორც აი ერთ კატეგორიას, ანუ მხოლოდ ტოტალურად ყრუ და ტოტალურად უსინათლო ადამიანებს, რეალურად კი ეს ამ ადამიანების
კატეგორია, თემი არის საკმაოდ მრავალფეროვანი და შესაბამისად ისხება, ვთქვათ, სმენადაქვეითებულიდან და მივდივართ ტოტალურ სიკვდილამდე, ისხება მსხვერპლობა დაქვეითებიდან და მივდივართ სრულ სინათლობამდე. შესაბამისად, მათი კატეგორიებიც არის რამდენიმე ჯგუფად დაყოფილი და თარჯიმან მეგზურს უწევს სწორედ ასეთ მრავალფეროვან კატეგორიების მრავალფეროვან ჯგუფთან ერთად მუშაობა და შესაბამისად მისი პასუხისმგებლობა მოვალეობები და ცოდნაც არის საკმაოდ მრავალფეროვანი და მისი ვალდებულება და პასუხისმგებლობაც არის საკმაოდ დიდი. რაც შეეხება ჩვენ თქვით, რომ მათი კატეგორიები არის მრავალფეროვანი, შესაბამისად მათი გამოწვევებიც არის არაერთგვაროვანი, მაგრამ ჩვენ შეიძლება რამდენიმე მსხვილ ჯგუფად დავყოთ. ერთი პირველი რასაც გამოვყოფ, ეს არის ყოველდღიური საქმიანობების სირთულეები, მაგალითად, როგორც არის, თუნდაც ჩვენთვის მაგალითად ყოველდღიური საქმიანობა ის, რომ ჩავდივართ მაღაზიაში რაღაცას ვყიდულობთ და ამოდივართ, ხო? მაგრამ როდესაც ხურსინათლო პირზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში, ამ ყოველდღიური საქმიანობის შესრულების დროსაც კი მას სჭირდება მხარდამჭერი, რადგან მან თვითონ მიიღოს ის რაც სურს. ასევე გადაადგილება, ეს კონკრეტული, ეს ყველა გამოწვევა ასე თუ ისე ერთმანეთთან არის ბმაში, რადგან მე თუ არ შემიძლია დამოუკიდებლად რაღაც ყოველდღიური საქმიანობების შესრულება, შესაბამისად, რატომ? იმიტომ რომ მე პრობლემა მაქვს კომუნიკაციის, რადგან შეიძლება ვიყო, თქვათ, შეესწავლინეთ მოსარგებლე და ჩემს ირგვლივ, თქვათ, შეესწავლინეთ მოსარგებლე ადამიანი არის ძალიან ცოტა და ამ შემთხვევაში მე მჭირდება მხარდამჭერი, რათა ის დამეხმაროს, იყოს ჩემი ხიდი ერთგვარი საზოგადოებასა და ჩემს შორის, ასევე გადაადგილების დროს, თქვათ, თუ არ ტოტალურად უსინათლო და თქვათ, ვიყენებ თუნდაც თეთრ ხელჯოს, გარემო არ არის იმდენად კარგად ადაპტირებული, რომ მე დამოუკიდებლად შევძლო, თქვათ, სადღაც შორს მანძილზე უცნობ ადგილებში გადაადგილება. შესაბამისად, ამ კონკრეტულ შემთხვევაში თარჯიმან მეგზური არის ყველაზე კარგი მხარდამჭერი, რადგან ეს ყველაზე მსუყე გამოწვევები, რაც გაერთიანებული არის საკმაოდ ბევრი ქვედა ჯგუფი, სრულფასოვნად შევძლო მე თითოეულ მათგანში ვიყო დამოუკიდებელი და შესაბამისად ჩემი ღირსებაც იყოს დაცული. რაც შეეხება კიდევ ერთ რაღაცას მინდა გავუსვა ხაზი, ეს არის ხრუ და უსინათლო, თქვით ხო, ეს არის ორი სენსორი და როდესაც თარჯიმან მეგზური მიდის ბენეფიციართან, მან კარგად უნდა გაიაზროს, რომ მას აქვს კონტაქტი არა მხოლოდ უსინათლოსთან, არამედ ყრუპილთან, რომელსაც სმენის პრობლემაც აქვს, არა მარტო ყრუპილთან, პირთან, რომელსაც ასე მხედველობის პრობლემა აქვს. შენ შემთხვევაში არის ხდება ისე, რომ როდესაც ადამიანი სრულიად ყრუა, მაგრამ მხედველობა კარგი აქვს, რაღაც დოზით ეს კომპენსირდება მხედველობით, თქვათ, ხო? ან პირიქით, მაგრამ როდესაც გვაქვს ორი სენსორის დარღვევა, ამ შემთხვევაში ბალანსი არ ხდება, პირიქით უფრო ძლიერდება და უფრო ცუდ შედეგებს გვაძლევს და უფრო დიდ პრობლემებთან უწევს ხურსინათლო პირის შეჭიდება. ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია, ასევე ყველა ნაბიჯზე ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ხურსინათლო პირიც არის საზოგადოების სრულფასოვანი წევრი და მას უფლება აქვს ისარგებლოს ყველა იმ კეთილდღეობით, რითიც ვსარგებლობთ ჩვენ, თუნდაც ტიპური განვითარების ადამიანები და მის ღირსებას, მის პიროვნულ თავისუფლებას უნდა შევუწყოთ, რა თქმა უნდა, ხელი, მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის ფუნდამენტური საფუძვლები, რასაც არის პიროვნული ღირსების პატივისცემა ქვია და უფლებების დაცვა ქვია. შემდეგი, რაზეც ეს იმისთვის, რომ ხურსინათლო პირი იყოს სრულყოფილი პიროვნება და სრულყოფილად რეალიზდეს
საზოგადოებაში მას სჭირდება სხვადასხვა დამხმარე ტექნოლოგიები, გარდა თარჯიმან-მეგზურის წარმოქმნის არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მხარდამჭერი, ასევე სჭირდება სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები. შეიძლება იყოს ვთქვათ სასმელი აპარატები, შეიძლება იყოს თეთრი ხელჟოხი, შეიძლება იყოს ლუპები, ასევე სხვადასხვა სარეაბილიტაციო აღჭურვილობა. აი ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენთვის მაგალითად ძალიან მარტივია, რომ მე ვთქვათ, აი ჩაი დავისხი, ხო? აი ცხელ წყალთან კონტაქტი მე ძალიან უსაფრთხოდ მაქვს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჭიქას ჩავასხი წყალი ნახევრად აივსო ან არ აივსო, ხო? ეხლა როდესაც ყრუსინათლო პირს არ აქვს რამე დამხმარე აღჭურვილობა, რითიც მას შეიძლება ინფორმაცია მიიღოს, ვთქვათ, აი ამ კონკრეტული პატარა საქმიანობის შესრულების დროს, ხო, მისთვის არ არის უსაფრთხო ეს აი ამ კონკრეტული ქმედების გაკეთება და არსებობს ისეთი კონკრეტული აი აღჭურვილობები თითქოს დაუნიშნელო, მაგრამ ყრუსინათლო პირისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ეხმარება ყრუსინათლო პირს, რომ აი ყოველდღიური საქმიანობის შესრულებისთვისაც თუნდაც იყოს დამოუკიდებელი, თუნდაც აი დამოუკიდებლად დალიოს წამალი, ვთქვათ, აი და იმიტომ რომ არსებობს სპეციალური ესე დანაყოფებიანი რაღაც პატარა ხელსაწყო, რომელიც სარგებლობას მას დამოუკიდებლად შეუძლია, აი თუნდაც საკმაოდ ბევრი ეს ერთი სიტყვით რო ვთქვათ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ტექნოლოგიები, ასევე გარემოს და საზოგადოების მხარდაჭერა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გავდივართ ქუჩაში ყრუსინათლო პირთან, აი გარშემო მყოფებისგან უნდა მოდიოდეს შესაბამისი რეაქციები. თუ ჩვენ ვხედავთ მას, აი თარჯიმან-მეგზურთან ერთად მივდივართ ქუჩაში და ვხედავთ რომ საზოგადოებისთვის აი ყრუსინათლო პირი რაღაც არის ახალი კატეგორია, ახალი ჯგუფი და მის მიმართ ცოტა სხვაგვარი დამოკიდებულებები წამოვა, ეს შესაბამისად უფრო სხვაგვარად იმოქმედებს რომ ყრუსინათლო პირზე და გააჩნია როგორი წამოვა თან ნეგატიური, პოზიტიური და შესაბამისად ემოციური მდგომარეობაც იქნება ყრუსინათლო პირის სხვადასხვაგვარი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებისგან იყოს რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა და აღიარება იმის რომ მიიღოს როგორც თანასწორი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩემი აზრით და ასევე ამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს თარჯიმან-მეგზურს გამომდინარე იქედან რომ აი თარჯიმან-მეგზური მასთან ერთად მოძრაობს და შესაბამისად აი მან უნდა მიაწოდოს აუცილებლად ინფორმაცია არ შეიძლება რომ არ მიაწოდოს რა თქმა უნდა თუ არის სურვილი ყრუსინათლო პირის გარშემოყოფების თუნდაც ემოციების შესახებ ხო ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შესაბამისი მომსახურებები. რა იგულისხმება შესაბამის მომსახურებაში? აი ჩვენ აი ნებისმიერი ტიპური განვითარების ადამიანი, ანუ შესაბამის მოთხოვნას ვიკმაყოფილებთ, თქვათ მივდივართ საავადმყოფოში, ვღებულობთ შესაბამის მომსახურებას და მოვდივართ. აი მივდივართ სადღაც სახელმწიფო დაწესებულებაში, ვიღებთ შესაბამის მომსახურებას და მოვდივართ. მაგრამ როდესაც საუბრობთ უკვე ყრუსინათლო პირზე, აი აქაც უნდა გაკეთდეს ერთგვარი ადაპტირება, ხო? კი, მე მივყვები როგორც თარჯიმან-მეგზური და მისი მხარდამჭერი, მაგრამ მე ვერ მივიღებ გადაწყვეტილებას მის ნაცვლად. როდესაც ჩვენ კონკრეტული მომსახურების დროს მივდივართ რომელიმე დაწესებულებაში, იქ აი თუნდაც ექიმი არ უნდა მესაუბრებოდეს მე, უნდა ესაუბროს თქვათ აი ყრუსინათლო პირს, ხო? ესეც ერთგვარი აი შესაბამისი მომსახურებაა, ესე რომ ვთქვათ, ხო, რომ პატივის ცესნის პიროვნებას და ესაუბროს მას. ხო, გარემოს ადაპტირებას რაც შეეხება, აი გარემოს იმისთვის რომ იმოძრაო აი უსაფრთხოდ რაც მთავარია ყრუსინათლო პირთან ერთად, ძალიან მნიშვნელოვანია გარემო გიწყობდეს ხელს. აი გარემოს ხელშეწყობაში იგულისხმება თუნდაც ის ყრუსინათლოთა ბილიკები, თუნდაც ის მოსიმციმე შუქნიშნები, ხმოვანი შუქნიშნები უბრალოდ. ხო, ეს მე საშუალებას მაძლევს, რომ აი უფრო უსაფრთხოდ ვიმოძრაო მასთან ერთად. რა თქმა უნდა, მე ანუ შემდგომში უფრო დეტალურად ვისაუბრებ, აი უნდა ვიცოდე ყველა ეს გადაადგილების წესი და ტექნიკა, რითიც თარჯიმან-მეგზური უნდა მოძრაობდეს თუნდაც
ყრუსინათლო პირთან თუნდაც აქში ვთქვათ, ან სადღაც ქუჩაზე გადადიოდეს, მაგრამ მე გარემოც უნდა მისყობდეს ხელს, რომ მის უსაფრთხოება უფრო მეტად, მისი უსაფრთხოების დაცვა უფრო მეტად შევძლო. ეხლა უფრო კონკრეტულად რო გადავიდეთ, ჩვენ მიმოვიხილეთ, ვინ არის ყრუსინათლო პირი, ასევე მიმოვიხილეთ ის ტექნიკური საჭიროებები და ასე შემდეგ და ეხლა კონკრეტულად რო გადავიდეთ, ვინ არის თარჯიმან მებრძოლი. აი ვინ არის თარჯიმან მებრძოლი? ეს არის ადამიანი, კვალიფიციური სპეციალისტი, რომელიც უნდა ფლობდეს ალტერნატიულ საკომუნიკაციო მეთოდებს და ასევე ყრუსინათლო პირთან ერთად გარემოში უსაფრთხოდ გადაადგილებისა და მობილობის წესებს, ხო? და შეიძლება აი აქ შეიძლება გაგვიჩნდეს კითხვა, რომ ვინ შეიძლება იმუშაოს ან ვინ შეიძლება იყოს თარჯიმან მებრძოლი, ხო? ან ვინ შეიძლება იმუშაოს თარჯიმან მებრძოლად? ჩვენ თქვით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის უსაფრთხოება. აი ეს უსაფრთხოება, როდესაც ვსაუბრობთ უსაფრთხოებაზე, იქ უნდა გვახსოვდეს ის, რომ პირველ რიგში მე უნდა ვიყო ჯანმრთელი, ფიზიკურად, როდესაც სხვა ადამიანი, სხვა ადამიანის უსაფრთხოებაზე ვარ პასუხისმგებელი, საფრთხის ქვეშ არ უნდა დავაყენო. აქ ასევე მე თუ არ სმენის არ მქონე, ან ჟესტური ენთმოსარგებლე და გადავწყვეტ, რომ ვიმუშაო თარჯიმან მებრძოლად, აი უნდა ვიფიქრო იმაზე, რამდენად შემიძლია მე იმ მრავალფეროვან ჯგუფს მოვემსახურო, ვინც მოიაზრებიან ყრუსინათლო პირებში. ან თუნდაც ვარ უსინათლო, ან მცირედ მხედველი, მაქვს თუ არა უფლება ვიმუშაო. ხო, აი ეს ყველაფერი, ვიდრე ჩვენ გადავწყვეტ, რომ ვიმუშაოთ თარჯიმან მებრძოლად, აუცილებლად უნდა გავიაზროთ ჯერ საკუთარ თავში ის მოვალეობები, რისი შესრულებაც შემდგომში ჩვენ მოგვიწევს აუცილებლად, ხო? გარდა ამისა, აი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ეს არის აი ცოდნა, რომელსაც ფლობს თარჯიმან მებრძოლი. ეს არის ყველაზე დიდი ძალა თარჯიმან მებრძოლის, აი რაც ძალას აძლევს, რომ იყოს საკუთარ თავში თავდაჯერებული, რადგან აი მაქსიმალურად აი დეტალურად ან უსაფრთხოდ შეძლოს მომსახურების მიწოდება ყრუსინათლო პირისთვის. ახლა უფრო მეტად რო დავკონკრეტდეთ, რა მოიაზრება ცოდნაში, პირველად ეს არის უფრო მსხვილი სამი ჯგუფი შეიძლება გამოვიყოთ. პირველი ეს არის ალტერნატიული კომუნიკაციის მეთოდები, ანუ ჩვენ თქვით, რომ ყრუსინათლო პირთა ჯგუფი არის მრავალფეროვანი. შესაბამისად, თარჯიმან მებრძოლი არ წყვეტს, როგორ ესაუბროს ან კომუნიკაციის რა მეთოდი გამოიყენოს ყრუსინათლო პირთან. ჩვენ უნდა მოვერგოთ ბენეფიციარს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ და გავიგოთ კომუნიკაციის რომელი მეთოდს იყენებს ბენეფიციარი და შესაბამისად აი იმ კომუნიკაციის მეთოდით უნდა დავიწყოთ მასთან კომუნიკაცია. ვთქვათ, თუ არის ბენეფიციარი, აი ლორმის ანბანი, არის ქართული ლორმის ანბანი, ეს არის ძალიან ახალი კომუნიკაციის საშუალება და შეიძლება ყველა ყრუსინათლო პირმა არ იცოდეს, ხო? ჩვენ არ უნდა უთხრათ, რომ იცი რა, ჩვენ მხოლოდ ესენა ვიცით, არა, იმიტომ რომ თარჯიმან მებრძოლმა უნდა ფლობდეს კომუნიკაციის რამდენიმე საშუალებას, რათა ბენეფიციარის მოთხოვნას უპასუხოს იმ კომუნიკაციის საშუალებით, რა კომუნიკაციასაც ფლობს თვითონ ბენეფიციარი. ასევე გვაქვს დაქტილი. დაქტილი ეს არის ჟესტურ ენაზე გამოსახული ქართული ანბანი. ხო, მაგალითად A, B, G შეიძლება იყოს ტაქტილური, ხო? ვთქვათ, თუ აი ყრუსინათლო პირი არის ჟესტური ენთმოსარგებლე, მაგრამ ამავე დროს არის მხედველობა დაქვეითებული, ანუ და მას სურვილი აქვს, ან საჭიროება აქვს, რომ ჩვენ ვესაუბროთ ჟესტურ ენაზე, ანუ ვიზუალური ჟესტური ენით, ან დაქტილით ვიზუალურით, მაგრამ აი მოხდით ისეთ გარემოში, სადაც აი უბრალოდ ვერ შევძლებთ, ხო, ვიზუალურად ინფორმაციის მიწოდებას. ამ შემთხვევაში, თუ სურვილი ექნება ჩვენს ბენეფიციარს, უნდა მივაწოდოთ ტაქტილურად, რა თქმა უნდა, თუ ფლობს. ისე არ ხდება, თითქოს, ან თუნდაც შემდეგი არის ბრაილის შრიფტი. ბრაილის შრიფტიც არის, ბრაილის შრიფტის გამოყენების მეთოდებიც არის მრავალფეროვანი. ჩვენ ვიცით, რომ ბრაილის შრიფტს იყენებენ უსინათლო პირები.
და ეს არის წერის usinatlо პირები იყენებენ და ასევე არის ჟესტური ენაც, ეს არის სმენის ყრუპირები იყენებენ, შეიძლება იყოს ვიზუალური და შეიძლება იყოს ტაქტილური და კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ საკომუნიკაციო საშუალებას ირჩევს თვითონ ბენეფიციარი და ჩვენ შესაბამისად უნდა მოვერგოთ მის საჭიროებებს. ასევე სივრცეში გადაადგილება და მობილობა ორიენტაციის ტექნიკები, ხო? მე ვთქვი, რომ როდესაც ჩვენ მოძრაობთ, ვთქვათ, ქუჩაში, ხო? ან ავდივართ კიბეებზე, ან ჩამოვდივართ კიბეებზე. იქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს გარემოც ადაპტირებული, ხო? ვთქვათ, რომ ავდივართ კიბეზე, ხო? აი, იქ საფეხურების დასასრულს არის ერთგვაროვანი მანიშნებელი, ხო? ან თუნდაც მოაჯირის დასასრულსა და დასაწყისშიც არის ერთგვარი მანიშნებლები. ამასთან ერთად აუცილებელია თარჯიმან მებზურმა გამოიყენოს ყველა ის ტექნიკა, რაც აუცილებელია, რომ აი ხუსინათლო პირთან ერთად იმოძრაო ჰარმონიულად, ხო? ესე არ გამოვა თითქოს აი რაღაცა ძალით წაიყვანო, ან რაღაცა მაგათად მიიყვანოს კამთან და დასვა. არა, ყველაფერს აქვს თავისი წესი და ყველაფერი ამოდის, ყველაფერს ამოსავალი წერტილი არის უსაფრთხოება და არ უნდა დაგვავიწყდეს ბენეფიციარის პირადი სივრცე, მისი ღირსება, მისი უფლება, ყველა მომსახურება, რასაც ჩვენ შევთავაზებთ, აი ყველაფერი ამოდის სწორედ აი ამ ფუნდამენტური მნიშვნელობიდან, რომ ჩვენ მომსახურება მას ისე ან ნებისმიერი ტექნიკის დროს, გამოყენების დროს ჩვენ ისე მივაწოდოთ ეს მომსახურება, ისე შევასრულოთ ეს კონკრეტული ქმედება, აქტივობა, რომ არ გადავაბიჯოთ მის პირად სივრცეს, არ შევლახოთ მისი უფლებები, ხო? და როდესაც თუნდაც საზოგადოება ხედავს შენ, რომ შენ მასთან ერთად ძალიან კარგად და ჰარმონიულად მოძრაობ, ხო? შესაბამისად საზოგადოების ინტერესიც უფრო მეტია, რომ ესე იგი, ანუ ეს ამ ადამიანსაც შეუძლია ესე დამოუკიდებლად, აი თარჯიმან მებზურთან ერთად საზოგადოებაში მოხდეს ადაპტირება, მისი სოციალიზაცია, გააქტიურება და შესაბამისად საზოგადოების მზაობაც იქნება შემდეგში უფრო მეტი. და არ ვიცი, შეიძლება ძალიან ხშირად ვინახავს შემთხვევები, როდესაც აი ადამიანი მიყავთ და სვამენ ძალით სადღაც კამთან, ხო? არა, ჩვენ არ უნდა შევлахოთ მისი უფლებები, ჩვენ მიყვავს და თვითონ ვასრულებთ. ნუ წარმოიდგინეთ, ასრულებს, თუნდაც ჩდება, თუნდაც დგება, გადაადგილდება. ნუ წარმოვიდგენთ ისე, რომ თითქოს აი ხუსინათლოს არაფრის კეთება არ შეუძლია. მას მას დამოუკიდებლად არაფრის კეთება არ შეუძლია, ხო? ჩვენ გვაქვს კონკრეტული მოვალეობა თარჯიმან მებზურებს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს მისი სურვილი. სად დავიწყოთ და სად გავჩერდეთ. ასევე ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია აუდიო დესკრიფციის ტექნიკები. რას აუდიო დესკრიფციის ტექნიკებში ვთქვათ, აი მოძრაობთ ხუსინათლო პირთან ერთად პარკში, ხო? ჩვენ აუდიო დესკრიფციით უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, აი რა ხდება ჩვენს ირგვლივ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ სურვილი. აქვს თუ არა ჩვენს ბენეფიციარს სურვილი მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რა ჩვენს ირგვლივ ხდება. თუ ჩვენი ბენეფიციარის სურვილი იქნება, რომ რა თქმა უნდა, მას აქვს სურვილი, რომ მივაწოდოთ ყველაფერი ისე როგორც ხდება, ჩვენ აუდიო დესკრიფციის გამოყენებით უნდა მივაწოდოთ რეალურად არსებული მდგომარეობა ან არსებული ფაქტი. აღწეროთ და მივაწოდოთ. აღწერის დროს აი არ უნდა გვეუხერხულოს თუნდაც ისეთი ტერმინის გამოყენება, მაგალითად ფერების, რომ აი წითელი, ყვითელი, აი ეს ქალბატონი ქერა, ვთქვათ, ან ჩვენს გვერდით ზის რაღაცა შავბრემანი მამაკაცი, ხო, ან წითური ბიჭი, ან რაღაცა ხეები არის მწვანე, ხო, აი მქონია ფაქტი, როდესაც აი ხუსინათლო პირთან ერთად ვყოფილვართ პარკში და როდესაც აუდიო დესკრიფციას ვაკეთებდით და ფერებზე ვსაუბრობდი, ეს ადამიანი იყოს ჩვენ ბენეფიციარი იყოს სრულად ხუსინათლო, მე გარშემო მყოფს გაუკვირდათ, რომ ეს ადამიანი ხო ფერებს ვერ ხედავს და აი ვერ აღიქვამს ალბათ. ანუ არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე, რომ თითქოს თუ მას მხედველობის პრობლემა აქვს რაღაცეები არ უნდა ვუთხრათ, პირიქით უნდა ვუთხრათ ის რაც ხდება, არ უნდა მოვირიდოთ, თუნდაც ფერებზე საუბარს, რატომ მის წარმოდგენაში ხო შეიძლება რომ
მოხდეს კულტურას კონკრეტული ფერის წარმოსახვა აქ შეიძლება გაჩნია თვითონ მხედველობა როდის დაკარგა ან თანდაყოლილი აქვს და ასე შემდეგ ამაზე ბევრი ფაქტორი მოქმედებს მაგრამ ну მაინც ასევე თარჯიმან მეგზური იმისთვის რომ შენ იყო თარჯიმან მეგზური მარტო ცოდნა არასდროს არ არის საკმარისი გამომდინარე იქედან რომ ნებისმიერ სამსახურში თუნდაც ჭირდება კონკრეტული უნარები ხო უნარები რომელიც შენ შესაძლებლობას გაძლევს შენი ცოდნა რეალურად გამოიყენო საღაც რასაც ქვია და შენ ცოდნას ეს ზურგს გიმაგრებს შენი უნარი რა იგულისხმება ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში თარჯიმან მეგზურს რომ დავუბრუნდეთ კიდევ ერთხელ აი იმისთვის რომ შენ იყო კარგი თარჯიმან მეგზური გჭირდება რომ გქონდეს კონცენტრაციის და ყურადღების მაღალი დონე რატომ იმიტომ რომ შენ არ ხარ პასუხისმგებელი მხოლოდ საკუთარ თავზე შენ ან საკუთარი თავის უსაფრთხოებას შენ ხარ პასუხისმგებელი შენი ბენეფიციარის პასუხისმგებელი უსაფრთხოებაზე და შესაბამისად ყურადღების კონცენტრირება გჭირდება იმისთვის რომ არაფერი გამოგეპაროს რაც საფრთხეს შეუქმნის შენს ბენეფიციარს თქვათ აი თუნდაც ის არასწორი ზედაპირი თუნდაც ის ხის ტოტი რომელიც ცოტა დაბლაა და შეიძლება შენს ბენეფიციარს ავნოს აი რომ ყველა დეტალი რასაც ქვია ყველაფერს უნდა შეხედო აი როგორც პროფესიონალის თვალით არა მხოლოდ შენთვის არამედ შენი ბენეფიციარისთვის რომ აი ის აქ როგორ გაივლის თქვათ ხო აი თქვათ აი დაბალი ჭერია ხო აი შენ ბენეფიციარი აქ როგორ გაივლის არაფერი არ უნდა გამოგეპაროს რაც შენს ბენეფიციარს დააზარალებს ასევე გჭირდება აი სტრესზე და დაღლილობაზე აი ძლიერი უნდა იყო რა ერთი სიტყვით გრადი უნდა იყო და შეგეძლოს სტრესსა და დაღლილობაზე რაღაცა საკუთარი თავის კონტროლი გამომდინარე იქედან რომ აი თუ იცი შენ თარჯიმან მეგზურის სამსახური ან შენ არ არის სუბუქი ან მარტივი ჩემი განმსახედიდან გამომდინარე იქედან რომ არასდროს არ არის მარტივი იყო ვიღაცაზე პასუხისმგებელი ხო ვიღაცის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი გამომდინარე აქედან როდესაც შენ იცი რომ ხვალ მიდიხარ შენს ბენეფიციართან ერთად კონკრეტული მომსახურების შესასრულებლად აი წინასწარ უნდა იცოდე თუნდაც აი გამოიძინო კარგად დაისვენო კარგად იცი რომ რამდენიმე დღიანი თქვაც აი სატრენინგო კურსის გავლა უწევს შენს ბენეფიციარს ხო და შენ უნდა იყო მისი აქტიური მხარდამჭერი შენ შესაბამისი როგორც ფიზიკური ასევე ფსიქოლოგიური მზაობა უნდა გქონდეს რომ აი შესაბამისი რეაქციები და შესაბამისი მხარდაჭერა გაუწიოს შენს ბენეფიციარს ანუ ხშირ შემთხვევაში მე ვთქვი რომ არ არის ერთგვაროვანი ხო ჩვენი ბენეფიციარები შეიძლება შენს ბენეფიციართან ერთად შევხვდე ისეთ ფაქტს რაც აი რაღაცა სტრესს იწვევს როგორც შენში ასევე ბენეფიციარში ან თუნდაც შენს ბენეფიციარს შემთხვევით ისეთი რაღაცა ანუ ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე რაც აი სწრაფ რეაგირებას მოითხოვს შენგან ხო არ უნდა დაიბნე ამ შემთხვევაში და აი არ უნდა ჩავარდე ესე რომ თქვა ისტერიკაში ხო უნდა შეგეძლოს აი სწრაფი რეაგირება ვის მიმართო როგორ მიმართო და როგორ მოვიქცე ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი კომპონენტი ასევე რამდენიმე კატეგორია გავაერთიანეთ კიდევ ერთ ჯგუფში ეს არის ემპათია პირველი რაც გამოვყეთ ემპათია სხვა ადამიანის გრძნობების და ემოციების მიღება გაზიარება რომ უნდა შეგეძლოს ანუ თარჯიმან მეგზური ეს არ არის მექანიკური პიროვნება რომელიც მიდის და მოდის ხო მომსახურებას ასრულებს და შემდეგ მოდის იმიტომ რომ როდესაც შენ ერთჯერ მიდიხარ ბენეფიციართან ორჯერ მიდიხარ სამჯერ ოთხჯერ შესაბამისად თქვენ გაქვთ კომუნიკაცია საუბრობთ თარჯიმან მეგზურს როდესაც უკვე ნდობის ფაქტორი ყალიბდება როდესაც უკვე იქ საიმედოობის ფაქტორი ყალიბდება იქ რაღაცა საუბრების სხვაგვარი მიდის ხო აი და ამ ყველაფრის გაზიარება უნდა შეგეძლოს თარჯიმან მეგზურს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია
პუნქტუალობა. გამომდინარე იქიდან, რომ შენ ხარ მისი მხარდამჭერი. შენ უნდა გახსოვდეს, რომ მან შენს გამო არცად არ უნდა დააგვიანოს. არ უნდა დაზარავდეს შენი რაღაცა პუნქტუალობის გამო, ხო? უნდა ვიყოთ აუცილებლად კონტაქტურები რატომ? აი ჩვენი გადმოსახედიდან და ჩემი ბენეფიციარიდან შეიძლება თქვა, რომ აი ჩვენ ყავდა ბენეფიციარი, რომელიც ყოველთვის იყო სახლში. არასდროს ძალიან იშვიათ შემთხვევაში რომ გამოდიოდა გარეთ და როდესაც ჩვენ შევთავაზეთ, რომ დავიწყეთ მათთან ხშირი კონტაქტი, აი დავიწყეთ მათთან საუბარი, ან თავდაპირველად ვიზიტები განვახორციელეთ სახლში და ანუ რაღაცა ინტერაქცია წამოვიდა, კონტაქტში შემოვიდა, რაღაცა უფრო მარტივი გახდა მისი რეალიზება საზოგადოებაში, ხო, სოციალიზაცია საზოგადოებაში და უკვე ინტერესი გაუჩნდა იმისი, რომ მონაწილეობა მიიღოს აი თუნდაც სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებაში, ან დაესწროს ტრენინგს, ხო? და ეს კონტაქტურობა სწორედ გიწყობს ხელს იქეთკენ, რომ ბენეფიციართან კონტაქტი უფრო მარტივად დაამყარო. აუცილებლად კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რომ უნდა იყო ორგანიზებული. როდესაც შენ იცი, რომ თქვათ ბენეფიციართან ერთად მიდიხარ, თქვათ აი რომელიმე დაწესებულებაში, ხო, სახელმწიფო დაწესებულებაში კონკრეტული დოკუმენტაციის გასაკეთებლად. უნდა იცოდე, როგორ უნდა მიიყვანო დანიშნულების წერტილამდე და იქიდან როგორ უნდა დაბრუნდე. აი ეს ყველაფერი უნდა გქონდეს წინასწარ დაგეგმილი და აი გადააგეგმილი ყველა დეტალი. აუცილებლად. და ეს ყველა საქმიანობა, რაც ზემოთ ჩამოთვალეთ, ხო, პირველი ამოსავალი ეს არის უსაფრთხოება. არავისროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ ვართ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი. მისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე არის სიცოცხლის უსაფრთხოება, ესე ვთქვათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება აი ამ სურათს, რომელიც ჩვენს სლაიდზე ჩანს, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ღონისძიების დასასრული და ვფიქრობ, რომ ძალიან კმაყოფილი ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ბენეფიციარი, რომელსაც გავაცილებდით უკვე და მიდიოდით ფეხით და ანუ ის აი დამოკიდებულება თარჯიმან მეგზურსა და აი კონკრეტულ ბენეფიციარს შორის აი ძალიან კარგად ჩანს ამ ფოტოზე, რომ აი ბენეფიციარი უნდა იყოს კმაყოფილი შენი მომსახურებით. იმიტომ რომ აი თუ ერთჯერ ბენეფიციართან ან დააგვიანე, ან რაღაც მომსახურება ისე ვერ გაუწიე, ან აი ის თუნდაც გადაადგილების წესები არ გამოიყენე ისე რომ თვითონ იგრძნო თავი უსაფრთხოდ, ან ჰარმონიულად შენთან ერთად დამერწმუნდეთ ის მეორეჯერ თქვენთან შეხვედრას და თქვენი მომსახურების მიღებას აღარ მოისურვებს. და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ბენეფიციარი ჩემი ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, საყვარელი ბენეფიციარია და ეხლა გავაგრძელო კვლავ თემა თარჯიმან მეგზურის მომსახურება. ნუ წარმოვიდგენთ ისე, რომ აი უქროსნეყოფის აი ყველა ნაბიჯზე სჭირდება მომსახურება და ის არის ძალიან სუსტი. არა, აი თარჯიმან მეგზურის მომსახურებას არის კონკრეტული საქმიანობების დროს. ანუ წარმოვიდგენთ ისე, რომ თქვათ აი თარჯიმან მეგზური უნდა ეხმარებოდეს და მხარდაჭერა გაუწიოს უქროსნეყოფის თუნდაც სახლში საჭმლის გაკეთების დროს. ან სახლის დაბადების დროს ვთქვათ, ხო? არა, ანუ თარჯიმან მეგზურის მხარდაჭერა არის კონკრეტულად დაგეგმილ ადგილებში გადაადგილება. ეს შეიძლება იყოს თქვათ, აი თუნდაც ავადმყოფოში ვიზიტი, ეს შეიძლება იყოს თქვათ, აი სხვადასხვა ტრენინგზე მონაწილეობა, ეს შეიძლება იყოს შეხვედრა სადღაც თქვათ, ხო? და აი აქ სჭირდება მას შენი მხარდაჭერა და არა სახლში, თქვათ, ხო? აი ამის გამიჯნოვა უნდა შევძლოთ აუცილებლად, იმიტომ რომ მხარდაჭერა არ მოიაზრებს ბენეფიციარის ყველა ნაბიჯს. ასევე ანუ შეიძლება ერთი და იგივე ბენეფიციარი კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებებს იყენებდეს, ხო? და როდესაც ჩვენ მოძრაობთ ყრუსინათელ პირთან, მას აი საჭიროების სანამ უნდა გამოვიყენოთ ყველა ეს კომუნიკაცია, რა კომუნიკაციის საშუალებებსაც იყენებს ბენეფიციარი, ხო? თქვათ კინოში ერთად, ხო? აი და ჩვენი ბენეფიციარი არის აი უსინათლო. აი ამ შემთხვევაში მე აუდიოდესკრიფციას ვერ გავაკეთებ ხმამაღლა.
იმიტომ რომ იქ სულის ჩუმე მოითხოვება. მაგრამ თუ ჩვენი ბენეფიციარი არის ნორმის ამბანის მოსარგებლე, კომუნიკაციის სხვა მეთოდია. აი ამ შემთხვევაში მე აი ამ მეთოდით უნდა მივაწოდო ინფორმაცია. ანუ თვითონ მეთოდი კომუნიკაციის თუ ვიცი რომ ჩემ ბენეფიციარი რამდენიმე კომუნიკაციის საშუალებას ფლობს, თარჯიმან მეგზურმა შეიძლება შეარჩიოს, რომ ვთქვათ, არის ძალიან ხმაური, ხო? და აი ან თუნდაც ქუჩაში მოძრაობთ. აი თარჯიმან მეგზური ვერ ისაუბრებს, სადაც ხმაურია ვერბალურად, ხო? იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გაიგონებს უსმენლობელი, თუ მას თანსმენითი პრობლემები აქვს. ამ შემთხვევაში შეიძლება კომუნიკაციის სხვა საშუალება მოიფიქროს, ხო? ეს დამოკიდებულია გარემოზე და იმაზე თუ რა კომუნიკაციის საშუალებებს ფლობს ჩვენი ბენეფიციარი. ასევე მე ვთქვი ვახსენე აუდიოდესკრიფცია და აუდიოდესკრიფციის დროს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება ჩვენი სურვილისამებრ გავფილტროთ ინფორმაცია. თქვათ რაღაც არ მომწონს, აი მე არ მომწონს, მაგრამ ჩემს ბენეფიციარს შეიძლება მოეწონოს. მე არ ვწყვეტ, რა ვუთხრა და რა არ ვუთხრა. მე უნდა ვუთხრა ფაქტი. მაგრამ რამდენად მისაღები იქნება ეს ფაქტი ჩემ ბენეფიციარისთვის, ეს უკვე მისი გადასაწყვეტია, ხო? როგორც ჩვენ შემთხვევაში, ხო? ჩვენ შეიძლება რაღაც ნახეთ, არ მოგვეწონა, ან არ მოგვეწონა, ხო? იგივე შემთხვევა შეიძლება იყოს ჩვენი ბენეფიციართან მიმართებაში, ხო? მე შეიძლება მას რაღაც კონკრეტული ფაქტი არ ვუწერე, მისი სურვილისამებრ. მას შეიძლება მოეწონოს, ან შეიძლება არ მოეწონოს, ხო? არ შეიძლება აუდიოდესკრიფციის დროს თქვათ, აი ვართ აი რაღაც ტრენინგზე და ვაკეთებთ აუდიოდესკრიფციას აი კონკრეტული აქტივობის. არ შეიძლება რაღაცები ჩემი სურვილით თქვა, ან არ თქვა. ან რაღაცა დავიწყე და არ დავასრულე. იმიტომ რომ ჩემი აუდიოდესკრიფციისგან გამომდინარე უნდა გაიგოს ბენეფიციარმა რა ხდება მისი ირგვლივ. ამიტომ რაც შეიძლება, რა თქმა უნდა, თუ მისი სურვილიც იქნება, რაც შეიძლება დეტალურად მივაწოდოთ ინფორმაცია. რა ხდება მისი ირგვლივ და რამდენად მისაღებია, ან არ არის მისაღები მისთვის, ეს უკვე არის მისი გადასაწყვეტი. თარჯიმან მეგზურის მომსახურება, ნუ წარმოვიდგენთ ისე, რომ ეს არის რაღაცა მუდმივი, ხო? და მუდმივად ერთსა და იმავე ბენეფიციართან შეიძლება რომ ვიყოთ თარჯიმან მეგზურები. თარჯიმან მეგზურის მომსახურება ეს არის რამდენიმე საათიანი მხარდაჭერა, ან შეიძლება იყოს ზოგჯერ ორკვირიანი მხარდაჭერას, ან რა ვიცი, ანუ გააჩნია რა საჭიროება აქვს ბენეფიციარს იმის მიხედვით, მაგრამ არა მუდმივი. რაც შეეხება თარჯიმან მეგზურის მოვალეობებს, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ აი უსაფრთხოების კომპონენტის გააზრება, პროფესიონალ პირთან ერთად მოძრაობის დროს, გადაადგილების დროს, ან მასთან ერთად ყოფნის დროს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. და უსაფრთხოება არა მარტო გადაადგილების დროს, აი თქვათ, თარჯიმან მეგზური მივიდა პროფესიონალ პირთან სახლში, ხო? ის იმ გარემოში არის დამოუკიდებელი, სადაც თუ ცხოვრობს. გადაადგილდება დამოუკიდებლად, მაგრამ მე თუ თქვა სამზარეულოს კარს გამოვაღებ და დავტოვებ ღია, ხო? ეს უკვე ის გარემო მისთვის უსაფრთხო აღარ იქნება. ამიტომ ჩემი ყველა ქმედება უნდა ამოვიდეს იმ კომპონენტიდან, თუ რამდენად უსაფრთხო იქნება ეს ჩემი ბენეფიციარისთვის. ჩემი კონკრეტული ქმედება. ასევე ამომწურავი ინფორმაცია, აი არ შეიძლება გაწყვიტო რაღაც თემა და უცბად გადახვიდე სხვა თემაზე. რასაც დაიწყებ, მაქსიმალურად უნდა იყოს შენი ბენეფიციარისთვის ამომწურავი და აი ბოლომდე გასაგებად მიწოდებული. არ შეიძლება, ანუ ვერ ვიტყვით იმასაც, რომ მე ვუთხარი და ჩემო ბენეფიციარმა გაიგო. ვერ ჩავთვლი ამას მე რომ ეს გაიგო. მე უნდა გადავამოწმო, რამდენად სწორად გაიგო ჩემო ბენეფიციარმა ჩემი ნათქვამი. რადგან ამ ჩემს ნათქვამს შეიძლება შედეგი სხვაგვარად დაუდგეს, თუ ის არასწორად გაიგებს, ხო? შესაბამისად, აი ინფორმაციის ამომწურავად და ზუსტად გადაცემა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს აუდიოდესკრიფციაში რომ წავიღოთ. ასევე დაკისრებული მოვალეობის პირნათლად შესრულება, პასუხისმგებლობის აღება იყო თარჯიმან მეგზური, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი
იმისთვის რომ შენი საქმე უნდა გიყვარდეს და შენი საქმე უნდა შეასრულო აუცილებლად პირნათლად. შეინახო საიდუმლო. ყოველთვის ისე არ ხდება, რომ ჩვენ მხოლოდ მხარდაჭერას უწევთ თუნდაც ექიმთან ვიზიტის დროს, თუნდაც საჯარო დაწესებულებაში ვიზიტის დროს, რომ ჩვენ სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ჩვენს ბენეფიციარს მხარდაჭერა დასჭირდეს ოჯახური სიტუაციების განმუხტვისთვის, ხო? და ეს არის მისი პირადი სივრცე და შენ როგორც თარჯიმან მეგზურს და მისთვის სანდო პიროვნებას გაძლევს უფლებას რომ მასთან ერთად მიიღო მონაწილეობა და შენ ვალდებული ხარ რომ ეს მისი საიდუმლო შეინახო. პატივი უნდა აუცილებლად მის ღირსებას. ანუ ასევე მორალის და ეთიკის წესებიც არ უნდა დაგვავიწყდეს. გამომდინარე იქიდან რომ თქვათ მივედით თარჯიმან მეგზურთან ერთად მივდივართ სადღაც შეხვედრაზე, თუნდაც თქვა გასაუბრებაზე და ჩვენს ბენეფიციარს ხედავთ რომ რაღაცა არაცვია შესაბამისი ფორმა, ხო? ან რაღაცა მოუწესრიგებელია, ხო, თქვათ, ან რაღაცა, ხო, ან ყველაფერი შეიძლება მოხდეს ეს ჩვეულებრივ გარემოში. ჩვენ ეთიკის წესები არ უნდა დაგვაწყდეს. ყველაფერი ჩვენს ბენეფიციარს ისე ეთიკურად და ისე შეფუთულად უნდა მივაწოდოთ, რომ მისი პატივისცემა და ღირსება, მისი პიროვნება არ შეურაცხყვათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვთქვით, რომ ხურისმეტყველო პირების გამოწვევები და საჭიროებებიც არის მრავალფეროვანი, შესაბამისად, მათი ადვოკატირებაც და მხარდაჭერა, ან თარჯიმან მეგზურისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარჯიმან მეგზურის მოვალეობების შესრულების დროს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, ამიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ხურისმეტყველო პირის საჭიროების შესახებ, ვის მივაწოდოთ ინფორმაცია, ან ვის მივმართოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საქართველოს რეალობიდან რომ ვთქვათ საქართველოში ხურისმეტყველო პირი შიშომ პირთა ეს ახალ კატეგორიად შეიძლება ჩავითვალოთ იმიტომ რომ სულ რამდენიმე სულ ახალ 2 წელია დაიწყო ამ შიშომ პირთა კატეგორიის შესახებ ინფორმაციის გავრცელება და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ჩვენი რეალობიდან გამომდინარე იმისთვის რომ სრულყოფილად მოხდეს ხურისმეტყველო პირების რეალიზება საზოგადოებაში ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება მათთვის, რომ საზოგადოებისგან იყოს შესაბამისი მზაობა. საზოგადოებაში მოხდეს ამ თემის პოპულარიზაცია, რადგან დამოკიდებულება ხურისმეტყველო პირებსა და საზოგადოებას შორის იყოს ჯანსაღი. ჩვენ თუ როგორც თარჯიმან მეგზურები არ ვიმუშავებთ იმაზეც, რომ საზოგადოებას ჰქონდეს ჯანსაღი დამოკიდებულება ხურისმეტყველო პირების მიმართ და ისინი მიიღონ როგორც მათი თანასწორი, ძალიან გაგვიჭირდება, რომ მოვახდინოთ ხურისმეტყველო პირების სოციალიზაცია და დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა. ჩვენ ვიცით რომ ერთ დონეზე არასდროს არაფერი არ ჩერდება, ხო? რაღაცა მაღლა მიიწევს, ვითარდება, რაღაცა პირიქით რეგრესირდება. თარჯიმან მეგზური უნდა იყოს ყოველთვის მოტივირებული იქითკენ, რომ ყოველთვის იზრუნოს საკუთარ თავზე, ყოველთვის უფრო მეტად გაიზარდოს, მოიძიოს უფრო მეტი ინფორმაცია. ეს ყველაფერი დაეხმარება მას იმაში, რომ უფრო მეტი მხარდაჭერა გამოხატოს ხურისმეტყველო პირის მიმართ და უფრო მეტად შეძლოს დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა ხურისმეტყველო პირის. დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ხურისმეტყველო პირთან კომუნიკაცია, ან ურთიერთობის დროს, ანუ ჩვენ არ შეიძლება წავართვათ მისი პიროვნული დამოუკიდებლობის კომპონენტი. ხო, თქვათ, ჩვენ თუ მივდივართ მაღაზიაში რაღაცის საყიდლად, ხო, მე მის ნაცვლად ფული არ უნდა გადავიხადო, ან მის ნაცვლად ხურდა არ უნდა დავიბრუნო, ხო? ან მის ნაცვლად გამყიდვას არ უნდა ვესაუბრო, ან მის ნაცვლად პროდუქტი არ უნდა შევარჩიო. მე უბრალოდ ვარ მისი თვალი და ყური. მე ვაწვდი მას ინფორმაციას, რა ხდება ირგვლივ, ვაწვდი ინფორმაციას როგორც ვიზუალურს, ასევე აუდიოლოგიურს, ხო? შესაბამისად, ჩემი მხარდაჭერა გამოიხატება იმაში, რომ მე ვიყო მისი თვალი და ყური, მაგრამ გადაწყვეტილება თვითონ ბენეფიციარმა უნდა მიიღოს. ეს არის მისი დამოუკიდებლობა, სწორედ ეს არის მისი პიროვნული პატივისცემა და ღირსება, რისი შელახვის უფლებაც ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს, ხო? საიმედო მხარდამჭერი. როდესაც
ჩვენ საუბრობთ მხარდაჭერაზე, საიმედოობის ფაქტორი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ხო? აი ის ადამიანი ფაქტობრივად შენ სიცოცხლეს განდობს. შენ ერთი პატარა შეცდომა და შეიძლება მისი სიცოცხლე ფატალურად დასრულდეს, ხო? აი ერთი არასწორი ნაბიჯი და შეიძლება შედეგი ცუდი დადგეს. ამიტომ საიმედო მხარდამჭერი, როდესაც ხოსნასო პირი გიწოდებს თუნდაც რომ შენ ხარ მისი საიმედო მხარდამჭერი, ეს არის არ ვიცი, ყველაზე მაღალი დონის შეფასება ჩემთვის პირადად გამომდინარე იქიდან, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს პიროვნება შენ სიცოცხლეს განდობს ყოველგვარი პირობის გარეშე, ვთქვათ. პროფესიონალი მეგობარი. აი, მე ვთქვი, რომ ჩვენ აი რაღაცა მანქანასავთ, მიდი მომსახურება გაუწიე, წამოდი. ასე არ ხდება. პროფესიონალი მეგობარი, აი, რაღაცა ყველაზე კარგი რაღაცა სახელწოდებასავით შეიძლება შევუდაროთ ითარჯიმარ მეგზურს, ხო? იმიტომ რომ ყრუსინათლო პირთან, როდესაც ჩვენ გაქვს ხშირი კონტაქტი, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა პიროვნული ურთიერთობების გვიყალიბდება და ის რომ შენ ხარ მისი, აი პროფესიონალი მეგობარი და შენ შეგიძლია ნებისმიერ სიტუაციაში შენ მას მხარდაჭერა გაუწიო, ეს არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ინფორმაციასთან დამაკავშირებელი, ხო? მე ვთქვი, რომ ჩვენ ვართ ერთგვარი ხიდი საზოგადოებასა და ბენეფიციარს შორის. მე რასაც ვაწვდი, აუცილებლად უნდა იყოს აი მისთვის ზუსტი და საიმედო სწორი. ასევე გარემოსთან ურთიერთობის საშუალება. სამწუხარო რეალობაა ის, რომ აი ხშირ შემთხვევაში ჩვენი ბენეფიციარები საქმიდან არ გამოდიან. მაგრამ მე თუ მას გარემოსთან ურთიერთობებს ვასწავლი ისე, თუნდაც უსაფრთხოდ გადაადგილების წესებს, თუნდაც კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებებს, დამერწმუნეთ ამ ადამიანების საზოგადოებაში ინტეგრირება გაცილებით უფრო სწრაფად მოხდება, ვიდრე ჩვენ რაღაც მოლოდინი გვაქვს. აი რა კონკრეტულად რო საქართველოსა და ქართულ რეალობაზე ვისაუბროთ, საქართველოში მე ვთქვი რომ აი პირველ ეტაპზე გადავმზადეთ სულ 16 თარჯიმან მეგზური, მაგრამ აი მე ვფიქრობ რომ ეს არ არის საკმარისი ეს რაოდენობა თარჯიმან მეგზურების და კარგია რომ უკვე მეორე ეტაპზე მოხდა უკვე ახალი ჯგუფის თარჯიმან მეგზურების მომზადება, ამისთვის ჩატარდა სემინარები, ჩატარდა ტრენინგები, ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია, რაც მეტი თარჯიმან მეგზური გვაქვს, შესაბამისად მომსახურების გაზრდა უფრო მარტივია. აი გამოწვევების დაძლევაც უფრო მარტივია, ხო? იმიტომ რომ ვთქვი, რომ გამოწვევები არის ყრუსინათლო პირების ძალიან მრავალფეროვანი და მე მიხარია, რომ ჩვენი რაოდენობა თარჯიმან მეგზურების საქართველოში იზრდება დღითიდღე და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამისთვის ჩვენს პოლონელ მეგობრებს, რომლებიც მუდმივად ზრუნავენ იმაზე, რომ ჩვენ გავიზარდოთ როგორც პროფესიონალები და შევძლოთ სრულყოფილი და უსაფრთხო მომსახურების მიწოდება ყრუსინათლო პირებისთვის. მადლობა. ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ჩვენ ზიას. ასეთი ამომწურავი პრეზენტაციისთვის, ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. საინტერესოდ მომზადებული იყო, ძალიან ენერგიულად და ესე მთელი სულით და გულით წარმოგვიდგინა, ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა და მნიშვნელოვანი პროფესიონალი სპეციალისტი ყრუსინათლო პირთა მხარდაჭერის პროცესში. ზია უკვე შემოგვიერთდა, ხედავ. გამარჯობათ, კიდევ ერთხელ. ძალიან მიხარია, რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ, იმიტომ რომ აი ეს კონგრესი მთელი სამწუხარო განმავლობაში იყო ძალიან საინტერესო და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ ნაინკლიან გუნდს ამისთვის მანდელზე ვირეზე ეს რო ვთქვათ და მასინგლობდა ჩვენს კონგრესს. მადლობა მზია, შენც ამ გუნდის ნაწილი ხარ და დღევანდელი პრეზენტაციით ძალიან დიდი წვლილი შეიტანე იმისთვის, რომ კიდევ უფრო საინტერესო და შინაარსიანი იყოს ჩვენი კონგრესი. სანამ რამდენიმე შეკითხვას
ზე დისკუსიას გავაგრძელებდეთ. აქ ძალიან სასიამოვნო და დადებითი კომენტარები არის შენი მისამართით, შენი გუნდის მისამართით, ბათუმ სულისმო კონკრეტულად და მინდა აუცილებლად მოგილოცოთ ეს. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ კითხვებს, ძალიან ამომწურავი იყო თქვენი მოხსენება, მაგრამ მაინც ჩემი აზრით პრაქტიკა და ამ პრაქტიკიდან რამდენიმე თვალს დაგისვამ და მე წავახარცებ ჩვენს დამსწრე საზოგადოებას, რომ მოამზადეთ შეკითხვები მზიასთვის. პირველი არის ესეთი შეკითხვა, ჩვენ ვიცით, რომ ბათუმი იყო ერთ-ერთი ქალაქი, სადაც ხო ასეც იმან მეგზუსტინგები არდა და ვითხრა 1-2 სიტყვით მზია რა კრიტერიუმებით შემონაებთ და მე რა ცოდვა და უნარები ვთქვათ, ამიტომ შევეცადეთ რომ ერთი კომპონენტი გვქონოდა, მეორე კომპონენტი იყო ის, რომ მრავალფეროვანი ჯგუფი ყოლოდა და სხვადასხვა, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა საქმიანობების მქონე ადამიანები, იქ თეატრის წარმომადგენელი, იქ პედაგოგი, იქ მედიცინის წარმომადგენლები, იმიტომ რომ აი ჩვენ ბენეფიციარები მოსახურების მისაღებად. დაახლოებით მიზანი არის ეს, რომ ჩვენ მათთვის აგვეხვედრებინა მომზადებული კვალიფიციური პერსონალი. და მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ყოფილიყო ჯგუფი მრავალფეროვანი. რაც შეეხება რა მივაწოდეთ აი ამ კომპონენტს, თეორიული კომპონენტი იყო. ძირითადად აი ვინ არის ხოშნაკოპირი, რა დარღვევები აქვს, აი გენეტიკური დაავადებები რა არის, საკმაოდ მრავალფეროვანი, ესე რომ ვთქვათ, ეს ძირეული რაც არის. იმით რომ მე ვთქვი ჩემ პრეზენტაციაში, რომ მნიშვნელოვანი ეცოდი შეგიწევ მოსახურებას, ხო? და მეორე ის იყო მეორე კომპონენტი იყო ეს უკვე აი პრაქტიკული კომპონენტი. ჩვენ შევეცადეთ რომ აი მიუხედავად იმისა რომ იყო პანდემია და აი კონტაქტები პირდაპირ კონტაქტი იყო ძალიან ესე რომ ვთქვათ საფრთხილო და სახიფათო ყველა წესის დაცვით აბსოლუტურად აი შევძელი ყველა იმ დეტალის გადაცემა და სწავლება რაც აი თუნდაც აი მოდრო გადაადგილების წესებს რაც ეხება კომუნიკაციის საშუალებებს რაც ეხება გამომდინარე იქიდან რომ აი ეს ადამიანები იყვნენ და იმისთვის რომ მომავალში იყვნენ როგორც აი სრულფასოვანი თარჯიმან მებრძოლები და ჩვენს ბენეფიციარებს შესავადონ აი საფრთხო თარჯიმან მებრძოლის მომსახურება. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და თუ იგეგმება მსგავსი ტრენინგების გაგრძელება ბათუმში კონკრეტულად ბათუმში კონკრეტულად ანუ თუ ჩვენ ანუ თქვენ იცით რომ ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე რამდენად მოგჩენს ახლა ამ ეტაპზე პანდემიის შესაძლებლობა შეკრების პირველ ეტაპში მაგრამ გარდა მაგისა ანუ ჩვენ დიდი სურვილი გვაქვს იმისი რომ ჩვენ თარჯიმან მებრძოლების რაოდენობა გაიზარდოს რადგან აი რაც უფრო მეტია თარჯიმან მებრძოლი მით უფრო მარტივია მეტი მომსახურების მიწოდება ჩვენ ბენეფიციარებისთვის გვაქვს სურვილი რა თქმა უნდა რომ ჩავატაროთ ტრენინგები და კიდევ მოხდეს თარჯიმან მებრძოლების რაოდენობის განზრდა. და მსურველებიც არიან როგორც რა თქმა უნდა არიან კი ბატონო აი როდესაც აი ჩვენ ესწორებული რეგისტრაციის ანკეტა შევავსეთ ლიმიტირებული იყო ისე რომ ვთქვათ მონაწილეების რაოდენობა სამოხდა ისე სამწუხაროდ რომ ვერ ჩაერთვეთ იგი ნაწილი რეგისტრირებული ადამიანების და მომლოდინეთა რიგში დავტოვეთ ესე რომ ვთქვათ ამიტომ დაგუნებული ვარ როგორც კი ჩვენ გამოვაცხადებთ ახალ ტრენინგების დავაანონსებთ ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება მონაწილეებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მზია. ჩვენთან კაპიტანი ანა ხიჩაკაძისგან არის ასეთი შეკითხვა. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მნიშვნელოვანი და ამავე დროს საჭირო ყრუსინათლო პირების სოციალიზაციის გაუმჯობესების, განათლების მიღების მიზნით საჯარო სკოლებში ბენეფიციარებს მიეცეთ სწავლების შესაძლებლობაო? რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. თარჯიმან მეგზურები ბოდიში დავამატებ ისევ კითხვა გრძელდება უკაცრავად მზად არიან თუ არა თარჯიმან მეგზურები იმისთვის რომ ასეთ შემთხვევებში იმუშაონ სკოლებში. აი მე ვფიქრობ თარჯიმან მეგზურის მომსახურება ეს არის მუდმივი. ანუ სასკოლო და სასწავლო პროცესი
აი მაშინ აი ცოტა სხარული უნდა მოერგოს აი თარჯიმანებს ორმა მისი მომსახურება ესე ანუ მუდმივი ესე რომ ვთქვათ სასწავლო პროცესის ასწრება ანუ ადაპტირება მხარდაჭერა როგორც თარჯიმანებს მოფიქრობ რომ იქნება შეუძლებელი მაგრამ თუ ამას ეს იქნება როგორც აი დამხმარე ასისტენტი სასწავლო პროცესის ახალხაში რა თქმა უნდა შეიძლება და აუცილებელიც არის იმიტომ რომ აი სასწავლო პროცესში იყოს ის როგორც მონაწილე და არა როგორც გარე დამკვირვებელი ხო როგორც შემთხვევაში ხდება სპეციალურ განსაკუთრებულ მქონე ბავშვების ჩართულობასთან დაკავშირებით მე მინდა ვთქვა ისიც რომ აი ჩვენი ორი ბენეფიციარი პროფესიულ განათლებას ღებულობთ არიან დარეგისტრირებული მოკლევადიან კურსებზე ელექტრონის მიმართულებით ამაში ძალიან დიდი როლი შევიტანეთ ჩვენ რომ ისინი დარეგისტრირებული იყვნენ გასულიყვნენ განთავრებაზე და ასე შემდეგ ანუ რაც პროფესიულ განათლების მისაღებად სჭირდება და ძალიან მიხარია რომ აი პირველი პრეზიდენტია თვალსები რომ მოპირები საკმაოდ ესე ვთქვათ ასაკიანი 60 წლის მამაკაცებმა გამოთქვეს სურვილი ვიცი რა დაკომათ არა ჩვენი შესაძლებლობა რომ იყოს დამოუკიდებლები რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩაერთონ ძალიან კარგი დიდი მადლობა მზია კიდევ ერთხელ და მე ვფიქრობ რომ ანასაც საინტერესო კითხვისთვის მე ვფიქრობ რომ ჩვენ უკვე უნდა გადავინაცვლოთ შემდეგ სტუმარზე თუმცა შესვენების შემდეგ მეგობრებო ჩვენ ახლა ვაცხადებთ 10 წუთიან შესვენებას 10 წუთის შემდეგ ზუსტად 6 საათზე შევხვდებით ერთმანეთს ძალიან გთხოვთ არ დატოვოთ პანელი იმიტომ რომ საინტერესო პრეზენტაცია გელოდებათ საინტერესო ვორქშოპი რომელსაც ჩაატარებს ჩვენი სტუმარი კანადიდან მისაწვდომობის სახელმძღვანელო სენსორული თარღვევისთვის ასე ვქვია გზამკვლევს რომლის შესახებაც მოგვაწოდებს ინფორმაციას და სემინარს ჩაატარებს და 10 წუთში შემოგიერთდებით ცოტა ხნიანი პაუზის შემდეგ We will make now 10 minutes break. Please stay with us. At 6 o'clock, we will start a session with translation to English. ანუ მოგესალმებით, ესე იგი 10 წუთიანი შესვენება გვაქვს, ხო, როგორც ხვდები? 10 წუთი შევიხსენებთ, დიახ და 6 საათზე დავბრუნდებით ყველანი ახალი თემით. მანამდე კოლეგებს რო გაუზიაროთ, ძალიან საინტერესო ტრენინგი იქნება და კარგი იქნება ჩვენი კლუბის წევრები, ასევე ჩვენი მსმენელები თუ გაუზიარებენ ლინკს და შემოვლენ, დაესწრებიან და მიიღებენ მონაწილეობას. საინტერესო და ეს სენსორულ სირთულეებს ეხება უშუალოდ, რა თქმა უნდა, უფრო კონცენტრირებულია ყრუსინათლო პირებზე, ორმაგი სენსორული დარღვევის მქონე პირებზე, თუმცა მხოლოდ მხედველობის დაზიანების ან მხოლოდ სმენის დაზიანების მქონე პირებისთვის, როგორი უნდა იყოს სახლის გარემო და მისი შემოგარენი მისაწვდომი, ამაზეც გვექნება საუბარი, ასე რომ დარჩით ჩვენთან.
Hello? Hello? Hi, it's Kelly hello, Patterson. How are you? Hello. Hello, Kelly. Hi. We are almost ready. Let's wait some 3-4 minutes and we will start, okay? Okay, is it fine that you don't, I can start my video as well. Are you ready for me to do that or? Let's do it in 4 minutes, okay? It's perfect. Sure. You showed your presentation. Okay, If you good. Stay with us for a few minutes, and to this 4 minutes at 6, we will start this part, okay? Okay, and I do have a small video, so I'll stop sharing, load it, and then share again if that's okay. Okay, perfect. Great. Perfect. Do I sound okay? Yes. I can hear an echo. Okay, perfect. You can hear me? Yes, I can hear. Okay, I have a bit of an echo, so I was just asking. Okay. Okay. მეგობრებო, ჩვენ დავბრუნდით. ერთ წუთში დაიწყება უშუალოდ პრეზენტაცია. მანამ კი ტექნიკურ საკითხებს ისევ შეგახსენებთ. დღეს ჩვენი ამ ბლოკის სამუშაო ენა არის ინგლისური. ჩვენი სტუმარი ქალბატონი კელი ინგლისურად წარადგენს პრეზენტაციას. ამიტომ თქვენ დაგჭირდებათ, რომ ენების ფუნქცია მართოთ. ამისთვის საჭიროა, რომ თქვენი Zoom-ის მენიუში, ქვედა ზოლში, უკიდურეს მარჯვენა მხარეს გამოსახულ პატარა გლობუსთან მიიტანოთ კურსორი, დააჭიროთ. თქვენ დაინახავთ ქართულ და ინგლისურ ენებს და კონგრესის ქართულ ენაზე მოსმენისთვის აირჩიეთ ქართული ენა სწორად. თუ კი ეს ფუნქცია არ გამოგიჩნდებათ, ეს ნიშნავს, რომ არ სარგებლობთ უახლესი ვერსიით Zoom პლატფორმის და უნდა გადმოწეროთ ასეთი ვერსია, რომლის ლინკსაც მე რამდენიმე წამში მოგაწოდებთ ჩატში. ჩატი ასევე გახლავთ Zoom-ის მენიუში ქვედა ზოლზე.
ასევე თუ გსურთ, რომ ჟესტური ენის თარჯიმანი მუდმივად და გადიდებულად ჩანდეს თქვენს ეკრანებზე, მიიტანეთ მის ფანჯარასთან, ანუ ჟესტური ენის თარჯიმნის გამოსახულებასთან კურსორი. ზედა მარჯვენა კუთხეში თქვენ დაინახავთ 3 წერტილს, მიუახლოვეთ კურსორი მას, გამოჩნდება ფუნქციების ჩამონათვალი და მათ შორის აირჩიეთ pin video. ასევე, თუ კი გსურთ, რომ ჩვენი live subtitrებით ისარგებლოთ, Zoom-ის მენიუში ქვედა ზოლზე აირჩიეთ ფუნქცია CC, დააჭირეთ და აირჩიეთ ფუნქცია Show Subtitles. თუ გსურთ, რომ სუბტიტრების ზომა სურვილისამებრ დაარეგულიროთ, აირჩიეთ მესამე ფუნქცია Subtitle Settings და შეარჩევთ შესაბამის ზომა სუბტიტრების. ახლა კი დავუთმობ ჩვენს პლატფორმას, ჩვენს სტუმარს და მოდერატორს. გამარჯობა მეგობრებო. გთხოვ მაია კუბლაშვილი start video. გამარჯობა. Hello everybody. Welcome Kelly Patterson with us in Georgia. Let's only check if we have nice connection with translations. Kelly, turn on please. Yes, hi. Great. And I can see that our sign language translator also can hear translated Georgian, so I think we will match. Okay, so let's welcome Kelly Patterson, one of the author of Guide Accessibility. And Deafblind Ontario service is providing services in District of Canada, Ontario. And I wanted to check and to make these places a bit closer to Georgia, to compare a bit. So Ontario district, and it's only one district in Canada, but still has population 4 times bigger than Georgia population. Let's have a moment for Tarjuman. Okay, it's okay. And as for space in the country, it's actually 15 times bigger, this one district, from Georgia as a country. So we have some differences in space and population, but I'm sure if it comes to services and deafblind needs, we all meet each other the same needs because we are all people. And this is amazing for us to host you, Kelly, as a guest of our Congress. It's the first international Congress in Georgia. Only from 2 years, we started working. 3 almost years we started working. Congratulations. With the deafblind community. So we found your guide, accessibility guide, very interesting material, and we decided to translate it. And I have a big pleasure to welcome you and to give you voice to share with us your experience. Great. Well, it's my pleasure. Thank you so much for contacting us. And I certainly hope, as you said, there may be differences in size of country, but certainly the principles of how it can work for people that have a sensory loss or deaf blindness, and even as they age, I think will be extremely helpful with some of the things that you'll find in the guide. And as you mentioned, it has been translated, which is absolutely fabulous. And I hope that you're able to take some of that information and apply it to people that you're supporting as well. So I'm so glad that it's reached other countries. So what I'll do today is I'll just share a little bit about the guide itself, how we've applied it to people that we're supporting, and then if you have any questions, okay? Okay, so for the time of presentation, I would only ask you to turn off video, and then our translator, sign language translator, will always be on top, so it would be perfect. Completely perfect. Discussion, we will come on with those.
Okay, and what I will be doing is I do have a small video, so at that point I will stop sharing my PowerPoint, and then I will just reload to share the video. Okay, perfect, thank you. Just trying to stop sharing my video. It's not giving me that option right now. Oops. On the down sidebar. Yep. There we go. Does that work? Yes, perfect. Okay. So welcome, and again, thank you for allowing me to join today. And I hope that you find some of the tips and situations that we've included into our locations within Deaf, Blind, and Ontario Services you will find helpful. So just to give you a little bit of background about who we are a not-for-profit organization that started 30 years ago. We had the privilege in 1989, we actually had a group of motivated parents who lobbied to the government in Ontario, Canada, to have a residential, secure, community-based funding for their children once they graduated from school. And as I mentioned before, we just celebrated last year 30 years of existence, which is pretty exciting. So we do support typically congenitally deafblind adults in residential settings, so in homes, in the community. We also have a community services portion to that as well. And we are not-for-profit. We currently support 79 individuals that are deafblind within our residential settings, but also within our community services. And as I see here, you can see the map, and this is the map of Canada, and the highlighted red on the picture itself shows the province of Ontario. And then on the right-hand side of the page, we actually have the province sort of pulled out, and it shows you sort of all the different areas that we support provincially across the province. And an important piece to note is that as we've continued to include the accessibility, we've made sure that it is consistent across the province with each, either an existing build of a house location that people we support or ones that we are currently building. Just to give you some background, we do have approximately 260 employees at Deaf, Blind, Ontario Services. And of that, we have 220 professionally trained interveners. So again, as you would know, those would be considered the eyes and the ears of the people that we're supporting. So the objective today is certainly to showcase some of the changes that we've done around accessibility for Deaf, Blind, Ontario Services, which has made, to new, as I mentioned, and existing environments, and obviously came through experience. I have been in the field and actually worked for this organization for over 23 years. And I've certainly seen the importance and validity of really including accessibility within someone's home, and the importance of building on that for someone. When their home is accessible to them, it allows them to be, builds on their independence, their confidence, safety, the ability to be as mobile as possible and navigate where things are within their own home, which is really important. It is their home. So these changes certainly have met those needs as someone who has a sensory loss, we feel. As I mentioned, restricted mobility, so we look at that aspect as well. And the other piece that I think is really important to note is that these accessibility changes also support someone as they age as well. So our goal really is to help someone, live in their home even as they age. I just wanted to get a check or a thumb that I'm okay for speed. Hopefully I'm doing okay with speed. Am I okay for speed? Should I slow down at all? I feel, yes, I feel maybe just a little bit, yeah. Okay, I will definitely slow down. That's why I wanted to check in. Sure, Thanks. No problem. Yeah. So as I mentioned before, we have developed an accessibility standards guide that focuses on sensory loss. So the guide
our hope is it provides guidance and information to architects, so those involved in building, not just necessarily even our own locations, but it is being looked at in other places, even with you today. Designers, other service providers that provide support to people with varying sensory loss as well, and how to create accessible spaces that are user-friendly and inclusive, involving all. So utilize these standards and approaches in a variety of environments to increase, as I mentioned, functionality of the location or the home, the person. We want to make sure that increases their safety. Again, we may be having people that are aging, they may have changes in their vision or their hearing. So we want to be able to adapt to those needs for that person as well, to ensure that they get to remain in their home. And overall, we want to look at the independence for the person and their overall accessibility within their own home to meet varying abilities and their needs, which just to give you a little bit of background, we may have a home that may have 3 or 4 people who reside in that home. So it's really important that as I go through the guide that we look at how does it meet varying types of vision loss and hearing loss and mobility needs for someone as well. So this just gives you do have an opportunity at the end. This, as you mentioned, has been translated, so you should be able to access it, but we also do have it on our website at Deafblind Ontario Services as well. Definitely, we will share it. Oh, great, thank you. So meeting our needs. So our standards far exceed what would be considered law in the province of Ontario. So the standards that we have actually included in this guide actually go beyond best practice. And so we want to ensure that the accessibility there meets the needs. We have gone beyond that. But the difficult part is that no funding is actually available to facilitate this. There's not dedicated funds that are provided to ensure accessibility and then to ensure that it meets sensory needs. So we do this through fundraising, through our fundraising department, and we support these through special initiatives. And then in order to sort of the best practices on top that we might do might be, including dimmers, tactile markers, so things that you can touch. We call it zero clearance door. So what that is that there is no lip between the inside where, if you think about the transition of a door and there might be a bump, we would try to include zero clearance for that so that a wheelchair could smoothly go through, or even someone walking walking through with limited or no vision. Again, less of a safety or better for safety, less of a tripping hazard as well. We may look at other additional things to include, like raised garden beds for mobility, accessible cabinets where they may actually pull out, and I'll speak to that a little bit further. So the Accessibility Standards Guide highlights several things. We look at varying places within the home. So we would look at, the kitchen, the bedroom, the laundry room, living room, dining room, exterior, and then we focus in on certain topics within that guide. So we would look at lighting, color contrast. We look at the use of doors and windows to, for example, bring in different lighting. We look at the type of appliance that we're using as well. The flooring is very important as well when we look at accessibility and use of color and texture on that floor. And we look at countertops and cabinets as well within each of those rooms. So right now I'm going to focus on lighting. So when we look at lighting, we look at obviously the natural light and how it can be regulated. And I know this seems like a simple tip, but it actually is really important to look at what kind of window coverings you have within a location. If you were supporting someone possibly with RP, where they may need a
the light diffusion and how much light is behind them in order to see the person standing in front of them. You need to have windows that you're able to adjust and dim. Whenever possible for lighting, we also look at dimmer switches as well. This actually is a really important part. Again, you may have different needs in regards to vision and lighting for someone. So being able to adjust that can meet those needs. And as I mentioned, in particular for us, we may have a house that has 3 or 4 people and they may all have different vision requirements. So that lighting is important to be able to either increase or decrease depending on their eye condition and their vision needs as well. So in regards to how do you measure lighting, we do use a tool. So actually within the guide, there's different sections as well that talk about different devices and tools that you can use to, ensure that you're looking at the amount of light coming into a room. So we do, I'll speak to that a little bit further, but we do have a light meter, and lux is actually, LUX is how you actually measure the amount of lighting. So this speaks to when it says in my notes about living spaces require minimum light level of 200 lux. So that is the amount of light, and you would actually measure that by putting the light meter down directly under the light. You make sure that any other type of background, meaning window coverings, are closed. So you're actually getting it without any outside lighting to see if it meets that type of lighting. So there are different minimum light requirements within different rooms or settings as well. So meaning if you were working over a kitchen table where you might be cutting or a task lighting, it will have different lux readings as well. So an example there is kitchens also have, kitchen and bathrooms also have a minimum light level of 300 lux. And then we look at workstations under kitchen cabinets, bathroom cabinets, they require a minimum of 500 lux. So obviously it increases the more intense task lighting that you need. And so I just have, sorry, I didn't realize that was on another page. So this just spoke to the additional information. So I just have a picture here. The photo on the left actually shows a cabinet that has an upper cabinet, and then bottom has bottom cabinets, and it just shows a box around that would actually have sort of task cabinet, under cabinet lighting. And then the picture on the right would show, this would be someone's bedroom, and it has lighting at the door as you enter. It has lighting in the middle of the room as well. And again, those can be dimmed. And then there is a pot light, so a single pot light just above in front of the closet as well. And in some closets we have been able, depending on the type of closet, we've actually been able to insert lighting inside as well. So 2 really important things that you can do that actually are, to be honest, quite cost effective is looking at color contrast. So contrast sensitivity really refers to the ability to detect differences between light and dark areas. And you can really enhance a living area by, for someone who has low vision, by changing up that color contrast and making it effective. So, when we look at that, a dark color from the hue, I have 2 actually showing on the screen right now of the color wheel. And obviously we have the darker colors on the bottom, which would be more like the blue, violet, purple, red. And then above are those lighter colors, like where we have teal, green, yellow, and orange. And by simply switching out from the lighter color contrast to the darker, you can see the difference. And on the right, I just show sort of has an example of effective color contrast. So we have something from the bottom of the wheel, blue, on the lighter part of the wheel of the yellow, and it's quite effective. Whereas on the bottom, there's a picture that actually shows red, which is from the bottom of the wheel, with a yellow or orange background, and it doesn't actually contrast as well. So again, this is actually a very
simple and least expensive way and pretty effective to make home modifications for someone who has low vision. And the examples I'll show later is just by simply changing out a handle that may be silver on a white cabinet to a dark black or a chocolate colored handle like dark brown. Again, great contrast and allows the person to visually see that a lot easier. So I'm going to show just a couple examples here that we've done with walls, our bathrooms, and in a cabinet. And I apologize, I realized the page had gone with my writing, so I'm just going to leave this just for a moment. So here are some examples. On the left, I have a picture of a hallway that enters into 2 bedrooms. And we have painted, as you can see, the floor is a bit darker on the bottom. It's a dark brown. And then as you enter into the hallway, what we have done, because we wanted it to be distinct and not look like one solid wall, it's an entryway into another hallway. We do have it as a dark purple to really stand out that there's actually a wall there before you enter in to the next hallway area. And then we have color contrast with white trim. So we would consider that color blocking, having a different wall. And we do that in most of our, actually all of our locations. We will find walls, or even, for example, if there was a post that was the same color as the walls, again, we will color block and change the color of that so that it doesn't blend in with the rest of the walls and someone who has low vision is able to see it. The picture in the middle, as you can see, it's a bathroom, and it does have a toilet in the middle. It has gray flooring on the bottom. And what we've done is, you can see, we put a black background behind the toilet. The toilet is white so that we have color contrast. And we actually have changed out the color of the toilet seat to black, again, just for it to stand out between the toilet and the ground. And that's actually a very simple fix. And again, just allows for color contrast for that person. And even just to have some color contrast, we do have grab bars that are along the sides. And as they are marked in a different color, again, just to stand out against. So the grab bars, instead of silver, we've marked it in red so that it stands out against the white wall. And again, we've marked it in red with some silver and red, so it balances out against the dark black wall. And then again, on the right, we just have an example here where we've, for the lighting, we've done color contrast even around the outlet. It's an outlet that is white, and then we have a black frame around it. And even the countertop is dark compared to the white cabinets. I think, even to be honest with you, with these cabinets that were shown, they're D-handled, but they probably would have been better off, to be quite honest, to be dark black as well, but they are a silver. I hope I'm still doing okay. So now I'm going to move to doors and windows. So again, another important piece here that we need to consider around the mobility needs of individuals that may be in a walker, a wheelchair, and again, with low vision. So the doors should have a minimum width of 36 inches. And this comes through the code through the province of Ontario for accessibility. And again, we would look at a simple piece of just having contrasting lever handles on those doors, not actually a turn handle, so where it's round, but actually having the lever handle come out because of mobility of people, especially as they age, or we do support some people who have cerebral palsy where the dexterity of being able to move can be limited. So having the lever allows the person either to use their hand, use their elbow, use their arm to actually put down the door as well. And again, we look at paint colors on the wall should contrast with the door trim as well.
So the doors that exit out to the outside, as I mentioned before, I've talked about zero clearance for ease of mobility. So again, that means that there would not be a transition step between the door and moving outside. So it would be an easy flow for someone who was possibly had mobility issues in a wheelchair, or even again, low vision, in order for safety. And again, the other key piece we'll show later is even having the ability within doors to actually have window coverings is great as well, because it allows the regulation of natural light for the individual. So again, another method of bringing in light during the day, and you can actually adjust it, and I will show that in the video. So again, this just shows two examples. I have a picture on the left that shows a door where there is zero clearance. You can see there is actually no transition between, and the lighting and the window coverings are actually built right into those doors. And on the right-hand side, it's probably difficult to see, but there is a little lever where you can actually adjust the amount of light on those blinds. And then again, it's great if you see the window on the right, it has 3 separate panels. And we're just showing that you can adjust lighting so that instead of having one curtain, my example here is that instead of just having a panel of curtains that go across, then you really, when you open those, you're not able to adjust the amount of light coming in from the height. So by having the blinds, you are able to adjust how much comes in instead of just opening the curtains fully open. Okay, this may be. So now we have appliances here. And again, when we look at appliances, we look at having side-by-side refrigerator with contrast color of appliances on the handles. And I will show an example of that, where a lot of appliances that we have, for example, may be white on white, so the handle itself. And so we do adapt that, again, just to make it color contrast, as I talked about before, and accessible to the person with low vision. On top of that, the material that we put on the handles actually is tactile. So even if the person couldn't see it, it will have a different texture for them to touch out as well. When we think about appliances, we also look at, do they have the ability to roll out? So again, the drawer for accessibility, it improves for them to kind of pull it out and feel around instead of having to search physically into that appliance, or even if it would even work for a cabinet as well. So for cooktops, they should have controls that are the front or the side to avoid reaching. Sometimes, to be quite honest with you, it can be difficult to find those kind of stoves because we don't always go with, we don't have gas stoves. And so they often will be at the top range, but that's where, you know, support is important, but we've also done some color contrast, and I'll show you how we've done that as well. And again, a very easy, simple fix is including tactile markers. So what that means is, for example, on a stove, if the setting would be typically around medium to low heat, you would have a marker on the dial of where you're turning on the stove to maybe around the 4 mark, so that the person, when they're turning it, they can actually feel the little bump, and they'll be able to match it up to the degree of what temperature they need it. And this can be done on wash machines, dryers, dishwashers, microwaves, anything that where you need to be sort of feeling where the button is and matching it up. So again, I just have some examples. And again, all of these pictures are in our guides as well, in the guide as well. So you'll be able to access them later. But again, on the front top left-hand corner, I have a picture of a microwave. And again, microwaves often don't have, they're for a flat surface. And so you're actually not feeling, you're not able to feel, they don't have braille on them. That is an option that you could put on. But we do support quite a few people that don't have formal literacy skills. So by using the button, they're able to feel where the number 1 is. There is a red little square that's for the start button. So it actually has a different shape on the microwave panel.
And then we actually have a different color and a little bit of a smaller circle on the microwave as well for the person to know what is the stop button. So again, very simple DIY piece that allows for accessibility. On the bottom left of the page, again, I have a stove, and the handle would have been white, so it would not have stood out. And again, we've wrapped it in just a very basic electrical tape it has foam involved in it. And so texturally they can feel the handle and they can see it predominantly. And as you can see, this particular type of stove, unfortunately, it does have the handles at the top, but we have color contrast them. So on the right-hand side, right-hand top, I do have a picture where again, those handles would have simply just been pure white, and we've outlined them in black, and there would be a dot for the person to have to know where sort of between 4 and 5, for example, of a temperature for them. And again, on the stove, we do have a button for start that would be marked. And then the bottom right is another example of a fridge where again, we've just done some color contrasting so the person can feel and with low vision can see the handles. So again, another aspect, which is very important as well, we've been looking at windows and doors and lightings, is flooring. So flooring should color contrast to cabinets and walls if possible. Flooring should be non-slipped with a matte finish to reduce any type of glare, depending on the eye condition and the type of lighting that is in the location. Again, glare can make it difficult for someone with low vision in walking and navigating. And we have also included tactile markers that may define different areas, such as in a bathroom or bedroom. So some ways that can be done, of course, you want them marked very securely to the floor, but you would want to make sure if you had a rug, you could tape that down. So again, it may indicate to someone when they are, using their mobility and feeling the rug that they're going into a different space. It helps them landmark where they're going and able to, let's say, from their bedroom to the bathroom, and then they would feel the different texture. So we have actually, when we've done any type of new build or we've been renovating, we've actually added floors with different texture in those areas I mentioned before, like a bathroom or a bedroom, to indicate to that person that they're entering. And we've actually included it outside sometimes of the entryway. So if a person was trailing and they were coming along, they would actually feel the square come into the regular flooring and they would know that they were getting close to the bathroom. So I'm going to now show you just some pictures again. So you can see here on the picture on the left actually is some brown flooring. And then we have indicated with almost tactile marking type. It's like a rubber textured floor. It's a line that actually divides out the kitchen because there wasn't clear separation of a wall between the kitchen and the living room. We wanted someone to know that they were entering into a different space. So it actually is separated out almost to where a wall would be, but on the floor with tactile markers. The picture in the middle actually shows a hallway, and there's contrasting color between the dark flooring and the light walls. But within the pictures on the right-hand side of the picture actually shows two types of flooring that come from, one is from a bathroom and one is from a bedroom. So again, I mentioned my example, when someone would be trailing and walking, it would give them an indicator where they are in that hallway as well by feeling the different texture of flooring. And again, this has happened over time. I mentioned before, we're an organization that's been around for 30 years, but these additions and things that we've included happen over time and when we're able to fundraise. But again, it's our goal just to continue to better the environment for people who are supporting to be as independent as possible. And then on the right-hand side, again,
there is actually a picture of a landing way to go downstairs, and it shows 2 different colors of flooring, and it would be a different texture so that you know that you're actually entering into a stairwell. And then each of the stairs actually are color contrast with on the nosing as well, so that a person who's going up or down can see that the edge of the stair, who has low vision can see the edge of the stair. But it also has texture as well. So someone who doesn't actually have vision can actually feel the difference on the edge of each stair as well. And this particular stairwell, actually, when it's dark, it actually illuminates the white strips that are against the black as well. So you can see them, glows in the dark. So I'm going to move now on to counters and cabinets. So again, another element within a location that you can make more accessible, and by simply changing out color contrast between the backsplash and the cabinets, by looking at the accessibility of the counters themselves to make sure that if a wheelchair was to get under them, that they have the ability to access the sink as well. And when we look at cabinets, we have gone with contrasting D hand pulls. And what that is that instead of a knob, as I talked about mobility issues before with a door handle, if someone has difficulty turning objects depending on their mobility and dexterity, and especially someone ages, a D handle allows a person to actually slip their hand in and pull, maybe possibly with their palm, the door out if needed, if they can't actually do it with their fingers around the actual handle. So it does give you different options to actually open the cabinet. And same with the drawers as well. So again, we look at electrical outlets, again, for counters and cabinets to be at the side or the front of the counters for easy access for someone, especially if they have mobility issues where they may be in a wheelchair. So we'll look at the height as well of having the electrical plugs and switches. And again, we go for color contrast to meet the sensory loss need of vision loss. And so again, so it's easy for that person to see in the surrounding surfaces, because kitchens can be quite busy. If you think about countertops, color, then you have appliances, things that may be on the counters, and then you have the cupboard doors. So it's important to make certain things stand out. We've also looked at and included rollout drawers, which really have been ideal for someone for contents to have at ease. So what I mean by that is where you may typically keep your cups and your plates above in the cabinet, above the regular countertop. We now have done larger drawers below. So again, depending on the person's mobility needs, their balance, which could also be off depending on their vision and hearing loss, that we put it lower and the person's actually able to pull out the drawers and see their cups and plates or feel for them as well. So again, on the safety perspective, I've mentioned before, and functionality, we've really found this to be a huge benefit for people that we're supporting. And we've seen a huge benefit as they age as well. So I'm going to show you a couple of pictures of that. So on the left-hand side, I do have a picture of a gray cabinet. This is in the kitchen where the sink area is. And as you can see, if not, it is lower down for accessibility. So someone in a wheelchair would be able to get their chair underneath the sink. So it is open underneath. And again, there's some color contrast between the handles and the color of the cabinets. And then on the right-hand side, I do have a picture that is one of those pull-out drawers I just mentioned, where they've actually divided out the mugs and this is a DIY, so do-it-yourself project, where they have done a box setting. So meaning there's a cup that can be felt in each sort of cubby hole within the cupboard. And that way, again, it is easy for if someone were to find the mug within that roll-out drawer, and it would be at, their hip
height, for example. So for accessibility, if someone's in a wheelchair or balance issues, but again, when they're putting the cup back in, they can actually feel if the cubby hole that is in the drawer is empty, and then they know where to put a cup when they're doing that. And again, we're looking at ways to increase independence or maintain independence for people we're supporting. And the picture on the right is just a really simple way that that person can continue to wash and put away their dishes themselves and access them independently. So I just really want to show here just some accessibility that happens actually in our communities, and things that we look for, but we have been really involved in planning tables, actually accessibility planning tables in the regions where we do have locations. So we do try to sit on those committees so that if they are doing any renovations or new builds, that we can really shine some light on sensory loss needs, not just let's say the community pool meeting the needs of accessibility standards, but to look at all of those other pieces of color contrast and tactile markers, and so adding those in as part of their existing, or even if they're doing new builds. And it's quite interesting when we have been sitting at these accessibility tables that they often don't think of those things. The type of, we do have obviously mandatory in regards to fire alarms that need to have strobe lighting, for example, but just the simple pieces of someone being able to access where the light switch may be in the room if they were putting just a simple white light switch, white cover on a white wall. And so we've been trying to, open and expand other people's understanding of meeting not just mobility issues, but accessibility as a whole. So lift systems in the change room, we talk a lot about that as well. It's quite interesting. We've had new builds of pools and they think, we have a special chair to get into the pool, but they forget about the part where, how do we get the person into the dedicated swim chair? So again, we've been, consulting and sitting at these tables and speaking to the importance of having those lift systems as well. And it didn't just meet the people we're supporting, it meets everyone out in the community and as people continue to age. The use of automatic door openers at local businesses. Again, we do have the Accessibility Act by 2025 that needs to be in place. So that will be one of them. But again, for those people that haven't gotten to that in local businesses, and we support people who are going to their local pharmacy, we've actually had the pharmacy say, you know what, I'm going to put a special ramp in so that the person can have zero clearance to get in, and they put the automatic door. So we've been doing advocating as well. We've also looked at, we've had accessibility involvement in getting a special kind of mat. They call it a Moby mat to the beach, so that an individual who is in a wheelchair can have the ability to access the water and feel the sand. We've been involved in accessible washrooms, again, just giving different information about color contrast and texture, type of handles to be used. We've also been involved in a zip line, which is recreational piece of how, again, to make that work for people with sensory loss, and accessible vans as well. Things that would be helpful. So again, things that we have learned over the 30 years. We've also I just want to note in regards to the guide itself, we did work with an outside consultant who she has had over 30 years of accessibility. She worked at the Canadian National Institute for the Blind. She also does have her master's as well, and she's focused in on orientation and mobility, and she now works with the city in regards to accessibility. So a lot of knowledge base went into that, the consultant that we used to help develop the guide as well. So right now there is a picture just showing the different accessibility in our community. As I mentioned before, some of the things that we've been involved in advocating for. And again, because we are provincial, if we've seen something in one community that has worked,
we will take that to the accessibility committee that we're sitting on in another region and share what is being done in other regions in order to make it accessible for everybody. So I'm just going to quickly just describe the pictures. On the front top left is a lift system, again in a brand new pool setting. On the bottom, we do have a lift, a van, and again, all our vans are accessible. On the middle, there is a picture of one of those Moby mats I talked about, where it sits on top of the sand and allows for a wheelchair to have access to get to the water. The bottom right is actually another lift system that we advocated for a pool. Again, there wasn't a way to actually get someone into the swim chair unless we had 2 people to lift. So we were able to fundraise and also advocate to get that within that pool system. On the bottom right is a picture of a picnic table that has been made accessible. And again, we advocated for that so that someone in a wheelchair could go underneath the picnic table and be part of what everyone else is engaging in as well. And on the top right is a picture of the zip line. Again, we advocated for a special sling so that someone who has mobility issues could also participate in that particular recreation activity. So I'm just going to stop sharing my video just for a second, and I'm going to actually play the video. Okay. I'm not sure if I'm hoping that the closed captioning will come on, but if not, will it be translated? Yes, for on live, yes. Okay. Just make sure during screen to share with sound of computer. Okay. You'll let me know if you don't hear it? Yes, of course. Okay, thank you. Sorry, I do apologize. No, it was still presentation. Okay. Not a video itself. That's what I had seen. Yes, I apologize. There we go. Is that, there we go. Can you see it now? No problem. Okay. Can you see that now? Can you see the video? No? Can you okay. start? Yeah. No. Come back to Zoom and now share this part of your screen. Can you see it now? I just want to make sure. Yes, I think it will be nice. Let's wait a second for a translator of the sign language. Kabatunamaya Kublashvili. Kargi. Dalian Kargi. Okay, we can start the video. Okay, thank you. But I can't hear. No sound is available, so maybe
close sharing again. Once again, share a video and take a look on the settings below. It will be during sharing screen. There is a setting add a voice sound from computer system, something like this. Okay, let me just have a quick look. If not, I can share. I will share the video later with you. Then, if it doesn't work, I do apologize. Okay, no problem. Okay. Just try to close. I'm good Now. Yeah, I will try right sharing, now. and once again share and have a look on the bottom will appear settings of the sound, and there is to click with system sound. I'm not seeing it. I'm sorry. I'm seeing on the bottom share, closed captioning interpretation. At the left side, it will be in a corner of down left side during this clicking on green button share screen. Yeah, okay. On I do Zoom, see. after clicking on green, Yeah. there is in left corner, yeah. I'm sorry. I do see it doesn't. I don't see a change in the video itself. I do see share, and then I don't see a change to change the actual audio. Okay, well, what I can do, I apologize. Oh, maybe there was something at the top there. Sorry, I do apologize. But I will make sure that this video is shared then. Let me just, I see, hold on. Okay. Here. Microwave speakers, same system. Switch to. Yes. Same system. System sound. Okay. Let's just try this. Okay, I think it's not, the sound is not. Maybe we can share somehow with our audience in other way this video, or you can comment alive with your speech this video. How would you prefer? I can, what I can do is, I'll just put this on. I don't mind actually sharing the video, so I can do that. But basically it walked through, to be honest with you, with the different examples and pictures that I had shown before. Okay. Okay, so I think we can go on with presentation and then we will share this video with our audience some other way. We will find out. If that's okay? Yes. Just because I realize the time as well. Yes, yes. Let's keep the video. Let's go. Okay, so I will make sure that gets to you then. Great. Okay. So I think it's early time for questions. Yes. I just wanted to show they can in the guide that there is shows how to download it, but you said you would be sharing the translated version anyway, right? Yes, yes. Okay, perfect. Okay, so I think we can come back with videos. If also Teona Gvalia can help us with Georgian questions, it would be great to see all each other. Thank you for your very interesting presentation and this material with lots of photos. It's very interesting, easy to understand, really great material. And our audience already have some questions. One English I can read. So Anna is writing, hello, thanks for a very interesting presentation. It would be nice to know, can deafblind person have some financial support from government
to make some changes in house, or is it more private investition to do? For us as a province, as I mentioned before, we don't get specific funding to make it accessible. So we do all of this through our fundraising department and initiatives in order to make these changes to the houses where people are being supported. So I will extinct a bit this question, because I understand your residential houses, which your organization is leading, this what you can fundraise, but for private houses, you also support private deafblind people to do it in your community, yes? No, so privately, no. So if they're within our organization, but certainly that is why we've, we've developed the guide, to be honest, to support, others to know about ways. So this is what the guide looks like. I had shown a picture before, but no, it goes, the initiative happens within our organization. However, as I mentioned before, we have been setting on accessibility committees to help, a broader perspective of other accessible ways that they're accessing in the community. But in their own private home, they would have to fund that themselves. Great question. Okay, so next questions are in Georgian, so please Telna will provide it and we will switch on English translation. დიახ, რამდენიმე შეკითხვა გვაქვს ქართულ ენაზე, ამიტომ მე წავიკითხავ თუ შეიძლება. ეხლავე. კომენტარი გვაქვს ასეთი, მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან მომეწონა მშობელთა ორგანიზებულობა და მომხიბლა. Hello, greetings. Of course, it was great to hear about this initiative by the parents. For the moment, we're at the moment to started repairs at our home, and your information will be very helpful for us because we have deaf and blind children in our home, in our family. So we'll consider all the recommendations. So there's a question. Kelly, you can hear English translation? No. Kelly, can you? I can see in your eyes. That's why. Sorry. One moment. Okay. One moment. Okay. You have on Zoom bar. You have this at the end. You have a globus, and there is interpretation. English. I see it now. Right. Okay. Can we? Can you hear me now? Once more. Can you hear me now? I can hear you now. Oh. Is it being translated right now? A comment from. Okay. Yeah. You can hear, right? Yes. There's a I'm comment hearing from both. our user Elene. Thank you very much for the presentation. What I liked the most was this initiative by the parents 30 years ago, and putting pressure on government will consider. There's the comment also. I'm at the stage of repairs at my home, and your recommendations will be very helpful because we have deaf-blind children in our family. So it's just the right time to learn about all this. There's also a question. Ekaterina is asking. სინათლო პირების სახლების მოწყობის პროცესში, ანუ რამდენად პოპულარულია ეს და რა კეთდება ამ პროცესის ხელშეწყობისთვის? Ekaterina is asking how real it is to implement all these recommendations that we've heard about in real life, how effective it is and how it is being used in real life. Mm-hmm. Great question. So I think just to clarify, how effective is it and how hard it's been to implement? Yes, how hard and how realistic it is to Realistic. implement all this. Yes. I mean, number one, of course, it costs money. So as I mentioned before, we don't receive funding. So it's been over many years that we do put money towards it through fundraising. But a lot of these things actually can be done on your own in regards to color contrasting. You can make things with different texture, by using a rug,
different methods of even just changing up the lighting. Obviously, when it comes to making a kitchen accessible, you know, that does cost money. So it has taken time, but certainly in the guide, there's sort of a DIY section that even small things I didn't talk about, where by simply having someone's plate and their cutlery be a different color from the table, you know, small things, thinking about a cup that might be dark black and you're putting coffee in it, switch it to a color contrast white mug. You know, even small things like that are actually included in the guide. But yes, it does take time, it does take money, but there are simple things that you can do yourself by increasing lighting, the type of lighting that you have in a room, by having color contrast. You can do that with tape, electrical tape. So it doesn't have to be expensive to make those changes. But yes, it does take time for sure. And we work on each house and we set the standard. So that's our goal anyway. We have also a question in English, so I can read. Miss Veronika Grulova, our guest from Czech Republic, is asking that how many houses, apartments you have, and how many person live. I think it's about these residential houses. So can you repeat that for us? How many houses and how many people are living there or staying as a resident? So within our residential setting, we have over 70 people that we're supporting, and we have, we say 16 places, but that also includes apartment settings. So we have, I believe right now, 12 residential homes. And they may have, when we say 16, they may have an apartment underneath in the same location. So upstairs could be 3 or 4 people that are residing. And then below there may be 1 or 2 people in an apartment. And then, as I mentioned before, we do support people in community services, but we sort of partner with those other agencies. Thank you. Teona, some Georgian question. Teona, can you read the Georgian question? Okay. კომენტარი არის მხოლოდ ერთი კონგრესის შესახებ. შეკითხვა ამ ეტაპზე არ გვაქვს. So it was not actually a question, it's a comment about the Congress. So I didn't hear the comment, I'm sorry. Okay, then I will ask maybe final question. Do you have or do you cooperate with some companies which are specializing in the direction of accessible houses, or you just as an organization support some companies which are just random companies, you just them, or do you have some companies who know already how to refresh house and they are doing themselves this kind of services? So we would, for example, if we were to focus in on, let's say, lifts, we would focus in on a certain company that would be their specialty to come in and support us in putting, you know, lifts in for the location. When it comes to builds, really, that we do use the guide and we share that with architects, and we find contractors that become knowledgeable. And once we have someone who understands what the standards are that we want to increase, then we would continue to use them. But as soon as if we have a new build somewhere, we're saying these are the standards that we want to include in the location. Yeah. Yes, so this kind of material, like a guide, is really nice to just show every company and to say, look, this we want. This is what we want. Really. Yes. Not having to re-describe it every single time, you know, you'll be able to physically give it to them. So, well, thank you very much again. It was my privilege. Thank you for asking me.
Really appreciate it. And I will make sure you get that video. It's a little bit larger, so it might just take me a day to send it. That's okay. Okay, great. Okay. Thank you. Thank you, Kelly, for sharing with us. And that was a final session of our Congress. So it's the time probably to say thank you for everyone for attention, to all guests who came through these 3 days. And from me also, big thanks for all translators who were involved, not only spoken languages, which was Polish to Georgian, which was during that time English to Georgian. So Leka, Tamar, and today Goga for spoken languages, for of course for Maya for sign language, and also for Tekle, who is providing live subtitles for us today. So thank you for me a lot, and I'm giving the voice to Maggie Bigluri. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ ქელის საინტერესო და უნიკალური გამოცდილების გაზიარებისათვის. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ შევძელით ამ პუბლიკაციის ქართულ ენაზე თარგმნა და შესაძლებელი გვექნება, რომ უკვე პოპულარიზაცია მოვახდინოთ და გაუწიოთ ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით. როგორც მე ჩატში ვადევნებდი თვალს, ასევე Facebook-ზე იყო ბევრი კომენტარები. აღნიშნული მიმართულება ნამდვილად ახალი არის საქართველოში და ცოტა არ იყოს ფუფუნებად თვლიან ოჯახები. თუმცა მე იმედი მაქვს, რომ კონკრეტულად თითოეული ნაბიჯის გადათქმის შემდგომ შევძლებთ, რომ ამ მიმართულებითაც საქართველოში შედეგები დავდოთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს ესწრებოდნენ კონგრესს არა მხოლოდ საქართველოსთან, არამედ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩვენი პარტნიორები, მათაც მინდა მადლობა გადავუხადო ამისთვის და მიხარია, რომ ჩვენი სამდღიანი კონგრესი შედგა. ძალიან საინტერესო დისკუსიები იყო, საინტერესო გამოხმაურებები მოყვა და მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს გუნდს, რომლებმაც არ დაიშურეს თავისი ძალები და ერთიანად დაგვიძგნენ მხარში და გავაკეთეთ ეს კონგრესი. მიხარია, რადგან 2 დღის განმავლობაში პირადად მომდის მესიჯები, რომ არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა ეს კონგრესი მათთვის. აინტერესებთ სად იქნება ჩანაწერი, შესაძლებლობა თუ არ ექნებათ თუ არა გაეცნონ ასევე ამ პუბლიკაციას. მე მინდა ყველას გითხრათ, რომ სერიოზულად ვაპირებთ, რომ 2021 წელს კიდევ უფრო გავაღრმავოთ ყრუსინათლო პირთა სისტემის მხარდაჭერის მიმართულებით მუშაობა. თანამშრომლობას ვგეგმავთ სხვადასხვა ქვეყნებთან, რათა გავიზიაროთ მათი გამოცდილება. მე მიხარია, რომ პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო შესაძლებლობა გვაძლევს, რომ ხარი დავუჭირთ ამეთ მნიშვნელოვან თემებს საქართველოში და ფონდი ხუმანდის სახელით კიდევ ერთხელ ყველა პარტნიორს მადლობას ვუხდი და იმედი მაქვს, რომ ეფექტური თანამშრომლობა გამოგვივა მომავალში. ასევე მინდა გითხრათ, რომ ვგეგმავთ, რა თქმა უნდა, სერტიფიკატები, აქ იყო შეკითხვები და გამოვაგზავნოთ, რომ მონაწილეობა მიიღეთ, სერტიფიკატები გამოიგზავნება. გარდა ამისა, ყველას თხოვთ, ჩვენთვის უკავშირი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან თითოეული დღე წუთი პროგრამის განმავლობაში ჩვენი გუნდი ვნერვიულობდით, ყველაფერს ასე ვთქვათ, ისე ვგეგმავდით, რომ თქვენთვის საინტერესო პროგრამა შემოგვეთავაზებინა, საინტერესო დისკუსია გამართულიყო და ამიტომ თქვენი უკავშირი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. თხოვნა გვაქვს, რომ Facebook გვერდზე დატოვოთ კომენტარები, მოგწეროთ,
გააკეთოთ თქვენი უკავშირი და ასევე კარგი იქნება გვითხრათ რა მომავლისთვის რომ გავითვალისწინოთ რა ტიპის თემები იქნება თქვენთვის უფრო მეტად საინტერესო და რა შეიძლება მომავალში ჩვენი ორგანიზაციის კუთხით გავაკეთოთ. ყველა რეკომენდაცია თქვენი მხრიდან არის ჩვენთვის ძვირფასი, რადგან გვაინტერესებს საზოგადოების აზრი და განსაკუთრებით ჩვენი ბენეფიციარების აზრი. რაც შეეხება Facebook-ის გვერდს, თუ შეიძლება რომ თხოვ თეონას და კამას რომ ჩატში კიდევ ერთხელ და ჩაწერონ, რადგან ჩვენი მონაწილეები ითხოვენ. გარდა მაგისა, გამოგიგზავნით ჩვენს საიტს, რომელიც ასევე იქნება აქტიური. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ საიტზე არის ძალიან ბევრი რესურსი და გეგმავთ რომ კიდევ დავამატოთ, ეს არის ვებინარები, ეს არის უშუალოდ სხვადასხვა პუბლიკაცია და მასალები, რომელიც შეიძლება ასევე ადაპტირებული იყო. მოიწონეთ ჩვენი Facebook-ის გვერდი, დაგვიტოვეთ თქვენი კომენტარები და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს თანამშრომლობა გავაგრძელოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მე ვკითხულობ და მიხარია, უღრმესი მადლობა ინფორმაციისთვის, მადლობა ორგანიზატორებს და მომხსენებლებს. მადლობა თქვენ. მადლობა ასევე საორგანიზაციო ჯგუფს, ტექნიკურ ჯგუფს, რომელიც 3 დღის განმავლობაში სხვადასხვა სირთულეების მიუხედავად ჩვენს გვერდით იდგა და კლუბის წევრებს მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ. ჩვენს კონგრესს დასრულებულად ვაცხადებთ და გელოდებით უკვე ჩვენს მომავალ აქტივობებზე. კარგად ზანდებოდეთ.